ნუ მიმატოვებ. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. მშვიდობის ივლისის საქმიან დილას ვიწყებთ TV-ზე BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად. უშინდელი ვაჭრობის შედეგად $1 თეთრით გაუფასურდა და მისი ფასი დღეს $2 და 82 თეთრია. ევროს ღირებულება კი $3.19 თეთრს უტოლდება. მსოფლიო ბანკის ახალ რეგიონულ დირექტორად სამხრეთ კავკასიაში სებასტიან მოლინეუსი დაინიშნა. ამ თანამდებობაზე ის ზედამხედველობას მსოფლიო ბანკის პროგრამას სამ ქვეყანაში საქართველოში, აზერბაიჯანსა და სომხეთში გაუწევს, სადაც მსოფლიო ბანკის ამ ქვეყნებთან თანამშრომლობის სტრატეგიების შემუშავებას და განხორციელებას უხელმძღვანელებს განვითარების მიმართულებით მომუშავე პარტნიორებთან და სამოქალაქო საზოგადოებასთან კოორდინაციაში. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს მთის კურორტების განვითარების კომპანიამ ბაკურიანში დიდველზე საზაფხულო სეზონი გახსნა. ზაფხულის სეზონის განმავლობაში კი დიდველზე ყველა საბაგირო ყოველდღიურად 11-დან 18 საათამდე იმუშავებს. ამერიკული ტურკომპანიის პრეზიდენტი National Geographic-თან ერთად სამოგზაურო პროგრამას იწყებს საქართველოში. ტურისტული კომპანიის Mir Corporation-ისა და National Geographic-ის ერთობლივი პროექტით ეკონომიკის სამინისტროში ვარაუდობენ, რომ ქვეყანაში ინგლისურენოვანი ქვეყნებიდან ტურისტების ჩამოყვანის და მათთვის სპეციალური ტურისტული სერვისების შეთავაზებას შეეწყობა ხელი. შრომითი უსაფრთხოების ზომების მაქსიმალურად დაცვისათვის მერია მშენებლობაზე ინტენსიურ მონიტორინგს იწყებს. საჰაერო ხომალდის ექსპლუატანტის სერტიფიცირების წესში ცვლილებები შევიდა. ამ ცვლილებების მიხედვით დაუშვებელი ხდება საჰაერო ხომალდის ექსპლუატანტის სერტიფიკატის დანართებში იმ საჰაერო ხომალდის შეტანა, რომელიც ბოლო 1 წლის განმავლობაში იმ ავიაკომპანიის ოპერირების ქვეშ იმყოფებოდა, რომელიც ამავე პერიოდში მოხვედრილი იყო ეგრეთ წოდებულ შავ სიაში. 2019 წლის 27 ივნისის მონაცემებით საქართველოდან 79.6 ტონა ატმის ექსპორტი განხორციელდა. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით პროდუქტის ექსპორტი ივნისის მეორე ნახევრიდან დაიწყო. შინა მეურნეობებმა 2018 წელს 222 მილიონი ლიტრი წყალი მოიხმარეს, ეს 7% ნაკლებია წინა წლის შესაბამის მაჩვენებელზე. 2018 წლის 31 დეკემბრის მდგომარეობით წყალმომარაგების სისტემაზე მიერთებული მოსახლეობის რიცხოვნობამ კი 2.450.000 შეადგინა, რაც 2% აღემატება წინა წლის შესაბამის მაჩვენებელს. აქციონერებისათვის ლონდონის საფონდო ბირჟაზე გამოქვეყნებული განცხადებების მიხედვით მამუკა ხაზარაძემ და ბადრი ჯაფარიძემ TBC-ის აქციების ნაწილი $20 მილიონ გაასხვისეს. TBC-მ TicketG-ში წილი 26%-დან 55%-მდე გაზარდა და ციფრული სისტემებით პლატფორმის განვითარებასთან დაკავშირებით განაცხადი გააკეთა. კომპანია British Petroleum-მა ტრანს-ანატოლიის გაზსადენის იგივე ტანაპის საექსპლუატაციო პროცესში მონაწილეობასთან დაკავშირებით გააკეთა განაცხადი. პროექტის ორი პარტნიორი აზერბაიჯანული სახელმწიფო ნავთობკომპანია SOCAR-ის და თურქეთის გაზის კომპანია BOTAS-ის პარიტეტულ საფუძველზე გაზსადენის ერთობლივი საწარმოო ოპერატორის შექმნაზე შეთანხმება შედგა. პუტინის განცხადებების შემდეგ კი ნავთობის ფასი რეკორდულად გაიზარდა. ნავთობზე ფასების ზრდის გადამწყვეტ იმპულსად ანალიტიკოსები დიდი ოცეულის 3-ით ასახელებენ, სადაც მნიშვნელოვანი ნავთობმომწოდებელი ქვეყნები რუსეთი და საუდის არაბეთი წარმოების ლიმიტის გაგრძელებაზე შეთანხმდნენ.
პირველ მშვიდობისა 30 მედალოსანი ქვეყნის საქმიანებს მეორე ევროპულ თამაშებზე მინსკში 2019-ზე საქართველოს დელეგაციაში შემავალი 61 სპორტსმენიდან 30-მა медали მოიპოვა, 6 ოქრო, 10 ვერცხლი და 14 ბრინჯაო. ასეთი მონაგარი. 10 დღიანი შეჯიბრებების ბოლო დღე საქართველოს საერთო მონაგარს 2 ვერცხლის медали დაემატა და მინსკიდან სულ 30 მედლით ბრუნდებიან ქართველი სპორტსმენები. და ასე კარგი აბებითაც ხომ უნდა დაიწყოს დღე. ამ შესაძლებლობას კი ჩვენი სპორტსმენები იშვიათად გვაკლებენ. მათი მედლების თულა სასიამოვნო საქმეა, თან თუ ამ ჩავნათვალში ჩრდილოელი მეზობელი ქვეყნის ლიდერის მიმართ გაჩენილი აგრესიის მოზღვაობისას მისივე თანამემამულის ტატამზე დანარცხებით გულსაც იოხებ ადამიანი. რუსეთის მიმართ დამოკიდებულებების გაუმჟღავნებისას ემოციების მოტოქვა მართალია რთულია, მაგრამ კრიტიკულად საჭიროა კეთილგონიერება და სიმშვიდე, ის რაც ემოციური მუხტით დაწყებული აქციის ორგანიზატორებს ნამდვილად არ აკლიათ. აქციის, რომელიც მშვიდობიანად გრძელდება, შეკრების უცვლელი ადგილით და უღალატო სამსახურით. გავრილოვის ღამის ამბებზე პოლიტიკური აქტიურობით ნაკარნახელ პროცესებთან ამ ადამიანებს, რომ საერთო არაფერი ჰქონდათ, ეს მაშინაც ჩანდა და მერეც კარგად გამოჩნდა. სუბიექტური შემიძლია ვიყო და ობიექტურადაც ბევრის თქმა შეიძლება მათზე, ვინც ისტორიული პარლამენტის შენობის წინ თანამედროვე ისტორიისათვის სრულიად გულწრფელი დამოკიდებულებით და მხოლოდ საჯარო თქმული მიზნებისათვის აკეთებენ იმას, რასაც აკეთებენ. მე რა რომ სამივე მოთხოვნა ჯერ ვერ დაარდაკმაყოფილდა ამ ადამიანებმა თანამოაზრეებთან ერთად შეძლეს შეეცვალათ ის, რაც აქამდე ვერც ერთმა პოლიტიკურმა ძალამ შეძლო. გუშინ მართლმა გუნდმა პროპორციული საარჩევნო სისტემის სტრუქტურა წარმოადგინა. ეს ერთი კონკრეტული 100, 10, რა ვიცი 1000 ადამიანისათვის შეიძლება არ იყოს მოსაწონი, მაგრამ ეს იყო შედეგი და უმნიშვნელოვანესი შედეგი თან. მნიშვნელოვანია ეს გამარჯვებები უბრალოდ არ გაიფლანგოს და ამ დროისათვის პოლიტიკურ ველზე არსებულმა პარტიებმა თუ ცალკეულმა წარმომადგენლობებმა შესაძლებლობა სწორად მართონ. მათი შეფასების დროც მალე მოვა და ამასაც აუცილებლად მოვახერხებთ. მათ კვლავ ამორჩეველი შეაფასებს, რომელთა შორისაც იქნებიან სწორედ იმ აქციაზე მყოფი ახალგაზრდები, რომლებმაც გულწრფელად გააპროტესტეს ჯერ გავრილოვის ფიანდაზებიანი გზა პარლამენტის სპიკერის კამამდე და შემდეგ გადამეტებული ძალის გამოყენება მომიტინგეების, თუნდაც აგრესიული მომიტინგეების წინააღმდეგ. ისინი და ჩვენც ვიქნებით ამორჩევლები და თუ ვინმეს აქვს კითხვა თავისუფლების სახელით მიმდინარე აქციების ორგანიზატორების პოლიტიკურ მომავალზე, სიტყვაზე მენუმენდობით და მოდი მათ მოვუსმინოთ. ეს იყო ძალიან მძიმე თუთები თითეული ჩვენთან განისთვის და ქართული სახელმწიფოსთვის. დიდი მადლობა. შეკითხვები თუ შეიძლება. ანუ რა თქვა ვერ გავიგე, კაი ხო? შეკითხვები აღარ მაინტერესებს. რაღაცა იმას კონტრაქციებს გეკბავენ და ეს სათრობელაშვილმა გამოიჩინა თავი. ჩვენ რაღაცნაირად გამარჯვების რეჟიმში ვართ, ცოტა უფრო შეიცვალა. თუ წინა დღეებში იყო ძირითადად რჩევები, იდეები და რაღაცებს გვაწოდებდნენ, რომ ეს ქენითის არ გამოვა, ცოტა პესიმისტური განწყობები. ეხა ყველას უნდა რომ უბრალოდ მოვიდეს და იქ იყოს, სადაც ველოდებით საერთო სული გვაქვს, როდის გავიმარჯვებთ. ისე ყველაზე ძნელი რა არის? ინფორმაციის მიღება და გაცვლა. ეს არის ყველაზე რთული და ყველაზე კარგი ისაა, რომ მაინც აი ამ ქაოტურ რეჟიმში ხერხდება ის, რომ ყველანი ვინც ვართ on the same page. პირდაპირ თქვით, რომ ანუ აი ჩვენი მანიფესტაცია იმით განსხვავდება სხვებისგან, რომ აი ეს კონკრეტული მოთხოვნები გვაქვს, რომელიც არც რედაქტირდება, არც რამე ემატება, არც რამე აკლდება. არც მოლაპარაკებებზე მივდივართ ვიღაცაებთან რა. ეს არის ჩვენი სამი მოთხოვნა, ასრულდება, ჩვენ ვართ სამოქალაქო საზოგადოება, ვიხურავთ ხუთს, მივდივართ სახლში. ძალიან მინდა ეს ყველაფერი გამარჯვებით რომ დაგვირგვინდება და უკვე აი შემოთავაზებები რო არის ხან იმ პარტიიდან და ხან თან პროპორციული გამოგლეჯელი გვაქვს და რაღაცნაირად სახეებად ვიქეცით ამ პროტესტის თუ რაღაცის და აბა ეხა და აბა ისა და აი მაგის დემონსტრირება მინდა რომ აი როგორ ფეხებზე უნდა დაიკიდო ეგ ყველაფერი აი მედმექსივით რა აი ხალხიდან გამოხვედე ეს ორკები რა თან მოაგვარე რაღაცები და ხალხშივე გაქრე ანუ ეგ არის ყველაზე კარგი რასაც უზამთ ქართულ პოლიტიკას ქუჩაში რო გავარდი ეს იყო 9 დღის წინ რო გავიღვიძე და ვნახე დილამდე როგორ დასდებდნენ ადამიანებს და დასახიჩრეს ხალხი მაგაზე გავბრაზდი ძალიან და მაგის მერე გადავწყვიტე რომ იქ ვიდგების უნერთია ვინც არ უნდა იყოს იქ და რაღაც მუხტი ნელა გაჩნდა ჩვენი ძალა არის ჩვენ სიმართლეში
და მოდი არ დავიწყოთ ჩვენს პოლიტიკური თამაშები. ჩვენ ხო ვამბობთ, რომ სამოქალაქო საზოგადოება დავიკიდოთ რა ეს ყველაფერი, რაღაცა პოზიცია პოლიტიკური ისინი. მოდი აი გულწრფელები ვიყოთ, სადოთ. მეორე დღეს დავტესტე და ძალიან მაგრა მუშაობს. როგორ კარგად ვარ, იცი? ანუ აი ამ სისულელეებზე ფიქრი რო არ გიწევს და რაღაცნაირად ისე გამოდის, რომ ერთმანეთის შეუთანხმებლად ერთნაირ რაღაცებს ვამბობთ, იმიტომ რომ ამ საკითხთან მიმართებაში ერთ აზრზე ვართ. თავს კარგად გვწნა ქვეყნის სამსახურში ახლა და ისე გამოვიდა თავისით ბუნებრივად რა ჩემს ვერცერთ სამსახურში რომელშიც მუშაობდი ვერ დავბრუნდი ჯერ საერთოდ ეს სამსახური მოვიგონეთ ყველამ რომ მოდი ქვეყნის სამსახურში ვიყოთ მაშინ როგორც გვეუბნებიან ხოლმე გამოცდილი ძველი პოლიტიკოსები და ვინც აქტივისტები ეს არის უპრეცედენტოდ ჯიუტი და ესეთი გათენების და ტანჯვის და კარვების და ყველაფრის გარეშე წასვლა და მოსვლა სამსახურში ის რადიო თავისუფლების მიერ მომზადებული ვიდეოა. მადლობა კოლეგებს, მადლობა შოთას და სალომეს ამ დღეებისათვის, ამ თავისუფლების შეგრძნებისათვის და საქმისათვის, რომელიც სრულიად რეალური და ხელშესახებია. ჩვენთან ყველაფერი დათვლადია, თავისუფლების ფასიც და მისი ჩამოკიდებულობაც. ბევრჯერ ითქვა, რომ რუსული აკრძალვა ფრენებზე დაგვაზარალებს, მაგრამ არა ისე, რომ მასთან გამკლავება ვერ შევძლოთ. ამას წარსული გამოცდილებაც ადასტურებს და უკვე გავლილი შედეგიც. МИД России призвал россиян воздержаться от поездок в Грузию до того момента, пока там не восстановят порядок. Смотрим. პირველად საქართველოს უახლესი ისტორიის განმავლობაში, როდესაც ჩვენმა მთავარმა საავადმყოფო პარტნიორმა იმ დროისთვის ჩვენმა ჩილოელმა მეზობელმა სრული ჯერ ენერგეტიკული ემბარგო, ხოლო შემდეგ სავაჭრო ემბარგო გამოგვიცხადა. რა თქმა უნდა, მოლოდინები იყო ძალიან უარყოფითი ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებში, ჩვენ მეგობარ ქვეყნებში. ნუ ვარაუდობდნენ, რომ ეკონომიკის მნიშვნელოვან ვარდნას გამოიწვევდა ეს ყველაფერი, თუმცა ესე არ მოხდა. სინამდვილეში 2006 წელში ეკონომიკის ზრდამ შეადგინა 9.4%, ხოლო 2007 წელში შეადგინა 12%-ზე მეტი ისტორიული სარეკორდოს დაიხო ეს საქართველოს ისტორიაში. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გავიაზროთ ის საერთაშორისო გამოცდილება, რომელიც არსებობს, სულ რომ არც ერთი ტურისტი არ შემოვიდეს რუსეთიდან, რაც შეუძლებელი არის სინამდვილეში. ყველა დანარჩენი ვიზიტორი დარჩეს იგივე. ამ შემთხვევაში ჩვენ უფრო მეტ ვიზიტორს მივიღებთ, ვიდრე ჩვენ ყავდა 2017 წელს მაგალითად. ჯამურად რუსეთთან ვიზიტორების რაოდენობა არის 1.400.000. აქედან 70% შემოდის სამანქანო გზით და 30% საჰაერო გზით, როგორც უკვე ვთქვით. თუმცა, ვინაიდან სხვა ქვეყნებიდან ზრდა არის, ამიტომ ყველაზე სულ სცენარშიც კი პესიმიზმის საფუძველი ჩვენ არ უნდა გქონდეს არავითარ შემთხვევაში. ხელისუფლებამ აუცილებლად ძალიან ქმედითი ზომები უნდა გაატაროს, რაც თავის თავში გულისხმობს კიდევ უფრო გააქტიურებას, ამიტომაც ეს შესაძლებელია მიზნობრივ ბაზებზე სარეკლამო კამპანიების, შეიძლება დაწესდეს რიგი საგადასახადო შეღავათები, ერთჯერადი რეგულირება, რომელიც ბანკებს დაავალებს, რომ ყველა ის ადამიანი, ვინც შეიძლება პოტენციურად დაზარალდეს, იქნება ეს სასტუმროს ფლობელი თუ ბინის ფლობელი თუ სხვა მათ ინდივიდუალურად მიუძნენ და რესტრუქტურიზაციები გაუკეთონ სესხების, რომ ჯარიმების გარეშე მოხდეს გადავადება მათი სესხების. სოციალური სოლიდარობის აქტი, რომელიც უკვე თითოეული ჩვენი მოქალაქის ვალდებულება არის და ჩვენ ამ დღეებში ვხედავთ, როგორ დაიწყო ეს კამპანია, როდესაც ცნობადი სახეები იქნება ეს ზაზა ფაჩულია, აინდა რაჭველიშვილი, სხვა ნინო სურგულაძე, საერთაშორისო ასპარეზზე თავის ფანებს იმ ქვეყნებს, სადაც ისინი პოპულარულები არიან, მოუწოდებენ, რომ ისინი ეწვიონ საქართველოს და მოუწოდებენ საქართველოს ეწვიონ განსაკუთრებით წელს. ქართველები საქართველოს მოქალაქეებმა 2018 წელს $530 მილიონი დახარჯეს საზღვარგარეთ მოგზაურობაში და ამ თანხით ნაწილიც კი თუ დაიხარჯება საქართველოს შიგნით და ჩვენ ვეწევთ ჩვენ რეგიონებს, ეს მნიშვნელოვნად დაუკომპენსირებს კონკრეტულად იმ ადამიანებს ამ ზარალს. და ბიზნესებიც აქაც აუცილებლად უნდა დავივიწყოთ ბიზნეს საქართველოს ბიზნესი, რომელმაც აუცილებლად უნდა გამოიჩინოს ასევე სოციალური გასწორების მაგალი ხარისხი და ჩვენ ასევე ვხედავთ ყოველდღიურად, რომ ისინი ერთვებიან ამ კამპანიას.
ეს კი მომენტივის მიერ მომზადებული მასალაა და მადლობა მათ, რომ ასე ხშირად გვანებიურებენ არაჩვეულებრივი ვიდეო მასალით და კონტენტით, რომელიც ბევრისთვის საინტერესო უნდა იყოს, სასწაულიც კი. მოდი ახლა გადავხედოთ, როგორ იცვლებოდა საქართველოს ეკონომიკის დამოკიდებულება რუსეთის ბაზარზე ბოლო 10 წელში, ცოტა უფრო მეტი რიცხვით. დამოუკიდებლობის მოპოვების დღიდან საქართველოსთვის რუსეთი იყო ძალიან დიდი მსხვილი საექსპორტო ბაზარი. ბოლო წლებში კი ექსპორტში პირველი ადგილი კვლავ რუსეთმა დაიკავა. 2019 წლის იანვარ-მაისის პერიოდში მთლიანი ექსპორტის 14.19% რუსეთზე მოდიოდა. 2005 წლიდან 2012 წლამდე პერიოდში რუსეთში ექსპორტირებული პროდუქციის ღირებულება მკვეთრად შემცირდა. 2005 წელს რუსეთში 153 მილიონი დოლარის ღირებულების პროდუქცია გავიდა და 2012 წელს ეს მაჩვენებელი იყო 46 მილიონი დოლარი. ანუ რადიკალურად შემცირებული. ამ პერიოდში ჯამური ექსპორტი იზრდებოდა, თუმცა ცირდებოდა მასში რუსეთის წილი. 2009 წელს დაფიქსირდა ისტორიული მინიმუმიც. მაშინ რუსეთში განხორციელებული ჯამური ექსპორტი იყო 21 მილიონი დოლარი მხოლოდ. 2013 წელს მას შემდეგ შეიცვალა ვითარება, რაც ქართული პროდუქციისათვის რუსეთის ბაზარი კვლავ გაიხსნა. 2018 წელს საქართველოს ევროკავშირში 67%-ით, ანუ 293 მილიონი დოლარით მეტი საქონლის ექსპორტი განახორციელა ვიდრე რუსეთში. ევროკავშირში ექსპორტი მნიშვნელოვნად 2014 წლიდან გაიზარდა, რასაც ხელი ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების გაფორმებამაც შეუწყო. ახლა ეკრანზე დავინახავთ გრაფიკას წლების მიხედვით, როგორ იცვლებოდა ექსპორტი რუსეთში და ნახავთ იმასაც, რომ ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ამ ბოლო 10 წლეულში სწორედ 2017 წელს არის დაფიქსირებული 396 მილიონი დოლარი და 2009 წელს 21 მილიონ 100.000 იყო მხოლოდ. წლების განმავლობაში მთავარი საექსპორტო ბაზარი რუსეთი იყო ქართული ღვინის წარმოებლებისთვისაც. 2006 წლის ემბარგომდე ქართული ღვინისათვის მთავარი საექსპორტო ბაზარი რუსეთი იყო და მეტი სხვა არაფერი, მიუხედავად იმისა, რომ საექსპორტო ბაზრების რაოდენობა გაიზარდა ბოლო წლებში და მსოფლიოს 55 ქვეყანას გასცდა, დღესაც ქართული ღვინის მთავარი შემსყიდველი კვლავ რუსული ბაზარი რჩება. რუსეთში დღეს მეტი ქართული ღვინო გადის, ვიდრე ერთად აღებული მთავარი საექსპორტო ქვეყნების ათეული არის. ღვინის ექსპორტი 2018 წელს ტოპ 5 ქვეყნის მიხედვით აი ასე გამოიყურება და აქაც ლიდერი არის რუსეთი, სადაც 53 მილიონ 682,627 ბოთლი გავიტანეთ გასული წლის განმავლობაში. შემდეგი არის უკრაინა და ის ბევრად ჩამორჩება რუსეთს. ჯამში აქ 10 მილიონ 687,835 ბოთლი ღვინოა გატანილი. მას მოყვება ჩინეთი, ყაზახეთი და პოლონეთი. პოლონეთი არის მეხუთე ამ ხუთეულში და აქ სულ 3 მილიონ 508,122 ბოთლი ღვინოა გატანილი. ანუ 50 მილიონით ნაკლები, ვიდრე ამ ხუთეულის პირველი რუსეთია. რუსეთი საქართველოს ინვესტორი ქვეყნების ტოპ 10-ში ხვდება. 2018 წელს რუსეთიდან საქართველოში 60 მილიონი დოლარის ინვესტიცია შემოვიდა და ეს მთლიანი მოცულობის თითქმის 5% იყო, 4.9% უფრო ზუსტად. საქსტატის მონაცემებს თუ ჩავხედავთ, ბოლო 20 წლის განმავლობაში რუსეთიდან პირდაპირ ინვესტიციები ჯამურად 730 მილიონი დოლარია და კიდევ უფრო მეტი. რეკორდული 87 მილიონ 900,000 დოლარის ინვესტიცია 2014 წელს არის ქვეყანაში შემოსული. რუსეთიდან შემოსული ინვესტიციები მკვეთრად შემცირდა 2008 წელს, ომის წელს, აგვისტოს ომის შემდგომ პერიოდში, თუმცა 2010 წლიდან კვლავ ზრდა აჩვენა. რუსეთიდან შემოსული ინვესტიციები აი ასე გამოიყურება წლების მიხედვით. 2005-ში იყო 75 მილიონ 100,000, 2006-ში 30 მილიონ 900,000, 2011-ში 58 მილიონი დოლარი, 12-13-14 წლებში 22,787 მილიონ 900,000 და 2014 იყო სწორედ ყველაზე მაღალი მაჩვენებელი დაფიქსირებული ბოლო შარშანდელი წლის მონაცემებით 2018 წელს რუსეთიდან საქართველოში 60 მილიონ 100,000 დოლარის პირდაპირ უცხოური ინვესტიცია შემოვიდა. რუსეთი მოწინავე ადგილს იკავებს საქართველოში ტურისტების რაოდენობის მხრივაც. ბოლო წლების განმავლობაში რუსი ტურისტების ზრდის ტემპი იყო ყველაზე მაღალი მეზობელ სახელმწიფოებს შორის. რუსი ვიზიტორების რაოდენობა საქართველოში 2018 წელს 1,400,000 აღწევდა. 2017-ში 1,100,000 იყო, 2016-ში 800,000, 2015-ში 700,000, 2014-ში 600,000 ვიზიტორი გსტუმრობდა ჩრდილოეთიდან. საქართველოში ფულადი შემოსავლის კიდევ ერთი უმნიშვნელოვანესი წყარო კი ფულადი გზავნილებია. არაოფიციალური მონაცემებით ყველაზე მეტი ქართველი ემიგრანტი ისევ რუსეთში ცხოვრობს. შედეგად ფულად გადმრიცხვებში წლებია რუსეთი ლიდერის პოზიციაზეა. სწორედ რუსეთზე მოდის მთლიანი
თლიანი გზავნილების დაახლოებით 30%. ფულადი გზავნილები რუსეთიდან 2018 წელს ჯამში 451 მილიონი დოლარის მოცულობის იყო. 2017-ში 450, 2016-ში 389 და ასე შემდეგ. მიუხედავად თანხმობრივი ზრდის ამ თლიან მოცულობაში რუსეთის წილი მაინც მცირდება. რუსეთის წილი მთლიან ფულად გზავნილებში 2017 წელს იყო 33%, 2008 წელს 63%-ს აღწევდა ეს მონაცემი. 2018 წელს ევროკავშირიდან მეტი ფული გადმოირიცხა საქართველოში, ვიდრე რუსეთიდან. 2019 წლის პირველ ხუთში მაგალითად ევროკავშირიდან გადმორიცხული თანხა რუსეთიდან გადმორიცხულზე 57%-ით მეტია, როცა 2013 წელს რუსეთიდან ორჯერ მეტი თანხა შემოვიდა, ვიდრე ეს ევროკავშირიდან ფიქსირდებოდა. 2013 წელს რუსეთიდან გზავნილების წილი მთლიანი გზავნილების 54% იყო და 2019 წლის პირველ ხუთში კი 25%-ია. ამავე პერიოდში ევროკავშირის წილი 28%-დან 39%-მდეა გაზრდილი. ეს მოცემულობა და ამ მოცემულობაში დროულად გამოგვაფხიზლეს, რაც ძალიან კარგია. ეს გამოფხიზლება ცალსახად ძალიან კარგია. ახლა სწორი გადაწყვეტილებებია საჭირო და არა უმოქმედობა. პასუხისმგებლობის აღება მთავრობის მხრიდან იმაზე, რაც სწორედ რომ მისი პასუხისმგებლობაა და არა ვინმესთვის გადაბრალება. უარყოფით მოლოდინებზე იქნება ეს მსჯელობა თუ გამოწვევებთან გამკლავებაზე. მოკლედ ასეთი ამბებია და ვიდრე ჩვენსკენ ადეკვატურობასთან სიმყარის ტესტს გავდიოდით, მსოფლიო ბანკმა სამხრეთ კავკასიაში ახალი რეგიონული დირექტორი წარადგინა. მსოფლიო ბანკის ახალ რეგიონულ დირექტორად სებასტიან მოლინეუსია დანიშნული. ამ თანამდებობაზე ის ზედამხედველობას მსოფლიო ბანკის პროგრამას სამ ქვეყანაში, საქართველოში, აზერბაიჯანსა და სომხეთში გაუწევს, სადაც მსოფლიო ბანკის ამ ქვეყნებთან თანამშრომლობით სტრატეგიების შემუშავებას და განხორციელებას უხელმძღვანელებს განვითარების მიმართულებით მომუშავე პარტნიორებთან და სამოქალაქო საზოგადოებასთან კოორდინაციაში. მოლინეუსი იმუშავებს თბილისში, სადაც მსოფლიო ბანკის სამხრეთ კავკასიის ოფისი მდებარეობს. სებასტიან მოლინეუსი გერმანიის მოქალაქე გახლავთ, მან მსოფლიო ბანკის ჯგუფში საქმიანობა საერთაშორისო საფინანსო კორპორაციის მოსკოვის ოფისის პროექტის მენეჯერად ჯერ კიდევ 2002 წელს დაიწყო და მას შემდეგ ეკავა სხვადასხვა პოზიციები როგორც IFC-ში, ისე მსოფლიო ბანკში, სადაც კორპორაციული მართვის კაპიტალის ბაზრების და საფინანსო და კერძო სექტორის განვითარების მიმართულებით მუშაობდა. ამჟამად მოლინეუსი მსოფლიო ბანკში ფინანსების, კონკურენტუნარიანობის და ინოვაციების გლობალური პრაქტიკის განყოფილების დირექტორია. ახალ თანამდებობაზე კი უმთავრესი სამი პრიორიტეტით იქნება ის წარმოდგენილი. ეს არის მთავრობასთან, დაინტერესებულ მხარეებთან და პარტნიორებთან მსოფლიო ბანკის თანამშრომლობის წარმართვა სამხრეთ კავკასიის სამივე ქვეყანაში. მსოფლიო ბანკის საფინანსო საკონსულტაციო მომსახურების ზედამხედველობა და პროგრამების შემდგომი წარმართვის ხელმძღვანელობა ქვეყნის სისტემური შეფასების და თანამშრომლობის ჩარჩო დოკუმენტის ფორმულების ჩათვლით. და თანამშრომლობა საერთაშორისო საფინანსო კორპორაციასთან და მრავალმხრივი საინვესტიციო გარანტიების სააგენტოსთან მსოფლიო ბანკის ჯგუფის საქმიანობის გასაძლიერებლად. მოლინეუსი ამ პოზიციაზე მსოფლიო ბანკის ფარგლებში ჩატარებული კონკურსის მეშვეობით არის შერჩეული და ის მერსი ტემბონს შეცვლეს, რომელსაც სამხრეთ კავკასიაში რეგიონული დირექტორის თანამდებობა 2015 წლის სექტემბრიდან სწორედ 2019 წლის ივნისამდე ეკავა. ასეა, იცვლებიან ადამიანები თანამდებობაზე და შეუცვლელი არავინ არ არის. და ამ დროს ალბათ პასუხისმგებლობის აღება არსებულ ვალდებულებებზე ყველაზე მნიშვნელოვანია. მათ შორის ქართულ რეალობაშიც და რა თქმა უნდა საქართველოს მთავრობის შემადგენლობაშიც. ჩვენ კი ვცდებით ახლა საქართველოს ფარგლებს Apple კომპანიისათვის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს და ცნობილ მენეჯერს კარგავს. აი წარმოიდგინეთ Apple-ზე რა ხდება. მთავარი დიზაინერი ჯონი აივი ტექნოლოგიურ გიგანტს ემშვიდობება, მიზეზად კი დასახელდა ის, რომ მან საკუთარი კომპანიის შექმნა გადაწყვიტა. კერძოდ ის დიზაინერული სტუდიის ჩამოყალიბებას აანონსებს, რომელსაც Love From ერქმევა და Apple მისი ერთ-ერთი მთავარი კლიენტი გახდება. რომ გადავხედოთ აივის ისტორიას, რეალურად მისი როლი ამ კომპანიის ისტორიაში განუზომელია. მარიამ ადამიანმა და ლევან თაღიაშვილმა გადახედეს მთავარი დიზაინერის საქმიანობას, რა გაუკეთებია 1992 წლიდან დღემდე, რასთან არის დაკავშირებული მისი სახელი. მოგესალმებით მარიამ ლევან დილამშვიდობისა და ახლა პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ ეს ისტორია. ჯონი აივის ფოკუსი მინიმალიზმსა და სიმარტივეზე იყო, რაც Apple-ის დიზაინშიც ხშირად აისახება. აივი იყო კომპანიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი 1997 წლიდან სტივ ჯობსთან ერთად, სანამ მისი ახალი კომპანიის შესახებ უფრო მეც გავიგებთ. შეგვიძლია დავათვალიეროთ ის საკულტო დიზაინები, რომლებიც
რომელიც მან 1998 წლიდან დღემდე შექმნა. ასე შეგვიძლია გადავხედოთ ტექნოლოგიური გიგანტის Apple-ის განვითარების ისტორიასაც და კაცობრიობის ტექნოლოგიური განვითარების ისტორიის ნაწილსაც. მას ასე ჯონი აივის მიერ შექმნილი საკულტო დიზაინები დაიწყოთ iMac G3-ით, რომელიც 1998 წელს პირველივე წელს სამსახურის დაწყებიდან გამოუშვა და დასაწყისშივე მომხმარებლების მხრიდან საკმაოდ დიდი გამოხმაურება მოჰყვა. ერთი წელიწადში ის განახლდა და უფრო სწრაფი პროცესორითა და ახალი ვიდეო ბარათით გაცილებით საინტერესო გახდა ვიდრე მისი წინამორბედი. არჩევანიც უფრო მრავალფეროვანი იყო და თუკი პირველი მხოლოდ ლურჯ ფერში იყო წარმოდგენილი, შემდეგ გაფერათდა და 5 სხვადასხვა დიზაინი შეიქმნა. მისი მომდევნო ქმნილება G4 Cube-ია, რომელიც iMac-ის მომდევნო მოდელია, თუმცა მისი გამოშვება დიდად წარმატებული არ აღმოჩნდა. მისი დიზაინი შედარებით ნათელი და მბზინავი იყო და გაჯეთს პოლიკარბონიტი ფარავდა. ეს იყო კიდევ ერთი ცდა იმისთვის, რომ პერსონალური კომპიუტერის დიზაინი შეცვლილიყო. თუმცა კომპიუტერს ტექნიკური პრობლემები აღმოჩნდა, ის მარტივად ფუჭდებოდა და შესაბამისად გაყიდვებაც ვერ გაამართლა მოლოდინები. თუმცა მისი დიზაინი ნამდვილად გამორჩეული იყო, იმასაც თუ გავითვალისწინებთ, რომ მისი პრეზენტაცია ლეგენდარულმა Steve Jobs-მა ჯერ კიდევ 2000 წელს გააკეთა. ლევან, ალბათ გახსოვს, რომ iPod-ი პირველად 2001 წელს გამოჩნდა ბაზარზე და მალევე მოიპოვა მელომანების სიყვარული. CD პლეიერისგან განსხვავებით, მას შეუძლია შეინახოს მთელი რიგი სიმღერების ბიბლიოთეკა და ჯამში 4 ღილაკით იმართება. საინტერესოა ის ფაქტიც, რომ მას გათიშვის ღილაკი არ აქვს და თავისით ითიშება, ხოლო ნებისმიერ ადგილზე თითის დაჭერით აქტივაცია ხდება. ეს ყველაფერი ჯონი აივის იდეა იყო, რომელმაც მოგვიანებით სხვა ვერსიებით შექმნა, მათ შორის სენსორული iPod Touch-ი, ეს კი იმ გამოგონებათა რიცხვშია, რომელმაც მსოფლიო შეცვალა. ნამდვილად ასეა, მომდევნო პროდუქტი არის iPad-ი, ბაზარზე ჯერ კიდევ 2010 წელს გამოჩნდა და ეს იყო პირველი პლანშეტი ბაზარზე, რომელმაც ცხადია ფურორი მოახდინა. მისი დიზაინი დღემდე ერთ-ერთი სანიმუშოა, გაყიდვები კი რეკორდული იყო 2012-14 წლებში. ამ პერიოდში კომპანიამ 130 მილიონ ერთეულზე მეტი გაყიდა. დღეს მისი რამდენიმე ვერსია არსებობს, ესაა iPad 1, 2, 3, ასევე iPad Pro, iPad Air და ასე შემდეგ. 12 წლის წინ კი 2007 წლის 29 ივნისს Steve Jobs-მა საზოგადოებას პირველი iPhone-ი წარუდგინა, რომელზეც დიზაინერ ჯონ აივისთან ერთად საიდუმლოდ იმუშავა. ამ ფაქტმა გადატრიალება მოახდინა smartphone-ების ბაზარზე, სადაც იმ დროს Microsoft-ი, BlackBerry და Motorola დომინირებდა. თავდაპირველად Steve Jobs-ი ეჭვობდა, რომ iPhone-ს სენსორული ეკრანი ექნებოდა, ამიტომ უპირატესობას iPod-ის ტელეფონად გადაქცევას ანიჭებდა. პროტოტიპი ასე გამოიყურებოდა, ეს იყო iPod-ი ეკრანით და ნომრის ამკრეფი დისკით, რომელსაც ორი რეჟიმი გააჩნდა, ეგრეთ წოდებული ფლეერის და ტელეფონის. საბოლოოდ კი შეიქმნა ინტერნეტთან დაკავშირებული მულტიმედიური smartphone-ების ხაზი, რომელმაც iPod-ის მსგავსად შეცვალა მსოფლიო და ადამიანების დამოკიდებულება smartphone-ების მიმართ. Apple-ს ხშირად ემდურებიან შენს მიერ ნახსენებს smartphone-ების ხაზში, რადგან მისი ინოვაციურობის ხარისხი და ფასი ბოლო პერიოდში არაა ერთმანეთის შესაბამისი. თუმცა ლეპტოპებში უდავოა მისი უპირატესობა, გამძლეობის ულამაზესი დიზაინის, ხმის სისტემის ელემენტის თუ სხვა მახასიათებლების დამსახურებით. MacBook-ი ნამდვილად გამორჩეული პროდუქტია, რომლის დიზაინერიც ასევე ჯონ აივი იყო. ექსპერტები MacBook-ი არის სიმარტივისა და დახვეწილობის გამო დიზაინის აპოთეოსს უწოდებენ, რადგან ის ნამდვილად ყველაზე თხელი პორტატული კომპიუტერია ბაზარზე. მისი გაყიდვები დღემდე გრძელდება და ახალი მოდელებიც ყოველ წელს ჩნდება Apple-ის მაღაზიაში. ჯონ აივის კიდევ ერთი ინოვაციური ჭკვიანი პროდუქტი Apple Watch-ია. მაჯის გაჯეტი საშუალებას აძლევს ადამიანს თვალყური ადევნოს ფიზიკურ აქტივობას, შეტყობინებებისა და სატელეფონო ზარების შესახებ კი ზუსტ ინფორმაციას აწვდის მომხმარებელს. თუ ხანგრძლივი დროის განმავლობაში ზიხართ ერთ ადგილზე, საათი გეუბნებათ, რომ ადგომისა და პატარა გამკვეთვის დროა. საინტერესოა, რომ smartphone-თან კავშირის დამყარება შესაძლებელია როგორც Bluetooth-ით, ასევე Wi-Fi-ით, ამიტომაც საათი სახლში არ დაკარგავს კავშირს smartphone-თან, თუ თქვენ სხვა ოთახში გასვლაკინეთ. კიდევ ერთი ინოვაციური და განსხვავებული პროდუქტი, რომელიც Apple-მა მომხმარებლებს ჯონ აივის წყალობით შესთავაზა, ეს ყურსასმენებია, რომელიც პირველად ამჟამინდელი სახით iPod-თან ერთად გამოჩნდა. თეთრი, მარტივი და მსუბუქი ყურსასმენი ნამდვილად სიახლე იყო ბაზრისთვის, ასევე განსაკუთრებული ადგილი დაიკავა არაორდინალური დიზაინის და შემდეგ უკაბელო ყურსასმენმა. უნდა აღინიშნოს, რომ Steve Jobs-ისა და Steve Wozniak-ის მიერ დაფუძნებული კომპანია ამ კუთხითაც ინოვატორი იყო თავის დროზე და მნიშვნელოვანი რევოლუცია მოახდინა ადამიანების ყოველდღიურ ცხოვრებაში. ასეთი მრავალფეროვანი არსენალი აქვს მოკლედ ჯონ აივის შექმნილი Apple-ისთვის. და მე ძალიან მომწონს, რომ ლევან შენ სულ უფრო მეტად აკეთებ აქცენტს Apple-ზე და შესაბამისად ბევრ საინტერესო ამბავს გვიზიარებ.
მე მგონი ეფექტი მიღებული არის. მადლობა ლევან, რომ ასეთ დამყოლი აღმოჩნდით და რაც საინტერესო ინფორმაციის გაზიარებისათვის ზრუნა. მადლობა მარიამ შენს, ლევანს არ ვიმშვიდობებით, არც მარიამს. სულ ცოტახანში ძალიან საინტერესო ამბით შემოგვიერთდებიან და მასალებით. ჩვენ კი ბიზნეს სიახლეების დრო გვაქვს საპარლამენტო უმრავლესობა პოლიტიკური პარტიების დაფინანსების ახალი წესის შემუშავებაზე. მუშაობს პოლიტიკურმა პარტიებმა და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებმა საარჩევნო სისტემის პროპორციულ სისტემაზე გადასვლის საკითხზე მსჯელობა დაიწყეს. 1 ნოემბრიდან ლომბარდებისათვის ახალი რეგულაცია ამოქმედება, რომლის მიხედვითაც მათ მომხმარებლის მიერ დაგირავებული ქონების გადაგირავება აეკრძალებათ. აქამდე აკრძალვა 1 ნოემბრიდან უნდა ამოქმედებულიყო, თუმცა ის გადაიდო. რუსული აეროფლოტი საქართველოში დაგეგმილი ფრენების ალტერნატივას ეძებს. ავიაკომპანიის გენერალურ დირექტორი როგორც ამბობს, ახალი მარშრუტების მოძიება იოლი არ არის. საქართველოს მთავრობა თავად აღიარებს, რომ ბიზნესისათვის ეგრეთ წოდებული ოქროსის შეღავათების გაუქმება საბიუჯეტო შემოსავლების ზრდის მიზნით გაკეთდა. IMF-ის მეოთხე მიმოხილვის ფარგლებში მთავრობამ გაწერა საკუთარი პირობები და დათქმები, რომელთა შესრულებასაც ის გეგმავს. მათ შორის მოხდა ჩანაწერი ოქროსის შეღავათების გაუქმებასთან დაკავშირებით. დოკუმენტით ნათელი ხდება, რომ ამ სიის გაუქმებით მთავრობა იმპორტიორებისათვის პრობლემების გათანაბრების ნაცვლად ცენტრალურ ბიუჯეტში 100 მილიონი ლარის მობილიზებას გეგმავდა. რეფორმათა ფისკალური მხარდაჭერისათვის გავზარდეთ გადასახადებით თამბაქოზე და სამომავლოდ კვლავ გეგმავთ გადასახადების გაზრდას თამბაქოს სხვა ნაწარმზე. ჩვენ ასევე ვაუქმებთ გადასახადის გადამხდელთა ეგრეთ წოდებულ ოქროსისათვის შეღავათებს, რაც 100 მილიონი ლარის მიღების შესაძლებლობას მოგცემს, ნათქვამია საქართველოს ხელისუფლების განცხადებაში, რომელიც IMF-ის მეოთხე მიმოხილვის ნაწილს წარმოადგენს. კიდევ ერთი ცვლილება, რომელსაც საქართველოს მთავრობა საბიუჯეტო შემოსავლების ზრდისთვის განახორციელებს, საფინანსო სექტორისათვის მოგების გადასახადის ესტონური მოდელის ამოქმედების კიდევ ერთხელ გადაწევა. IMF-ის მთავრობა წერს, რომ ბანკებისათვის ესტონური მოდელის ამოქმედება 2025 წლამდე არ იგეგმება. საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგრამის მიმოხილვაში ასევე აღნიშნულია ხელისუფლების მხრიდან, რომ ამის მიზეზი შემოსავლების მოსაოდნელი კლების თავიდან აცილება. ამასთანავე ნათქვამია, რომ სადაზღვო სექტორისათვის რეფორმის ამოქმედება ამ თარიღზე ადრე მოხდება. მოგების გადასახადის ახალი მოდელის ამოქმედება საფინანსო სექტორისათვის უკვე არაერთხელ გადაიდო. თავდაპირველად ხელისუფლება ამბობდა, რომ რეფორმა სექტორზე 2020 წლიდან გავრცელდებოდა. მოგვიანებით პრემიერის მამუკა ბახტაძის გადაწყვეტილებით ამ თარიღმა 2023 წლამდე გადაიწია. ამჯერად კი სავარაუდო თარიღად 2025 წელია დასახელებული. ჩინეთში ქართული პროდუქციის ექსპორტის ზრდა და საქართველოს რეგიონულ ცენტრად გარდაქმნის პერსპექტივა განიხილეს პრემიერ-მინისტრმა და ჩინეთის სახელმწიფო საბჭოს პრემიერმა შეხვედრაზე, რომელიც ქალაქ დალიანში სახელმწიფო რეზიდენციაში გაიმართა. მსაუბრისას ხაზი თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმების სრულფასოვანი გამოყენების აუცილებლობას და საქართველოში მეტი ინვესტიციის განხორციელების მნიშვნელობას გაესვა, განსაკუთრებით იმ სექტორში, რომელთა საექსპორტო პოტენციალიც მაღალია. რეგიონულ ცენტრად ქცევის კონტექსტში ხაზი გაესვა ასევე უმსხვილესი კომპანიების დაინტერესების აუცილებლობას, განახორციელონ ინვესტიციები და გახსნათ რეგიონული ოფისები საქართველოში. 2019 წლის 27 ივნისის მონაცემებით საქართველოდან უკვე 79.6 ტონა ატმის ექსპორტია განხორციელებული. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით პროდუქტის ექსპორტი ივნისის მეორე ნახევრიდან დაიწყო და მათივე ინფორმაციით კახეთში ატმის მოსავლის ერთ-ერთ ძირითად რეგიონში მოსავლის აღება შეუფერხებლად სპეციალური სამუშაო ჯგუფის ხელშეწყობით მიმდინარეობს. ამ ჯგუფის სათავო ოფისი გურჯაანში მდებარეობს და სოფლის მეურნეობის სამინისტროში განმარტავენ, რომ უწყებასთან კოორდინაციით ისინი აქტიურად ერთვებიან როგორც ატმის მოსავლის აღების, ისე დისტრიბუტორებისა და ფერმერებს შორის კომუნიკაციის დამყარების პროცესში. კახეთში საპილოტო პროგრამა იწყება, რომელიც მიზნად 3 გავრცელებული დაავადების ტუბერკულოზის, HIV ინფექციის, შიდსის და ცეჰეპატიტის პრევენციას და მის ადრეულ ეტაპზე გამოვლენას ითვალისწინებს. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის კახეთის განყოფილების უფროსის განმარტებით ამასთან დაკავშირებით ტრენინგები უკვე დაიწყო. პროექტში თანადაფინანსებით ადგილობრივი ხელისუფლებაც ერთვება და როგორც მერიაში განაცხადეს, ამისათვის ბიუჯეტიდან 23,677 ლარია გამოყოფილი, რომელიც ჯანდაცვის სამსახურს კონკრეტული ღონისძიებების ჩასატარებლად გადაეცა.
ყვარლის სასტუმრო კომპლექს ყვარელი ედემში კი სამედიცინო ცენტრ კახეთი იონის ინიციატივით ფრანგ და ქართულ მედიკოსთან კონფერენცია თემაზე ტუბერკულოზის მართვის თანამედროვე მიდგომები და პრინციპები უკვე მერვედ გაიმართა და ის მიზნად ქართველი და ფრანგი ჩანდაცვის პროფესიონალების შეხვედრას ცოდნის და გამოცდილების გაზიარებას მტკიცებულებებზე დაფუძნებული მედიცინის განვითარების ხელშეწყობას ისახავს. კახეთი იონის გენერალური დირექტორის თამარ ცანკაშვილის განმარტებით კონფერენციაზე სრულად იყო განხილული ტუბერკულოზის მართვა, მისი გამოწვევები და არსებული ბერკეტები. ბიზნესმენი ცეზარ ჩოჩელი ქართული ლუდის კომპანიის ქარხნის მიმდებარე ტერიტორიაზე ხელოსნების ქალაქს ააშენებს. DMG-სთან ის ამბობს, რომ სამშენებლო სამუშაოები ახლო მომავალში დაიწყება და ქალაქის ოფიციალური გახსნა უკვე მომავალი წლის ზაფხულისთვისაა დაგეგმილი. ბიზნესმენის თქმით, პროექტის პირვანდელ ვარიანტთან შედარებით ქალაქის მასშტაბი გაცილებით დიდი იქნება, რაც შეეხება ბიუჯეტს. ჩოჩელი ამბობს, რომ საჭირო ფინანსების დათვლა ახლა მიმდინარეობს, თუმცა როგორც ის ადრე აღნიშნავდა, პროექტზე დაახლოებით 3 მილიონი დოლარი უნდა დაიხარჯოს. საქართველოში H&M-ის მესამე მაღაზია იხსნება და ის განახლებულ City Mall-ში საბურთალოზე განთავსდება. გახსნის თარიღი კი სავარაუდოდ ამ წლის შემოდგომაა. BMG-სთან City Mall-ის დირექტორმა აღნიშნა, რომ გარდა H&M-ისა ამ სივრცეში მსოფლიოში ერთ-ერთი უმსხვილესი დისტრიბუტორი კომპანიის Inditex-ის ჯგუფის ყველა ბრენდი შემოვა. ლილოში China Lilo City თავიდან აშენდება. BMG-სთან Lilo City-ის არენდატორმა ლაურა ღაჭავამ თქვა, რომ გამოძიების და ექსპერტიზის დასკვნით დამწვარი კომერციული ფართები აღდგენას არ ექვემდებარება და შესაბამისად ახლიდან მშენებლობაა საჭირო. ამ წლის 6 ივნისს Lilo City-ის ტერიტორია დაახლოებით 2000 კვადრატული მეტრი დაიწვა, სადაც ძირითადად სამოსის საწყობები და მაღაზიები იყო განთავსებული. Lilo City-ის არენდატორის თქმით, თავდაპირველად პროექტის მსგავსად ტერიტორიაზე ჯამში 50 საწყობი და მაღაზია მოეწყობა და აღნიშნავს, რომ 6 ივნის ხანძრის შედეგად მიყენებული ზარალი დაახლოებით 2 მილიონ ლარამდეა. 1 ივლისიდან გარკვეული კატეგორიის მოქალაქეებისათვის პირადობის ელექტრონული მოწმობის უფასოდ გაცემის აქცია დაიწყება. აქციის მიზანი კი სიების სრულყოფა, სააგენტოს მონაცემთა ბაზების დახვეწა და მოქალაქეების თანამედროვე სანდო ელექტრონული დოკუმენტით უზრუნველყოფა. ამასთან სურვილის შემთხვევაში აქციით საქართველოს სრულწლოვანი და ის მოქალაქეები სარგებლობენ, რომელთაც 2021 წლის 1 იანვრამდე 18 წელი უსრულდებათ. ის ადამიანები, რომლებსაც 1 ივლისამდე არასოდეს ჰქონიათ იურიდიული ძალის მქონე არც ერთი საბუთი, ასევე ადამიანები, რომლებსაც გაუუქმდათ თან 2020 წლის 1 ნოემბრამდე გაუუქმდებათ იურიდიული ძალის მქონე ყველა საბუთი და კიდევ მოქალაქეები, რომლებიც მოხსნილი არიან რეგისტრაციიდან, ან მისამართის გარეშე არიან რეგისტრირებულები და არ აქვთ პირადობის დამადასტურებელი საბუთი, ყველანი შეძლებენ, რომ აიღონ უფასოდ პირადობის ელექტრონული მოწყობა. წყალმომარაგების და წყალარივნების სისტემაზე მიერთებული მოსახლეობის რაოდენობა მზარდია. საქსტატის მონაცემებით 2018 წლის ბოლოს წყალმომარაგების ქსელში მოსახლეობის 65.8% იყო ჩართული. წყალმომარაგებელი საწარმოების გამოკვლევის 2018 წლის შედეგები ვნახოთ პატარა გრაფიკულ სიუჟეტში. 2018 წელს საქართველოში წყალმომარაგებით საქმიანობას 22 საწარმო ახორციელებდა, რომელთა მიერ შინამეურნეობებისათვის მიწოდებული წყლის მოცულობამ 221.9 მილიონი მეტრკუბი შეადგინა, რაც წინა წლის შესაბამის მაჩვენებელზე 0.7%-ით ნაკლებია. 2018 წლის 31 დეკემბრის მდგომარეობით წყალმომარაგების სისტემაში ჩართული მოსახლეობის რაოდენობა გაიზარდა, თუმცა დღემდე ქვეყნის მოსახლეობის მესამედზე მეტი ქსელზე მიერთებული არ არის. საქსტატის მიხედვით წყალმომარაგების სისტემაზე მიერთებული მოსახლეობის რაოდენობა გასულ წელთან შედარებით 0.2%-ით გაიზარდა და ჯამურად 65.8%-ი შეადგინა. 2017 წელთან შედარებით 1.4%-ით გაიზარდა წყალარინების ქსელზე მიერთებული მოსახლეობის რიცხოვნობა და ის 48.6%-ია, ხოლო რაც შეეხება ჩამდინარე წყლის გამწმენ ნაგებობებზე მიერთებული მოსახლეობის რაოდენობას ზრდა 0.6%-ია და 1.34 მილიონს აღწევს.
ახლა კი დრო არის რომ ამინდის პროგნოზს გადავხედოთ. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ამინდი განპირობებული იქნება დღეს სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასებით და მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, უმეტესად უნალექოთ ჩაევლების დღე და იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში დღის განმავლობაში 30 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ბათუმში 29 გრადუსი იქნება, ისევე როგორც ქობულეთში, ქუთაისში 33 გრადუსი დაფიქსირდება. ზუგდიდში უმეტესად უნალექოთ ჩაევლის დღე და 31 გრადუსი არის მოსალოდნელი, ანაკლიაში 30 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ოზურგეთში 32 გრადუსი იქნება, ონში 27, გორში 32 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და ცხინვალში 31 გრადუსია ნავარაუდები. მარნეულში ასევე 32 გრადუსი იქნება, რუსთავში 31, 30 გრადუსამდე გათბება ჰაერი ახალციხესა და ბორჯომში, 23 გრადუსი იქნება ბაკურიანსა და ახალქალაქში, სტეფანწმინდაში მხოლოდ 20 გრადუსი იქნება ტემპერატურა, თელავში 29 და რაც შეეხება თბილისს, დედაქალაქში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას ველოდებით, უმეტესად უნალექოთ ჩაევლის დღე, იქროლებს სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა 30 გრადუსი არის ნავარაუდები. აი ასეთი ამინდია დღეს, გუშინდელის ეფექტის მიუხედავად იმისა, რომ პირადად ცივე არ მიყვარს ფოტოებზე, მაინც ძალიან ლამაზი იყო. გუშინ ჯუთაში, მაგალითად მესტიასა და ბაღმაროში მოთოვა კიდეც, ყაზბეგიდან 3 საათის სავალზე, საბერწეში, ალტიჰატის თანამშრომლის გიორგი არჩუაშვილის გადაღებული გაყინული ყვავილობის ფოტოების ზღვის დონიდან 3014 მეტრზე უნდა დაგიტოვოთ. პატარა ვიდეო კოლაჟით, შემდეგ სარეკლამო პაუზა და სტუმართან ერთად გიბრუნდებით რამდენიმე წუთში. გადაცემის სპონსორია ნოვა, ორასამდე სახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. ძალიან მაგარი თამაში. როგი ძალიან შვება. უახლესი ტექნოლოგია სილქნეტისგან, ჯეოსელის ყველაზე სწრაფი 4.9G მობილური ინტერნეტი. უწყვეტი კავშირი იმისთვის, რომ უგულშემატკივროს საყვარელ გუნდს ყველგან სადაც ხარ. ყველაფერი, რაც გიყვარს და რაც შენია. ნამდვილი, ცოცხალი ხილის განუმეორებელი გემო და ნაყინი.
დროულად გემრიელი და სასარგებლო. ვიტამინებით მდიდარი ცოცხალი ხილისა და ნაყინის ჰარმონიული შერწყმა. ცოცხალი ხილის ნაყინის უკვე საყვარელი. უნიკალური, დაუვიწყარი და განსაკუთრებული გემოები, რომელსაც ახალი დაემატა. ტყის განუმეორებელი კენკრა. ნაყინი ცოცხალი ხილით. მხოლოდ ბარამბოსგან. აქცია ნოვაში მეტალოგრამიტის და პროფილირებული ფენილის სახურავი ხაოიანი ზედაპირით 9.90-დან, ლამინირებული იატაკი 12.90-დან, კერამიკული ფილა 9.90-დან, სამზარეულო სონგანი 18 ლარიდან, პოლიეთილენის 100 ლიტრიანი ავზი 69 ლარიდან. ნოვა იყიდე პირველისგან. ეწვიეთ ევროპული ცივილიზაციის აკვანს, მზის, ზღვის და სიყვარულის კუნძულ კრეტას. აქ თქვენ გელით დაუვიწყარი ემოციები, ულამაზესი სანაპიროები და აქტიური ღამის ცხოვრება. გეძლევათ უნიკალური შანსი ერთდღიანი ექსკურსიით მოინახულოთ კუნძული სანტორინი. 64 დედამიწაზე, თეთრი შენობებით, ლურჯი გუმბათებითა და ფირუზის ფერისხმით. დაუვიწყარი 10 დღე კუნძულ კრეტაზე. ყველაზე ხელმისაწვდომ ფასად. პირდაპირი რეისები 17 ივნისიდან თბილისი ჰერაკლიონი, ავიაკომპანია ელინეარით. მუზენიდის ტრეველი, მთელი საბერძნეთი მხოლოდ თქვენთვის. როგორ გაიჟღერებს სწოულება? დამოკიდებულია მხოლოდ შენზე და ლეისზე. რადგან რამდენი მუსიკალური ჟანრიცა, იმდენი მრავალფეროვანი გემო არსებობს ლეისის. მუსიკა ლეისთან ერთად უფრო გემრიელია. გჭირდება სახურავი. გინდა იყო დაცული ნებისმიერ ამინდში. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს. გადახურე და დაივიწყე პრობლემები. მონტერეი ლუქსი, კაიროს ქუჩა 42. მონტერეი ახლა უკვე ქუთაისშიც. ჩემი აზრით, ჩვენი სამზარეულო საუკეთესოა. საბაგიეროდ იაპონური ყველაზე დაბალანსებულია. ჩვენთვის ორივე გემრიელია. ჩვენ თანამედროვე და გამოცდილი საშუალება გვჭირდება. მეზიმფორდე შეიცავს საჭმლის მომნელებელ ფერმენტებს. მეზიმფორდე საჭმლის უკეთესი მონელებისთვის და დისკომფორტის მოსახსნელად. დამზადებულია გერმანიაში. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ჰიპერმარკეტების ქსელი მოდუსი, ყველა საერთაშორისო ბრენდი და შიდა წარმოების სამშენებლო, სარემონტო მასალები ერთ სივრცეში, სრული ასორტიმენტი ავეჯის, შპალერის, საღებავების, სველი წერტილების, ჭურჭლის და სხვა უამრავი პროდუქტის კატეგორიიდან. ჩვენ გაძლევთ ფასისა და ხარისხის გარანტიას. დაგვიკავშირდით 2060101 modus.com.g. დღეს ქვეყანაში ხალი ჩადაუგეს მტერს. გმირების სისხლიანი დროშა თავზე დაახიეს ერს, სადაც სიმართლე უთქვა იქ იყო ჩვენი ხმა. მერე ამისათვის გვესროლეს ქვა. გახარიას გადადგომის მოთხოვნით ქუჩაში გამოსულ ახალგაზრდებს სოლიდარობა სიმღერით ყოფილმა პირველმა ლედინ გამოუცხადა. ჩვენ გეტყვით რომ ვერ შეგვაშინებს სხვა და ჯერა რომ ვერ გამამეფებთ ბნელს. ჩვენ მაინც გადავცურავთ ზღვას და ყველას ერთად ჩამოვარდმევთ ხელს. მისი თქმა სურდა ამ სიმღერით მაგაჩიჩუას და რატომ მივიდა რუსთაველის გამზირზე საპროტესტო აქციაზე ჯერ თავად მეორე დღეს კი მისი მეუღლე საქართველოს მეოთხე პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი. ახალგაზრდები ვერ დავიცავი ვერანაირად იმ სისხლიან ღამეს. მინდოდა რომ მე ერთ-ერთი მყოფილიყავი, ოღონდ ნუ იქნებოდა ის გოგო, რომელმაც თვალი დაკარგა. ნუ იქნებოდნენ სხვები. მაგარი სიმართლე, მაგარი ძალა, მაგარი ჭეშმარიტი სურვილი საქართველოს მომავლის. მე ვაკები. მაკაჩიჩუას პოლიტიკური პროტესტი 20 ივნისის მოვლენებზე, ახალი კლიპით და ყოფილი პირველი ლედის რეაქცია დღეს საღამოს 8-ზე TV პირველზე.
94 მომხრე, არც ერთი წინააღმდეგი. არჩილ თალაკვაძე არჩეულია საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარედ. საპარლამენტო არჩევნებამდე დარჩენილი 1 წლით ადრე ის პარლამენტის თავმჯდომარე გახდა. ვინ შესთავაზა პარლამენტის პირველი სავარძელი და ვისი კაცია ახალი სპიკერი? დღეს საღამოს არჩილ თალაკვაძის რეაქციას წარმოგიდგენთ. სიტყვის 20 ივნისის ღამეზე რა აქვს სათქმელი 36 წლის პარლამენტის თავმჯდომარეს იმ ახალგაზრდებისთვის, ვინც პროტესტმა ქუჩაში გამოიყვანა და ვისაც ხელისუფლება რეზინის ტყვიებით გაუსწორდა. არის პასუხისმგებელი მომხდარზე და რატომ გადაეფარა სახელისუფლებო გუნდი შინაგან საქმეთა მინისტრის რას ფიქრობს ახალი პარლამენტის თავმჯდომარე დარჩება თუ არა 20-20-ის არჩევნებამდე გახარია მთავრობაში და შეინარჩუნებენ თუ არა მთავრობის სხვა წევრები პრემიერ-მინისტრის მეთაურობით საკუთარ თანამდებობებს. მისმა თავად გააკეთა განცხადებები და ფიქრობ ეს იყო ძალიან სწორი პოზიციები, როდესაც მან თქვა რომ დაელოდება გამოძიების შედეგებს. პროპორციული არჩევნები და 0%-იანი ბარიერი, კარგი შანსი ოპოზიციისთვის თუ ოცნების სტრატეგიული სვლა, რაც შეიძლება ბევრი მისიანი მოახვედროს მომავალ პარლამენტში და ამ გზით შეინარჩუნოს უმრავლესობა. 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები ჩატარდეს პროპორციული სისტემით, ნულოვანი საარჩევნო ბარიერის პირობებში. საღამოს 8-ზე მთავარ პოლიტიკურ თემებზე პარლამენტის ახალი თავმჯდომარის რეაქცია. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. ლევან თაღიაშვილი გვიბრუნდება როგორც დაგკვირდით კოსტუმართან ერთად, ოღონდ რომელიც ინოვაციურ ხსნარზე, ელექსირზე მოგვიყვება. ელექსირი სხვადასხვა დანიშნულებით გამოიყენება და მისით როგორც მცენარის მოვლა, ასევე დაავადებებისაგან პრევენცია შეგეძლებათ. როგორ უნდა გამოიყენოთ ელექსირი და სად შეგიძლიათ მისი შეძენა? ლევანი და მისი სტუმარი თავად გვეტყვიან, მოგისალმებით. ლევან შვიდობის ეკოლოგიურად სუფთა მაღალტექნოლოგიური ხსნარი ელექსირი ავსტრიელ მეცნიერ ჰერბერტ ვანდლისთან თანამშრომლობით შეიქმნა. ელექსირი არის ინოვაციური პროდუქტი, რომელიც გამოიყენება ადამიანის ცხოველების, ფრინველების მცენარეების ჰიგიენის, სანიტარიზაციის და დეზინფექციისთვის. ის უნებელია გარემოს, ადამიანის და სხვა არამავნე ცოცხალი ორგანიზმებისთვის. რა გეგმები აქვს სტარტაპს და როგორ მოვიდა ის აქამდე? მისი თანადამფუძნებელი გიორგი ზვიადაძე გვეტყვის დილომშვიდობის დიდი მადლობა სტუმრობისთვის. რითი განსხვავდება ის ჩვეულებრივი ხსნარისგან და არის თუ არა ის უნებელი ადამიანისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ამის. დიდი მადლობა. ვეცდები რომ მაქსიმალურად გასაგებად გადავცეთ თქვენს უამრავ მაყურებელს ინფორმაცია ელექსირის შესახებ. როდესაც ვაუბრობთ ხოლმე სტარტაპზე, ხშირად ვამბობთ რა არის სტარტაპი და თანხმდებით რომ სტარტაპი უნდა იყოს ისეთი მაღალტექნოლოგიური პროდუქტი, რომელსაც გლობალური პერსპექტივა გააჩნია. ელექსირის ექსპორტი ჩვენ უკვე გავაკეთეთ 8 ქვეყანაში, მათ შორის ინდოეთში, ფინეთში და სხვაგან. ელექსირი არის პროდუქტი, რომელიც ავსტრიელმა მეცნიერმა შექმნა და ჩვენ მისი პატენტი შევიძინეთ და ერთობლივად ვაწარმოებთ საქართველოში უკვე 100%-ით ქართული საწარმოა და ყველა ქართველია დასაქმებული ჩვენთან. ბევრი ადამიანს ძალიან უხარია რომ საქართველოს დროშა არის ჩვენს ეტიკეტებზე და პროდუქტზე გამოსახული. ესე იგი, ეს არის მაღალტექნოლოგიური ხსნარი, მაგალითად ავიღოთ ვაზისთვის, რომელიც 1 ლიტრი იხსნება 60 ლიტრ წყალში და ხდება ფოთლოვანი გზით დასხურება ვაზზე. საქართველოს კანონმდებლობის თანახმად სურსათის ეროვნულმა სააგენტომ ცხადია შეამოწმა და მოგცა სერტიფიკატი, ასევე გვაქვს აღებული სერტიფიკატი
ეგრეთ წოდებულ ლუგარში, ესე იგი ჯანდაცვის სამინისტროში დეზინფექციის მიმართულებით ამ პროდუქტით ხდება კონკრეტული შედეგის მიღწევა ვაზზე არსებული სოკოების, მავნე მიკროორგანიზმების, ბაქტერიების და ვირუსების განადგურება. ეს ხსნარი ფოთოლზე აკეთებს ბიოლოგიურ ფირს და ის დიდხანს რჩება, ანუ საშიში არ არის იმ კუთხით, რომ აბსოლუტურად უსაფრთხოარი როგორც ადამიანისთვის, ისე ცხოველისთვის თქვენ უკვე აღნიშნეთ და მიწისთვის არაფერს არ აზიანებს. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ქიმიისგან განსხვავებით, მას არანაირი ნარჩენი პროდუქტი არ რჩება და ექსპორტის დროს საუკეთესო ხარისხის ღვინოს მიიღებენ. ჩვენ ვართ თანაზიარი იმ რისკისა, რაც საქართველოში შეიქმნა ოკუპანტების მხრიდან. ამიტომ ჩვენ გავაკეთეთ ესეთი აქცია, რომ ყველა პატარა ფერმერს, რომელსაც მეღვინეს, რომელსაც აქვს ვაზი, 1 ჰექტარისათვის საყოფ ელექსირს გადავცემთ პირველ 100 ფერმერს უფასოდ და ყოველ სხვა ქართველ მოპედველს 20%-ს დაუკლებთ, იმიტომ რომ ჩვენ ყველას ტკივილია, ჩვენი ჭრილობაა, როგორც ძალიან ჭკვიანი ხალხი ამბობს ჩვენზე უფრო უკეთ, რომ სანამ საქართველო არ გამთლიანდება, ჩვენ არ აგვაქვს დიდი ზეიმის და მხიარულების საფუძველი. ჩვენ ყველას გვტკივა ჩვენი ოკუპაცია და მზად ვართ, რომ დავიკლოთ შემოსავალი, ოღონდაც ქართველმა მეღვინეებმა და სხვა ტიპის სოფლმეურნეობაში დასაქმებულმა ადამიანებმა მიიღონ ხელი. გიორგი, ფერმერებს რომ აუხსნათ ზოგადად გლეხებსაც, რამდენად მარტივი არის მისი მოხმარება? გასაგებია, მხოლოდ წყალში უნდა გავაზავოთ, მაგრამ ხშირად მაინც ტრადიციულ ხერხებს მიმართავენ ხოლმე, იმიტომ რომ სიახლესთან შეჩვევა ცოტათი უჭირთ. აი სიმარტივეზე რომ გავამახვილოთ ყურადღება, რამდენად მარტივია მისი მოხმარება და გამოყენება? ფერმერებს ძალიან უყვართ იუმორი, განსაკუთრებით კახეთში. ამბობენ ხოლმე, რომ ვენახი უნდა მოუწამლო. ჩვენ ვეუბნებით, რომ იქნება უმჯობესია, რომ შეწამლოთ და არ მოწამლოთო. რა თქმა უნდა, ხუმრობით, დინარის დაბინძურებულ წყალს იღებს ზოგი ფერმერი და მას ასხამს ვაზს, ბუნებრივი ამით არა მარტო ვაზი ზიანდება, არამედ ღვინოც და საბოლოო პროდუქტის და მიწაც. უმარტივესია, ანუ შეწამლა იცის ყველა ფერმერმა, ყველა მეღვინემ. ეს პროდუქტი არ არის საშიში, ანუ ადამიანს კანზე რომ მოხდეს ამ პირისგრუში ან თვალში, ის აბსოლუტურად არატოქსიკურია, არის ბიოლოგიურად სუფთა და რაც ყვერთავდა, ბიოპროდუქტის სერტიფიკატი აღებული არა საქართველოში, არამედ შვეიცარიაში. ესე იგი, InfoX-ის კატალოგშია განთავსებული ეს პროდუქტი, არც ერთი სხვა ქართული პროდუქტი ამგვარი სერტიფიკატის მქონე სამწუხაროდ არ არის, გაგვეხარდება რომ სხვაებიც იყვნენ. გაიხსნება სუფთა წყალში, ეს არის ჭის წყალი ან ონკანის წყალი, არავითარ შემთხვევაში დაბინძურებულ მდინარის წყალში ეს არ შეიძლება. არაფერი არ შეიძლება რომ მდინარის წყალში გაიხსნას და ის დასხურდეს ვაზზე, რომელიც პროდუქტის გარდა ჩვენი ეროვნული სიამაყე არის და ხდება მისი დასხურების გზით შეწამლა. ეგრეთ წოდებული რეცეპტი მოხმარების, ანუ აი მაგალითად შავი ამას როცა იყენებენ ან სხვა რომელიმე პესტიციდებით მოხმარებას როცა გადაწყვეტენ, მას მოყვება წელიწადში რომელ სეზონზე, რა პერიოდში უნდა იყოს გამოყენებული, რამდენჯერ უნდა შეიწამლოს ესა თუ ის თქვა სოფლის მეურნეობის პროდუქტი და ასე შემდეგ. აი ამ შემთხვევაში რეცეპტი მოხმარების როგორი არის, რამდენჯერ ჭირდება გამოყენება და რის ჩამონაცვლებლად შეიძლება გამოდგეს? დიახ, ეს ძალიან ჭკვიანი კითხვაა, დიდი მადლობა ანა თქვენ. ესე იგი, ესეთი საკითხი არის, რომ როდესაც ადამიანს აქვს ღვინო, ვაზი, მას აქვს რამდენიმე ძირითადი პრობლემა. მთავარი ეს არის სოკოები. ეს არის ჭრაქი, ეს არის ნაცარი, როგორც მას უწოდებენ, ანთრაკოზი და სხვა. სოკოვანი დაავადებები განსხვავდება თავისი ხასიათით. ამიტომ ბევრი პრეპარატი არსებობს სხვადასხვა სოკოვანი დაავადებების საბრძოლველად. ამაში არის ელექტრომუხტები, ელექტროდენის მუხტები არის შიგნით, რომელიც უნიკალურია და ყველა გრამ ნეგატიურ ცოცხალ ორგანიზმს ანადგურებს, ანუ ყველა სოკოს. ელექსირთან ერთად სხვა პროდუქტის გამოყენება საჭირო აღარ არის, ანუ ყველას ყველანაირი სხვა დიახ, იმისათვის ეს არ მხოლოდ მოწამვლის, ანუ პრევენციის მიზნითაც შეგვიძლია. მოწამვლისთვის ეს არ პრევენციისთვისაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია და უნდა ვიცოდეთ, რომ მთავარი არ არის თან დღეს მithumetes როცა სუბსიდირება აღარ ხდება ვაზზე, რაც ჩვენი აზრით ძალიან სწორი გადაწყვეტილება არის. დღეს მთავარი არ არის, რომ მოიწიო და ოღონდაც ვინმეს ჩააბარო. აბსოლუტური უმეტესობა მევენახეებისა გახდნენ მეღვინეები და თვითონვე აწარმოებენ ღვინოს და შემდეგ ყიდიან. ანუ თუ ჩვენ დივერსიფიცირებული ბაზარი გვჭირდება და მთელი სახელმწიფოსთვის ეს სტრატეგია, ლარის გამყარებისთვისაც ექსპორტი უმთავრესი ნაბიჯი არის, ჩვენ ხელს ვუწყობთ მათ და ვეუბნებით, რომ ცივილურ ბაზრებზე ევროპაში, ამერიკაში, იაპონიაში, ისრაელში სხვაგან ვერ გავიტანთ ქიმიურად დაბინძურებულ ღვინოს. და თუ გვინდა რომ გქონდეს ბიოლოგიურად სუფთა, შეგვიძლია ეს ან სხვა პროდუქტი
მხოლოდ ვასზე ხება, ხო, როგორც ვიცი, აი ეს მაგალითად გამოიყენება თხილისთვის, ხეხილისთვის და თხილისთვის მეთხილეობაში ძალიან დიდი პრობლემა არის. თხილის მოკრეფამდე ერთი თვით ადრე ქიმიური პრეპარატების დამუშავება არ შეიძლება. იმიტომ რომ ის პირდაპირ თხილში გადადის და აღარავინ აღარ იყიდეს. ფერმერი ხარ რო გვიყურებს, ალბათ გაუჩნდება კითხვა, სად გამოიცადა, იმიტომ რომ ყოველი წლის მოსავალი მათთვის შემდეგი დანარჩენი წლის და შემდეგი წლის მოსავლის ამბობისათვის ძალიან მნიშვნელოვანი არის შემოსავლების კუთხით. თულია ინდო, ხო, უკვე გამოცდილი ხერხი როცა გაქვს, როცა იცი, რომელ თქვათ მიმართულებაზე უნდა წახვიდე, რას როგორ ებრძოლო, გაუჩნდება კითხვა, რომ აი მე რომ ამას ვენდო, რა გარანტია მაქვს, რომ პირველი რო ვიქნები ან რაღაც მეათე რო ვიქნები, რომ წლევანდელი მოსავალი არ გამიფუჭდება და რისკის ქვეშ არ დავდგები. თუ გამოსცადეთ ესეთი კითხვა ბუნებრივია, ლეგიტიმურია და ლოგიკურია. საქართველოში არსებობს ძალიან კარგად მომუშავე სამინისტრო სოფლის მეურნეობის მინდა ვისარგებლო შემთხვევით მადლობა უთხრამად, არ გვაძლევენ უფლებას პროდუქტის რეალიზაციის, არ გვაძლევენ სერტიფიკატს, რომლის გარეშეც ვერ გავყიდით პროდუქტს, სანამ არ გამოცდიან. არ გამოცდიან სხვადასხვა კლიმატურ ზონაში. იცით, თავიდან ჩვენ ცოტა პესიმისტურად ვიყავით განწყობილი, როდესაც მათთან მივედით და გითხრეს, რომ გასაგებია, რომ თქვენ გაქვთ ცდების შედეგები იტალიაში, ავსტრიაში, შვეიცარიაში, გერმანიაში, ჰოლანდიაში, მაგრამ საქართველოში განსხვავებული კლიმატია და საქართველოში განსხვავებული ფლორა და ფაუნა არის, ბაქტერიებიც კი განსხვავებული. ამიტომ დიდი პატივისცემით, რაც არ უნდა, სადაც არ უნდა იყოს მსოფლიოში გამოცდილი და ვხედავთ, რომ ყველგან არის და წარმატებით იყიდება, საქართველოშიც უნდა გამოვცადოთ და სწორედ მათ ჩაატარეს არაერთი ცდა, ისევე როგორც უამრავმა სხვა ფერმერმა, მეც მაქვს ღვინოს, ჩვენს თანამშრომლებსაც, სხვა ნებისმიერ ადამიანს, საკითხი არის უმარტივესად. როდესაც განათლება არის მაღალ დონეზე, ნაკლები არის ეჭვები, რისკები და ნდობა. ნდობაზე არ უნდა იყოს დაფუძნებული ფერმერისა და ჩვენი ურთიერთობა. ჩვენ ვეუბნებით, რომ მეცნიერებაზე, პროფესიონალიზმზე გვინდა რომ ვემუშაოთ. ამაში ინგრედიენტები რაც არის საიტზე მოცემულია, სერტიფიკატშიც განთავსებულია. ეს პროდუქტები არის ელექტროაქტივირებული წყალი, სითხე, კონცენტრატი, რომელიც როგორც კი მოხვდება ცოცხალ ორგანიზმთან, რომელიც არის გრამ-ნეგატიური, ანუ მავნე, ანადგურებს მყისიერად, დენი არ ტყავს, მარტივ ენაზე რო ვთქვათ. შესაბამისად, შეკითხვა დაარტყავს თუ არა დენი ჩემ ვენახში ბაქტერიას, შეიძლება არსებობდეს, მაგრამ პასუხი ცალსახაა. დიახ, ცდა ჩატარებულია როგორც მაღალმთაში, რაჭაში, ლეჩხუმში, ისე კახეთში, ისე იმერეთში, გორის რაიონში, გურიაში, სამეგრელოში. ცდების შედეგები არსებობს, ნებისმიერ ფერმერს, ვისაც უნდა ჩვენთან მობრძანდა, შეგვიძლია ვაჩვენოთ, საიტზეც უამრავი დოკუმენტი გვიდევს, დოკუმენტაციის განყოფილებაში. აქვს რა უარყოფითი შედეგი, თუ კი თქვათ, აი ეხა შუა სეზონიდან ვიდრე ყურძნის მოკრეფის დრო მოვა, სხვა ვთქვათ შესაძლებელი პრეპარატი იყო გამოყენებული და ჩანაცვლებას გადაწყვეტს ფერმერი. ანუ წინ რამდენიმე ხნით ადრე სხვა პრეპარატების და ქიმიური ნაერთების გამოყენების შემთხვევაში ამდენ შესაძლებელი არის ელექსირის გამოყენება. ელექსირის გამოყენება იმ დროს, როდესაც მცენარის ზედაპირი და ღერო არის დაბინძურებული სხვადასხვა დაბალხარისხიანი პროდუქტით, ეს ნიშნავს იმას, რომ ღეროს სასუნთქი ფორები არის დახშული. ელექსირი მათ ხსნის, ასუფთავებს და ჩვენ რეკომენდაციას ვაძლევთ, რომ პირველ ჯერზე გამოიყენონ 3 დღიანი შუარედით, ანუ დღეს და 3 დღეში. ხოლო შემდეგ ყოველ კვირაში ერთხელ ან 10 დღეში ერთხელ გააჩნია როგორ კლიმატურ ზონაში არიან. სადაც უფრო ნესტიანი კლიმატური ზონა, უფრო ხშირად ანუ კვირაში ერთხელ არის გამოსაყენებელი, რადგან უფრო მომეტებული რისკია სოკოვანი დაავადებების გაჩენა. თუ გასცემთ თქვენ რეკომენდაციას, მაგალითად თუ შეუძლია ფერმერს დაგიკავშირდეთ და ამა თუ იქნება თხილი, ეს ვაზი თუ სხვადასხვა ნებისმიერი პროდუქტი, თქვენთან გაიაროს კონსულტაცია იმასთან დაკავშირებით, თუ კონკრეტულად როგორ უნდა მოიხმაროს ელექსირი. ჩემდა სამწუხაროდ ჩემი პირადი კომპეტენცია საკმარისი არ არის. ამისათვის ჩვენ გვყავს კონსულტანტები საიტზე, სადაც რომელთაც შეუძლია დაუკავშირდნენ, ანუ პროფესიონალები, ვინც კი შეიძლება ამ ქვეყანაში გვენახა, მოვძებნეთ, დავაკონტრაქტეთ, ჩვენთვის ეს ბუნებრივია ხარჯია, მაგრამ ჩვენ ვზრუნავთ ჩვენს კლიენტებზე, ჩვენს მომხმარებლებზე და პარტნიორებზე და მათ ვაძლევთ საშუალებას, რომ ვეტერინარია სჭირდება, აგრონომია სჭირდება თუ დეზინფექცია, ასე შემდეგ პროფესიონალებს, რომელიც აღიარებული პროფესიონალები არიან, პირდაპირ მათ დაეკონტაქტონ და უთხრან, რომ ჩვენ ელექსირი სპეციალისტები აი ბოთლებსა და იმ განსხვავებულ ეს არის
სახლებისათვის, კლინიკების, სამშობიაროებისათვის განკუთვნილი პროდუქტი, რომელშიც ელექსირი ასხლია და ამოდის შეერთდება ტენზე და ამოდის, ასუფთავებს ჰაერს და ჰაერის დეზინფექციას აკეთებს. ხშირად ამბობენ ხოლმე რა განსხვავებაა სტერილიზაციასა და დეზინფექციას შორის. სტერილიზაცია არის აბსოლუტურად ცოცხალი ორგანიზმების გაანადგურება, რაც ძალიან ცუდია ერთის მხრივ ადამიანისათვის. ჩვენ გვჭირდება დადებითი მეგობარი ცოცხალი ორგანიზმები. მაგალითად, ელექსირი ბიფიდობაქტერიას არ ანადგურებს, რომელიც ადამიანისთვის საშიშია. გრამ პოზიტიური რაც არის, კარგი ცოცხალი ორგანიზმები ჩვენ მათ არ ვანადგურებთ. ერთ კიდევ სასაცილო ამბავს მოგიყვებით, ერთ-ერთ ობიექტზეც და ჩავატარეთ, წავიღეთ ტესტი და ერთ-ერთმა ლაბორატორიამ გასცა ესეთი პასუხი, რომ არც თუ ისე შედეგიანი იყო ტესტი. ჩვენ ჩავეძიეთ ამ საკითხს და ვუთხარით, რომ თუ შეიძლება გითხარით, რამდენი მავნე ცოცხალი ორგანიზმი გადარჩა და რამდენი მეგობარი გადარჩა. მათ გითხრეს, რომ ჩვენ ამისი განსხვავება არ შეგვიძლია. სამწუხაროდ საქართველოში სოფლის მეურნეობაში არის ბევრი პრობლემა, მათ შორის ის, რომ ჩვენ გვჭირდება მეტი პროფესიონალური ლაბორატორიები, რომლებიც ჰაერის ანალიზს გააკეთებენ და ვიცოდეთ, რამდენად დაბინძურებულია ჰაერი, აი ეს კონკრეტული აპარატი და მასში ჩაცხმული ელექსირი ასუფთავებს ჰაერს. ბავშვებისა, ჩვილებისთვის ეს ძალიან საინტერესოა, პაციენტებისათვის რეანიმაციაში, სამშობიაროში. ჩვენ ვისაუბრეთ კონსულტაციაზე, მის შეძენაზე, ვებგვერდზე, სად შეიძლება დაგიკავშირდნენ მომხმარებლები, დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრს გაუჩნდება ამის კითხვა, ჩვენ ცხადია განვათავსებთ ჩვენს Facebook-ზე, თქვენს ვებგვერდს, მაგრამ მაინც რომ უფრო კონკრეტულად და უფრო წვრილად რომ მაუხსნათ მაყურებელს ამასთან დაკავშირებით. იცით, ჩვენ ვიფიქრეთ, როგორი უნდა ყოფილიყო ხელმისაწვდომობა ჩვენს პროდუქტთან. ყავს ძალიან ბევრი დილერი და ყოველ კვირაში ფაქტობრივად ვაქვეყნებთ, რომ მეტი პარტნიორი უკეთესია და კიდე მეტ პარტნიორს ველით ჩვენთან თანამშრომლობისათვის. Elixir.G არის ვებგვერდი, 2033-233 არის ტელეფონი. დიდი მადლობა, რომ მაძლევთ საშუალებას ამის გაზიარების და ძალიან ბევრ დილერთან საიტზე მოცემული ინფორმაციის თანახმად შეიძლება რომ შეეძინონ ჩვენი პროდუქტი. მე სპეციალურად არ ვასახელებ ზოგიერთ მათგანს, რომ არა ინტეგრირებული რეკლამის უფლება ვიცი რომ არ აქვს. ინტეგრირებული უფლება რომ არ აქვს. თუმცა დიდი მადლობა ყველა პარტნიორს, რომელიც Elixir-თან თანამშრომლობს და განსაკუთრებით თქვენ და თითოეულ მომხმარებელს, რომელმაც გამოსცადა. ეს არის ხელის სადეზინფექციო ხსნარი. ჩვენ ორიონ გამოვცადეთ და საკმაოდ კარგია. მინდა რომ დაგიტოვოთ საჩუქრად. კანს არბილებს. ხშირად არის რომ კანი არის გაუხეშებული სხვადასხვა განსაკუთრებით სოფლის მეურნეობაში და ისედაც ჭურჭლის რეცხვის დროსაც დიასახლისებს კანი უხეშდებათ. ელექსირი ამისთვის ეხმარება, ერთის მხრივ დეზინფექციას აკეთებს და მავნე ორგანიზმებს სპობს, მეორეს მხრივ კანს არბილებს. და მე მინდა ამაზეც მოვასწროთ საუბარი, როგორც ვიცი, ეს არ არის მხოლოდ თქვენი გეგმები და მომავალში აპირებთ კიდევ ახალი პროდუქტის დამატებას ადამიანებისთვის. აი ესეც რო გავასწროთ, ძალიან ჩვენ გამოვუშვებთ პროდუქტს, პრეზენტაცია გვექნება და ძალიან გაგვეხარდება თქვენი დასწრება. გამოვუშვებთ პროდუქტს ადამიანებისათვის, ეს იქნება ენერგეტიკული სასმელი, ბიოლოგიურად სუფთა, ენერგეტიკული სასმელი, იმიტომ რომ ელექტრომუხტებია შიგნით და ამის გამო ჩავთვალეთ, რომ ენერგეტიკული სასმელი საუკეთესო ფორმა იქნებოდა მისი, რომელიც დალევის შემდეგ იმუნიტეტს აძლიერებს, pH-ს, ანუ მჟავის სტატუტის ბალანსს კუჭნაწლავში არეგულირებს და რაც ყველაზე მთავარია, კლავს მავნე მიკროორგანიზმებს ორგანიზმში, სხეულში. ინტოქსიკაცია, როგორც არის ხოლმე ნაბახუსების დროს, როგორც არის სხვა დროს, პირველი ჩვენება არის, როდესაც ელექსირი ადამიანისთვის იქნება გამოყენებული იმისათვის, რომ უფრო ჯანმრთელი ბევრი მოქალაქე ყავდეს საქართველოს. და აი ბოლო კითხვა, რა არის საჭირო იმისთვის და რა არის მთავარი გამოწვევა იმისათვის, რომ ნდობა გაიზარდოს მომხმარებლების კუთხით და გაიზარდოს მათი რაოდენობაც, იმიტომ რომ აქ ალბათ მთავარი დამოკიდებული ფაქტორი იქნება ნდობა, იმიტომ რომ თუ არ გენდნენ და არ შეიძინეს ეს ასე ვთქვათ პროდუქტი, ისე ცხადია ვერ განვითარდებით და აი რა არის მთავარი გამოწვევა ამ კუთხით. შეგეთხოვებენ ხოლმე რომ შეიძლება ეს კითხვა ბოლოა, მაგრამ არა უკანასკნელი, მინდა რომ კიდევ ვიყოთ თქვენს ეთერში. დიდი მადლობა. ესე იგი, ნდობას რაც შეეხება, საკითხი არის ესე, რომ პროდუქტი, რომელიც შექმნა ავსტრიელმა მეცნიერებმა, დამუშავებულია CERN-ში, შვეიცარიაში, პროდუქტი, რომელსაც აქვს ყველა შემოწმება გავლილი შოტლანდიაში, კორეაში, კანადაში და სხვა ისეთ ლაბორატორიებში, რომლებიც სამწუხაროდ როგორი ლაბორატორიებიც საქართველოს ჯერჯერობით არ აქვს, პროდუქტი, რომელიც გამოცდილია უამრავი ადამიანის მიერ და საიტზე გვაქვს დიდი სია ჩვენი კლიენტების, ასევე პროდუქტი, რომლის შინაარსიც იმდენად
მარტივი და გასაგებია, რომ ნებისმიერი აი სასკოლო განათლების მქონე ადამიანისთვისაც კითხვის ნიშანს არ ტოვებს, რომ შეიძლება ამ რამე მავნოს, ან შეიძლება არ იმოქმედოს. უმარტივესი რამ არის, ეს არის ელექტრომუხტები წყალში, რომელიც ხოცავენ მავნე მიკროორგანიზმებს და ერთი კონკრეტული მაგალითი ღმერთმა ყოლა დავიფაროს, ბავშვებიც კი როდესაც მოიწამლებიან, პირველი მათ რასაც უსხამენ, მოწამვლის დროს არის ელექტროლიტები, სწორედ ელექტრომუხტები, რომელიც სისხლში შედის და ისინი ხოცავენ მავნე მიკროორგანიზმებს. სწორედ აი ამგვარი ტექნოლოგია არის ელექსი. წარმატებები, მოკლედ, ხშირად ჩვენ წუწულებთ ხოლმე, რომ სოფლის მეურნეობა არ არის ჩვენთან განვითარებული და სწორედ ასეთი თანამედროვე ტექნოლოგიების დახმარებით უნდა განვითარდეს და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენც პატარა წვლილს შევიტანთ ამ ამბავში და წარმატებები მოკლედ თქვენს კომპანიას. და ბევრ სიახლეს ველოდებით, თვითონაც არასდროს გვაკლებთ მათ, მადლობა მისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად გიორგი ზვიადაძეს ელექსირის თანადამფუძნებელს მასპინძლობთ საქმე ინდელის ეთერში. წლების განმავლობაში ისეთი ხელოვნების ნიმუშები, როგორც არის მაგალითად მონა ლიზა და კივერი, ჩვენი ისტორიის და პოპ კულტურის ნაწილი გახდა. სწორედ ამ მსოფლიო შედევრების ნახვა არის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი სხვადასხვა ქვეყანაში მოგზაურობის, თუმცა ხშირად რეალობა არ შეესაბამება მოლოდინს, ფოტოობიექტით გადაღებულ გამოსახულებას და ასე შემდეგ. ანუ ყველა თანხმდება, რომ ნამუშევრები იქნება ეს ნახატები თუ ქანდაკებები უნიკალურია, თუმცა ხშირად მათი ნახვა ხალხმრავლობის გამო შეუძლებელიც ხდება, ან იმაზე გაცილებით პატარა აღმოჩნდება ხოლმე, ვიდრე წარმოგვიდგინა. როგორ გამოიყურება რეალურად მსოფლიოში ხელოვნების ცნობილი ნიმუშები და რატომ სახელდებიან ისინი იმედგაცრუების მიზეზებად, მარიამ ადამიანმა მოუყარა თავის სიუჟეტში ამ ყველაფერს. კოპენჰაგენში მოგზაურობა წარმოუდგენელია ანდერსენის ცნობილი ქალთევზის გარეშე. აქ ათასობით ტურისტი ჩამოდის მსოფლიოს ნებისმიერი კუთხიდან იმისათვის, რომ ლანგელინიეს სანაპიროზე ყველასათვის საყვარელი ზღაპრის პოპულარული გმირის ქანდაკება მოინახულოს. თუმცა მისი ნახვა განსაკუთრებით ტურისტულ სეზონზე საკმაოდ რთულია. ტერიტორია მუდმივად გადავსებულია მნახველებით. შეუძლებელია მასთან მიახლოვება და ფოტოს გადაღება. თუმცა როგორც ჩანს, ვანდალიზმი ყოველთვის შესაძლებელია და მრავალჭირნახული ქალთევზა 1912 წლის შემდეგ ხშირად გამხდარა მათი მსხვერპლი. ხალხმრავლობის გამო რთულდება ლუვრის მუზეუმში ლეონარდო და ვინჩის ნამუშევრის მონა ლიზას მონახულებაც. პორტრეტთან ყოველდღიურად ათასობით ადამიანი იყრის თავს, რომლებიც ცდილობენ ნახვის პარალელურად ფოტოც გადაიღონ. ამიტომაც მიახლოვება მასთან რთულდება. ასევე ხშირად იმედგაცრუების მიზეზად სახელდება ის ფაქტიც, რომ ნახატი ზომით იმაზე პატარაა, ვიდრე როგორც ჩანს, ტურისტები ელოდებიან. შეგრძნება განსაკუთრებით მძაფრდება სხვა იმავე ოთახში წარმოდგენილ ნახატებთან შედარებით, რომლებიც მთელ კედელს ფარავენ. ივლისის შუა რიცხვებიდან კი მონა ლიზას ადგილმდებარეობა შეუცვლია და სხვა დარბაზში გადაიტანენ. ლუვრის დირექციის განცხადებით ამის მიზეზი მუზეუმში მიმდინარე სარემონტო სამუშაოებია. კალიფორნიაში მოგზაურობისას კი ერთ-ერთი მთავარი სანახაობა ქალაქ სლაბში ფერადი ხელოვნური მთაა. თუმცა სახელი რეალობისგან განსხვავდება და მთის ნაცვლად ადგილზე უდაბნო და პატარა მოხატული ფერდობი დაგხვდებათ, ირგვლივ სიცარიელითა და მწველი მზით. ეს ფაქტი კი განაპირობებს ტურისტების იმედგაცრუებას, განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც ფოტოებში ნანახს ადარებენ, სადაც გაცილებით დიდი და ფერადი ჩანს ტერიტორია. მოგზაურების კიდევ ერთი ფავორიტი მიმართულება ეგვიპტე და სფინქსის ქანდაკებაა. სანახაობა განსაკუთრებით ლამაზი საღამოს მზის ჩასვლის პერიოდშია, თუმცა დღისით ტერიტორია უბრალოდ ქვიშიან და ცხელ უდაბნოდ იქცევა. ამ ყველაფერს ემატება ის ფაქტიც, რომ სხვა უზარმაზარი პირამიდების ფონზე სფინქსი პატარა ჩანს და თანაც მუდმივად ხალხით არის გადავსებული. ამიტომაც დამთვალიერებლებს მოლოდინი არ უმართლდებათ როგორც წესი. სამხრეთ ველსში კი ბენქსის ნახატის ბიჭი და ფერფლის თოვლის ნახვა ტურისტებს გისოსებიდან შეუძლიათ. ბარიერები ვანდალიზმის თავიდან ასარიდებლად დაყენდა. ცალკე სანახაობაა ლუვრის მუზეუმი გარედან, განსაკუთრებით ღამის საათებში განათების ფონზე, თუმცა ის მთლიანად კარგავს ხიბლს წვიმიან ამინდში, როდესაც ირგვლივ ყველაფერი ნაცრისფერდება პარიზში. ამინდი და განსაკუთრებით თოვლი უშლის ხელს ტურისტებს მინესოტაში ცნობილი ხიდის ალუბლიანი კოვზის სილამაზის აღქმაში. სანახაობა ყოველწლიურად მილიონობით ტურისტს უყრის თავს ქალაქში, თუმცა ზამთარში თოვლის დროს ის უბრალოდ ამოვარდნილია თემატიკიდან. ამიტომაც ის ტურისტების იმედგაცრუების მიზეზი ხდება ხოლმე. გადაცემის სპონსორია ნოვა, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა, 12 წელი თქვენს გვერდით. მოემზადე ზაფხულისთვის.
გამოიწერე სასურველი ნივთები ამერიკიდან მალეოს დახმარებით და ისარგებლე უფასო საკურიერო სერვისით. შოპინგი მალეოსთან ერთად უკეთესია. ბათუმში, ქალაქის ძველ უბანში, ბარათაშვილის ქუჩაზე, კომპანია Dar Building-ის საცხოვრებელი სახლი Dar Residence აშენდა. გამორჩეული არქიტექტურის შვიდსართულიანი სახლი, მხოლოდ 49 ბინა, კომერციული ფართობის შენობის პირველ და მეორე სართულზე. აგურის და დეკორატიული ფილებით მოპირკეთებული სახლის ფასადი, კეთილმოწყობილი ეზო, 24 საათიანი უსაფრთხოება. იცხოვრეთ გამორჩეულად, გაყიდვები დაიწყო. დაგვიკავშირდით 595 81 0001. გამართული მანქანა გყავს? ეკოისტი ხარ. ჩაერთე GPI Holding-ის ლოიალობის პროგრამაში. გადმოწერე აპლიკაცია MyGPI და გამოიმუშავე ეკომონეტები ყოველდღიური ეკოქცევით. აქცია ნოვაში. მეტალოკრამიტის და პროფილირებული ფენილის სახურავი ხაოიანი ზედაპირით 9.90-დან. ლამინირებული იატაკი 12.90-დან. კერამიკული ფილა 9.90-დან. სამზარეულო სონკანი 18 ლარიდან. პოლიეთილენის 100 ლიტრიანი ავზი 69 ლარიდან. ნოვა იყიდე პირველისგან. კბილეული ჩემს სახლში ყოველთვისაა. ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ის არა მარტო გემრიელი, არამედ ჯანსაღიც იყოს. როცა ჩემი შვილები სანდომის კბილეულს მიირთმევენ, შვიდად ვარ, რადგან ვიცი, რომ ის ყოველთვის ახალი და ეკოლოგიურად სუფთაა. სანდომი ფართო ასორტიმენტს გვთავაზობს და არჩევანშიც არ ვარ შეზღუდული. სანდომი ბრენდი, რომელსაც ვენდობი. ოქროს ბრენდის მფლობელი კომპანია Old Stone გთავაზობთ მოსაპირკეთებელი მასალების დიდ არჩევანს. ბუნებრივი ქვატრავერტინის ნომერ პირველი იმპორტიორი საქართველოში. უზარმაზარი სასაწყობე ობიექტი ფერების დიდ არჩევანთან ერთად გთავაზობთ ნებისმიერი სისქისა და ზომის ფილებს საკუთარი კარიერებიდან თქვენს ობიექტამდე. იყიდე პირველისგან. Old Stone, თქვენი პროექტის ოქროს პარტნიორი. ფოტოაპარატით ჩანაცვლებული ფუნჯები და მოლბერტი. რა და რატომ ხდება ფოტოგრაფისა და სამოქალაქო აქტივისტის ანა გოგუაძის ობიექტივში? ფოტოსერიის ხიბლი ალბათ არის იმაში, რომ რაღაცა იღბალი დამყვება ამ მოგზაურობის დროს. სულ სხვანაირი ჰამლეტი. შექსპირის უკვდავი პიესის კიდევ ერთი სასცენო სიცოცხლე. რა აღმოაჩინა მუდმივად სიახლეების მაძიებელმა რეჟისორმა გენიალური კლასიკოსის ნაწარმოებში. თანამედროვე ჰამლეტი გენერალურ რეპეტიციაზე ნახეთ გადაცემაში პირველამდე. ახალი თაობის აქციების კრეატივი, სამოქალაქო პოზიცია, მოჭარბებული ქართული იუმორით, ზოგჯერ უხამსი პირდაპირობითაც და ერთმნიშვნელოვნად შემოქმედებითი მიდგომით. პროფესიონალებთან ერთად ვსაუბრობთ თემაზე ყველაზე შემოქმედებითი აქციების ანატომია. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით და მთავრობის ორგანიზებით რიგით მესამე საერთაშორისო ფორუმი თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმი 2019 წლის 23 ოქტომბერს თბილისში ჩატარდება, რისთვისაც საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს 1.8 ლარის შესყიდვა უტენდეროდ სჭირდება. TBC ბანკი მომხმარებლებს გამარტივებულ იპოთეკურ სესხებს ერთ კვირაში შესთავაზებს. მთავრობა IMF-თან აღიარებს, რომ ოქროსის შეღავათები ბიუჯეტის 100 მილიონით შესავსებად გააუქმა. ვაჭრობაში ანტიდემპინგური ღონისძიებების შესახებ კანონპროექტი მიმდინარე კვირაში პარლამენტში დარეგისტრირდება. დოკუმენტის ავტორებს მიაჩნიათ, რომ რიგ შემთხვევებში დემპინგური იმპორტი ადგილობრივი წარმოების განვითარებას აფერხებს, ამ საფრთხეებს კი ეს კანონი გაანეიტრალებს. კანონპროექტის მომზადების სხვადასხვა ეტაპზე პროცესი საქართველოს ბიზნეს ასოციაციის მონაწილეობით წარიმართა, განსაკუთრებული დაცვის საჭიროების მქონე სექტორებიდან კი ლევან ვეფხოძე ძირითადად ორ სექტორს გამოყოფს: შაქრის და ცემენტის და ამბობს, რომ ახლა მთავარი კონკურენციის სააგენტოს როლია, რომელმაც კანონი უნდა აღასრულოს.
ჩვენი მთავარი მიზანი არის ის, რომ დავიცვათ გარკვეულწილად ბალანსი ქართულ მეწარმეებს შორის, ერთი რომელიც შიგნით აწარმოებს, მეორე რომელიც იმპორტს ეწევა და ამ კუთხით მე ვფიქრობ, რომ ამ ასოციაციაში გაწევრიანებული ასე ვთქვათ კომპანიები ჯანსაღ კონკურენციაში არიან ჩართულები, მათთვის არ არის ასე ვთქვათ აი ესენი არ იყენებენ ესეთ სპეციალურ ღონისძიებებს, როგორიცაა დემბიკური ფასები, ისიც რომ ბაზარზე თავის წელი გაზარდონ. ჩვენი წერი იყო არის მაგალითად აგარის ქარხანა, აგარის შაქრის ქარხანა, რომელიც იცის რომ გარკვეული პერიოდი ითხოვდა დაცვას იმ პროდუქციისგან, რომელიც გარედან შემოდის და რომელიც ბუნებრივია აგდებს ფასებს. არ არიან ჩვენი წევრები დაუშვათ ცემენტის მწარმოებელი, მაგრამ მიუხედავად ამისა, ვიცით რომ იქ პრობლემა იყო ის, რომ დაუშვათ ირანში იმის გამო, რომ გაზი ძალიან იაფია, პროდუქციის წარმოება ძალიან იაფია, შესაბამისად იქ წარმოებული პროდუქციის შემოტანის მერე ძალიან დიდ ასე ვთქვათ პრობლემას ქმნის შიდა წარმოებისთვის და ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ შიდა წარმოების დაცვა. ანტიდემპინგური კანონის ამოქმედებისათვის კონკურენციის სააგენტოში ახალი სტრუქტურული ერთეულის შექმნა იგეგმება, რომელმაც დემპინგური იმპორტისაგან ქართული წარმოება უნდა დაიცვას. სხვათაშორის ამ კანონის მიღების პირველი უშედეგო მცდელობისას, როცა კონკურენციის სააგენტო ახალი ფუნქციებისათვის ემზადებოდა, მათ შესაბამისი კადრების მოძიება გაუჭირდათ, შემდეგ კი კანონპროექტის მიღება გადაავადეს. საინტერესოა ნახვა, რამდენად მზად აღმოჩნდება სააგენტო ამ ახალი ტვირთის მისაღებად, განსაკუთრებით იმ ფონზე, როცა მომხმარებლის უფლებების დაცვის შესახებ კანონიც მან უნდა აღასრულოს. ამ უწყებიდან ინფორმაციის მიღებას BMG აუცილებლად მოახერხებს და ჩვენს ვებგვერდზე განახლებულ სიახლეებს ნახავთ. ანტიდემპინგურ კანონთან კანონის გარდა კონკურენციის სააგენტოს ცვლილებები ელოდება სტრუქტურულადაც ეს პროექტი ასევე საქართველოს პარლამენტშია წარდგენილი. გამიჭირდება ჩვენ შეგვიძლია რამდენიმე მსხვილი TBC ბანკის მენეჯერებმა 70,000 აქცია გაყიდეს. TBC ბანკის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე ნინო მასურაშვილმა TBC ბანკ ჯგუფში თავისი კუთვნილი 20,000 აქცია გაასხვისა. აქედან 10,000 აქცია 27 ივნის 15.95 ფუნტად და თითო, ხოლო დანარჩენი 28-ში 15 ფუნტად და 80 ცენტად. ჯამური ტრანზაქციის ღირებულება კი 307,555 ფუნტი იყო. ბანკის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე ნიკა ქურდიანმა ჯამში 25,000 აქცია გაყიდა, აქედან 27-ში 10,000 და 28-ში 15,000 აქცია. ჯამურად ტრანზაქციის ღირებულებამ 395,222 ფუნტი შეადგინა. აღმასრულებელი დირექტორის მოადგილემ გიორგი თხელიძემ კი ივნისში 25,000 აქცია გაასხვისა, 28-ში ერთიანად და თითოს შემთხვევაში 15,900 ფუნტი იყო გადახდილი. ტრანზაქციის ჯამურმა ღირებულებამ კი 397,500 ფუნტი შეადგინა. მამუკა ხაზარაძემ და ბადრი ჯაფარიძემ კი TBC-ის აქციების ნაწილი $20 მილიონ გაყიდეს. ამასთან დაკავშირებით განცხადება აქციონერებისათვის ლონდონის საფონდო ბირჟაზე გამოქვეყნდა. გარიგების შედეგად TBC ბანკის ჯგუფის აქციების 1,91% დროებით არის გასხვისებული კვიპროსში რეგისტრირებულ კომპანიაზე. აქციათა წილს კი ჯგუფის თავმჯდომარე და მისი მოადგილე 2021 წლის 28 ივნისს გამოისყიდიან. აქციათა დროებითი გასხვისების შესახებ ინფორმაცია 26 ივნის გავრცელდა. ხაზარაძე და ჯაფარიძე ჯამში აქციათა 8%-ის გასხვისებას გეგმავენ. აქციათა 1,91%-ის ნაწილის დროებითი გასხვისების შედეგად ხაზარაძე აქციათა 11,99%-ის, ხოლო ჯაფარიძე 6,37%-ის მფლობელები არიან. 1 ნოემბრიდან ლომბარდებისათვის ახალი რეგულაცია ამოქმედება, რომლის მიხედვითაც მათ მომხმარებლის მიერ დაგირავებული ქონების გადაგირავება აეკრძალებათ. აქამდე აკრძალვა 1 ნოემბრიდან უნდა ამოქმედებულიყო, თუმცა ის გადაიდო. შესაბამისი ცვლილებას ესხის გამცემის სუბიექტის საქართველოს ეროვნულ ბანკში რეგისტრაციის გააუქმების და რეგულირების წესის დამტკიცების თაობაზე კანონში შედის. ცვლილების ძირითადი მიზანია მომხმარებელთა უფლებების დაცვა, რადგან დაგირავებული ქონების გადაგირავება არსებითად ზრდიდა ამ ქონების დაკარგვის რისკს და აჭიანურებდა სესხლის გადახდის შემდეგ ქონების დაბრუნების პროცესს, განმარტავენ ეროვნულ ბანკში. TBC ბილეთების შეძენის ონლაინ პლატფორმის TicketJet საკონტროლო პაკეტის მფლობელი გახდა. TBC ჯგუფმა TicketJet 26%-იანი წილი 1 წლის წინ შეიძინა და ის უკვე 55%-მდე გაზარდა. მხარეებს შორის გარიგება TBC-ის გადახდების ბიზნესის ეკოსისტემის განვითარების და რეგიონში ექსპანსიის სტრატეგიას სრულად შეესაბამებოდა, ნათქვამია მათ მიერ გავრცელებულ განცხადებაში. აქვე შეგახსენებთ, რომ TicketJet 2015 წელს არის დაარსებული და 3 წლის განმავლობაში ბილეთების ონლაინ გაყიდვების 30%-იანი მაჩვენებელი
80%-მდე აიყვანა. ონლაინ პლატფორმის მენეჯმენტი მზად არის, რომ მომხმარებლებს სხვა ქვეყანაშიც მოემსახუროს, უახლოეს მომავალში კი უზბეკეთის ბაზარზე შესვლა იგეგმება და ასევე სხვადასხვა ინოვაციური სიახლეები ქართველი მომხმარებლებისათვის. მოგეხსენებათ, რომ ჩვენი მისია და ხედვა არის, რომ ადამიანებს, ჩვენ მომხმარებლებს გავუმარტივოთ ცხოვრება, ხოლო ბიზნესებს, რომლებიც თანამშრომლობენ TBC ბანკთან, მათთვის ბიზნესი გავხადოთ მარტივი და მოგეხსენებათ, TicketG არის ლიდერი საქართველოში, მათი მომხმარებლები თქვათ აძლევთ საშუალებას თავის მომხმარებლებს, რომ მათ გაცილებით მარტივად შეიძინონ თქვათ იგივე ბილეთებით ნებისმიერი მომსახურება და ჩვენი მიზანი არის ამ თანამშრომლობით და პარტნიორობით კიდევ უფრო მაღალ დონეზე ავიტანოთ მათი მომსახურება. ჩვენ გვინდა რომ ამავე დროს განავითაროთ და TicketG-ის აპლიკაცია შევიტანოთ უზბეკეთის ბაზარზე და საშუალო ვადაში მოვიაზრებთ, რომ ამავე დროს აზერბაიჯანის ბაზარი შეიძლება საინტერესო იყოს. TBC-სთან თანამშრომლობა დაიწყო 2017 წელს, როცა მათ მიერ მოხდა TBC-ის მიერ მოხდა 25% წილის ყიდვა. ამ ორი წლის თავზე მოხდა მაშინ დანახული სინერგიების ვალიდაცია და დღეს უკვე სრული შემართებით TBC ხდება საკონტროლო პაკეტის მფლობელი, რაც საშუალებას გვაძლევს დავაჩქაროთ კომპანიის განვითარება, გვეძლევა წოდომა ახალ ბაზრებზე, ფინანსურ მხარდაჭერაზე და ასევე რაც ყველაზე მთავარია, გადახდის ეკოსისტემაში უკვე არსებულ ინსტრუმენტებზე. ქართული სტარტაპი ლინგვინგი $500,000 ათვისებას იწყებს. კომპანია ლინგვინგი, რომელიც უცხოენების შესწავლელი ონლაინ პლატფორმა გლობალური სტარტაპ კონკურსის სიდსტარსის თბილისი 2019-ის გამარჯვებული არის. სიდსტარს თბილისი 2019-ის კონკურსის ფარგლებში 20-ზე მეტი სტარტაპი შეერჩა. იდეის ავტორებმა სტარტაპ კონცეფციების მოსამზადებლად ტრენინგები მოწვეული მენტორების დახმარებით გაიარეს. ამ კონკურსის გამარჯვებული ჟიურის მიერ 10 საუკეთესო სტარტაპიდან გამოვლინდა, რომელიც შვეიცარიაში გლობალურ სიდსტარს სამიტზე საქართველოს წარმოადგენს. სამიტის გამარჯვებულს კი ინვესტიციის სახით მთავარი პრიზი $9 მილიონი გადაეცემა. ჩვენი კომპანია უცხოენების შესწავლი ონლაინ პლატფორმა ლინგვინგი უკვე 2 წელია რაც ოპერირებს საქართველოს ბაზარზე, თუმცა უკვე მომზადებული გვაქვს კურსები უცხოური ბაზრებისთვისაც და ვფიქრობ, რომ ეს გამარჯვება დაგვეხმარება უკვე გავიდეთ სხვა ბაზრებზე და დავიწყოთ გაყიდვები საერთაშორისო ბაზარზე. უნდა მოხდეს თუ არა ქუთაისის აეროპორტის პრივატიზაცია და როგორია საერთაშორისო გამოცდილება. როგორც იცით, საქართველოში ორივე მართვის მოდელი გვაქვს, როგორც სახელმწიფო, ასევე კერძო, თუმცა გაჩნდა კითხვა მართვის, რომელი მოდელია უფრო მომგებიანი ქვეყნის ეკონომიკისათვის. სალომე ცხარიშვილი დაინტერესდა თემით და საინტერესო რიცხვებს და მაგალითებს მოუყარა მაყურებლებისათვის თავი. ვინ არის აეროპორტის უკეთესი მმართველი? სახელმწიფო თუ კერძო სექტორი? ამ საკითხზე ცალსახა პასუხი არ გვაქვს. თუმცა ფაქტი ერთია, რომ მსოფლიოში აეროპორტების პრივატიზების ტრენდია. ეს ტალღა ევროპაში 2011 წელს აქტიურად დაიწყო, შედეგად კი დღეს აეროპორტების 50%-ზე მეტი პრივატიზებულია. სხვა მაჩვენებლებსაც გადავხედოთ. Skytrax-ის კვლევის მიხედვით მსოფლიოს ყველაზე შემოსავლიანი აეროპორტების 40% სრულად ან ნაწილობრივ პრივატიზებულია. მათ შორის კი 25 საუკეთესო აეროპორტების სიაში შედის. საქართველოში ორივენაირი მოდელი გვაქვს. ერთი მხრივ თბილისისა და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტებში მმართველი კომპანია TAV Georgia. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტს კი სახელმწიფო მართავს. პროცესის დაწყება საქართველოს კონკრეტულად ქუთაისის აეროპორტთან დაკავშირებით მე ვფიქრობ, რომ იქნება უკვე დროული. აეროპორტი არის იმ ფაზაში, რომ უკვე დაინტერესდებიან მისით დიდი ოპერატორები, გამოცდილი კომპანიები და შესაბამისად კარგი იქნება თუ ქუთაისის აეროპორტთან დაკავშირებით უკვე მოხდება ამ პროცესის ინიციირება. პრაქტიკა აჩვენებს იმას, რომ აეროპორტის პრივატიზაცია არის ჩვეულებრივი მოვლენა და ასე თქვათ, არა ქვეყანა მეტი არ დაიქცევა, ან ჩვენ ვემხრობთ იმას, რომ აეროპორტები იყოს კერძო საკუთრებაში, მაგრამ აქაც არის ერთი საკითხი, ეს არის თვითონ განკერძოების პროცედურა, როგორი იქნება, რა პირობებით იქნება და თავარია ეს პირობები არ იყოს კაბალური. საჰაერო ტრანსპორტის საერთაშორისო ასოციაცია IATA 2036 წლისთვის მგზავრთნაკადის ზრდას მსოფლიოს აეროპორტებში 8 მილიარდამდე ელოდება. ანუ ორჯერ მეტს, ვიდრე მაგალითად გასულ წელს დაფიქსირდა. დატვირთვის ზრდის პარალელურად ინფრასტრუქტურისა და სერვისის გაუმჯობესებაც გარდაუვალია. აეროპორტის პრივატიზაციის მომხრეები მიუთითებენ, რომ სახელმწიფოებს შეზღუდული რესურსის პირობებში
სექტორში მოთხოვნის დაკმაყოფილება გაუჭირდებათ. ამიტომ ასპარეზი კერძო სექტორს უნდა დაუთმონ. კერძო სექტორი გაცილებით უკეთესი მენეჯერი და ადმინისტრატორია, იმიტომ რომ როდესაც მას უწევს ინვესტიციის განხორციელება, მისსავე ინტერესშია, რაც შეიძლება ეფექტიანი იყოს მისი მმართველობა და მენეჯმენტი. თუმცა ამავდროულად, როდესაც სახელმწიფო ასეთ მნიშვნელოვან ობიექტს კერძო სექტორში გადაიტანს, მნიშვნელოვანი არის, რომ გარკვეული მინიმალური სტანდარტი იყოს, რაც კომპანიამ უნდა დააკმაყოფილოს. აეროპორტის პრივატიზების კარგ მაგალითად Gold Coast-ის აეროპორტი ითვლება, რომელიც ავსტრალიაში მდებარეობს. ბოლო 20 წელში მისი პრივატიზაციის შემდეგ ადგილზე $300 მილიონი ინვესტიციაა ჩადებული. თუმცა არსებობს ცუდი მაგალითებიც. აეროპორტის პრივატიზაციის მოწინააღმდეგეები მმართველი კომპანიების მონოპოლიებზე და მაღალ სატარიფო პოლიტიკაზე მიუთითებენ. სწორედ თავისუფალი ტარიფები მიაჩნია საქართველოს ეკონომიკის მინისტრსაც ქუთაისის აეროპორტის უპირატესობად. ნათია თურნავას განცხადებით, აეროპორტის გასხვისება ამ ეტაპზე არ განიხილება, თუმცა საქართველოს აეროპორტების გაერთიანებაში წინადადებების მისაღებად მზად არიან. დღეს კონკრეტულად რაიმე ტიპის პრივატიზაციაზე ლაპარაკი არ არის, არც ქუთაისის მიმართულებით, რომელიც ამ შემთხვევაში აეროპორტების გაერთიანება მართავს ქუთაისის აეროპორტს, თუმცა ჩვენ ღია ვართ ყოველთვის ესეთი საუბრებისთვის და თუ იქნება დაინტერესება ინვესტორების მხრიდან ქუთაისის აეროპორტზე, მაგალითად ჩვენ შეგვიძლია რომ ამაზე ვისაუბროთ. მმართველობის რა სისტემას აირჩევს ქართული სახელმწიფო ჯერი ახლა ხელისუფლებაზეა, თუმცა სახელმწიფო საწარმოების გასხვისებაზე საქართველოს საერთაშორისო სავალუტო ფონდიც მუდმივად მიუთითებს. სენალურ საათობრივი პარკირების სისტემაში მოსახლეობის რეგისტრაციის და ინფორმაციული უზრუნველყოფის მიზნით თბილისის მერიამ სპეციალური პავილიონების განთავსება დაიწყო. საათობრივი პარკირება კოტი აფხაზის ქუჩასა და მიმდებარე ტერიტორიაზე 1 აგვისტოდან ამოქმედდება. ადგილობრივი მცხოვრებლებისათვის პარკირება უფასო იქნება, რაც შეეხება ფასიანი პარკირების ზონას, იქ ავტომანქანის გაჩერება უფასო მხოლოდ შემდეგი კატეგორიებისათვის რჩება. ეს არის 10 მეტრის რადიუსში მცხოვრებთათვის, ელექტრომობილების მფლობელებისათვის, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის საცნობარი ნიშნის მქონე ავტომობილებისათვის, ტაქსებისათვის, განსაზღვრულ ადგილებში ნებართვის მქონე შესაბამისი ტაქსის მომსახურებისათვის. ერთიდან 10 წლამდე გზაზე მომუშავე ავტომობილები ინსპექტირების გაუვლელობის შემთხვევაში დაჯარიმებას ექვემდებარებიან. ჯარიმის ოდენობა კი 100 ლარს შეადგენს. რეგლამენტის მიხედვით 17 და მეტი წლის აირბალონებზე მომუშავე მანქანებს ტექდათვალიერების ვალდებულება 2018 წლის 1 იანვრამდე, 14-16 წლის ავტომობილებს კი 2018 წლის 1 ივლისამდე, 11-დან 13 წლის ავტომობილებს კი 2019 წლის 1 იანვრამდე ჰქონდათ. ყველაზე ახალი 10 წლამდე ავტომობილებისათვის საბოლოო და 2019 წლის 1 ივლისი იყო. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი ნათია თურნავა კომპანიამ მსხვილი ამერიკული ტუროპერატორების წარმომადგენლებს შეხვდა და მათთან შეერთებული შტატებიდან, კანადიდან, ახალი ზელანდიიდან და სხვა ინგლისურ ენოვანი ქვეყნებიდან ტურისტების შემოყვანის ზრდის საკითხები განიხილა. ამ შეხვედრაზე აღინიშნა, რომ ამერიკული ტუროპერატორი MIR Corporation, რომელიც საქართველოში დიდი ხანია საქმიანობს და ადგილობრივ ტურისტულ ბაზარზე ტურისტების შემოყვანას ახორციელებს, National Geographic-თან სამოგზაურო ტურების მომზადების შესახებ ერთობლივ პროექტს იწყებს. სერვისის მომხმარებლები ჩრდილოეთ ამერიკის ქვეყნები, ახალი ზელანდია და სხვა ინგლისურენოვანი ქვეყნების მოქალაქეები იქნებიან. კომპანია ტურისტებს მათ მოთხოვნაზე მორგებულ პაკეტებს შესთავაზებს. ბიზნესი მაღალმთიან რეგიონებში DGG-ს განახევრებას ითხოვს ბიზნეს სექტორის სასტუმროებში სპეციალური საგადასახადო შეღავათების დაწესებაზე. აქტიურად განსაკუთრებით მას შემდეგ ალაპარაკდა, რაც რუსეთის პრეზიდენტის ვლადიმერ პუტინის განკარგულებით საქართველოში ეგრეთ წოდებული ტურისტული ემბარგო დაწესდა. ამ თემაზე BNB-სთან აჭარა ჯგუფის აღმასრულებელმა დირექტორმა ვალერი ჩეხერიამაც ისაუბრა, რომელიც ამბობს, რომ ის აქტიურად იმ შემთხვევაში დაიწყებს საუბარს, თუ კონკრეტულად მაღალმთიან რეგიონებში რუსეთის მხრიდან გაუქმებული ფრენების სასტუმროების ჯავშნების რაოდენობის კლებაზეც აისახება. მისივე განმარტებით ამ ეტაპზე არსებული 18%-იანი დამატებით ღირებულების გადახდის განახევრება და ქონების გადასახადის მოხსნა აუცილებელი პროცედურებია.
პუტინის აკრძალვას რუსები არ უშინდებიან და მათთვის საყვარელ ტურისტულ ქვეყანაში ემბარგოს მიუხედავად აქტიურად ჩამოდიან. ჩვენმა კორესპონდენტმა თბილისის ცენტრალურ ტურისტულ უბნებში რუსი ვიზიტორები გამოკითხა, ყველა მათგანი ცალსახად ამბობს, რომ საქართველოში თავს უსაფრთხოდ გრძნობს და არანაირ რუსოფობიურ საშიშროებას არ ხედავს. როგორც საქართველოში, ასევე საქართველოს დედაქალაქში, ასევე მის რეგიონებში. ეს განცხადებები კი ოფიციალური მოსკოვის მოსაზრებებს პირდაპირ ეწინააღმდეგება, რადგან რუსეთი საკუთარ მოქალაქეებს საქართველოში რუსოფობიის შესახებ აფრთხილებდა და მოგზაურობისაგან თავის შეკავებისაკენ მოუწოდებდა. პუტინის ტურისტული ემბარგო რუს ტურისტებზე დიდ გავლენას რომ ვერ ახდენს, ეს თავად რუსეთის ტურიზმის უწყებაში დაადასტურეს. როსტურიზმში განმარტეს, რომ რუსეთის მოქალაქეებს, რომლებიც ზაფხულისა და შემოდგომის საქართველოში გატარებას აპირებდნენ, ჯავშნები არ გაუუქმებიათ. მინიმალურია იმ ადამიანების რაოდენობა, რომლებმაც პუტინის აკრძალვის შემდეგ 8 ივლისიდან საქართველოში წასვლაზე უარი განაცხადა. რუსეთის ტუროპერატორთა ასოციაციაში ამბობენ იმასაც, რომ ნეგატიური პროგნოზების მიუხედავად რუსულ სამოგზაურო ბაზარზე ვითარება კრიტიკული საერთოდ არ არის. პუტინის აკრძალვისა და ტურისტული ემბარგოს მიუხედავად რუსები საქართველოში ისევ ჩამოდიან. დღეს ჩვენ მიერ გამოკითხული რუსი ტურისტები აცხადებენ, რომ ისინი პოლიტიკურ შეზღუდვებს ყურადღებას არ აქცევენ და საქართველოში მაინც ჩამოვლენ, რადგან ეს ქვეყანა მათთვის უმნიშვნელოვანესი ტურისტული ჰოტსპოტია. ოკუპანტი ქვეყნის მთავრობა საკუთარ მოქალაქეებს საქართველოში გაზრდილი რუსოფობიით აშინებს და აფრთხილებს, რომ იქ წასვლა უსაფრთხო არ არის. თუმცა ამ განცხადებებს თავად რუსი ტურისტები უარყოფენ. ამბობენ, რომ საქართველოში თავს სრულიად უსაფრთხოდ, დაცულად და კომფორტულად გრძნობენ. პუტინის გადაწყვეტილებებს კი პოლიტიკურად აფასებენ. არ მალავენ იმასაც, რომ შეზღუდვების მიუხედავად საქართველოში ტრანსფერით, შემოვლითი გზებითა თუ ავტომობილებით ისევ ჩამოვლენ. მეორე დღე რაც საქართველოში ვართ, ყველაფერი მოგწონს, ცხოვრების რიტმი, ხალხი, ღირსშესანიშნაობები. ხალხი უზომოდ თავაზიანი, გახსნილი და მეგობრულია. გვეხმარებიან, გვირჩევენ, გვარიგებენ. ერთადერთი რაც საქართველოში ძალიან საშიშია, ესაა სამზარეულო ქვეყნის, რომელიც საოცრად გემრიელია. აკრძალვებისა და ემბარგოს მიუხედავად ჩვენ მაინც ჩამოვედით საქართველოში და გვიხარიო, რომ დავისვენებთ კარგად. ჩვენ დღეს ჩამოვფრინდით საქართველოში, სულ რაღაც 2 საათია, ჯერ ბევრი ვერაფრის ნახვა ვერ შევძელით. რაც შემიძლია გითხრათ ისაა, რომ ეს ქვეყანა უზომოდ ლამაზი, ბედნიერი და კარგი ჩანს. რაც შეეხება ემბარგოს და აკრძალვებს, აეროპორტში არანაირი პრობლემები არ შეგვქონია. ეს პოლიტიკური გადაწყვეტილებაა, რაც წარმოუდგენლად ცუდია. ვფიქრობ, რომ პოლიტიკა ხალხებში არ უნდა აურიონ. საქართველოში ჩვენ სიამოვნებით ჩამოვდივართ, გვიყვარს აქ ჩამოსვლა, გვიყვარს ეს ხალხი და ტრადიციებიც. ასე რომ მე აკრძალვებს და მსგავს შეზღუდვებს არ დავმორჩილდები. საქართველოში რუსი ტურისტები რომ ბაზარზე მნიშვნელოვანი მოთამაშეები არიან, ამას საქართველოს ტურიზმის სამინისტრო სტატისტიკა მოწმობს. გასული წლის მონაცემებით რუსეთიდან ჩვენს ქვეყანაში 1,4 მილიონი რუსი ვიზიტორი შემოვიდა, თუმცა საქართველოსთან პირდაპირი ავიარეისების აკრძალვის შემდეგ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკას კრიზისი ნამდვილად არ ემუქრება. ჯერ ერთი მცირეა იმ ადამიანების რაოდენობა, ვინც პუტინის გადაწყვეტილების გამო აქ აღარ ჩამოვა და მეორეც წინასწარ გათვლებით ნაკადის შემცირების შედეგად დანაკარგი მთლიანი შიდა პროდუქტის დაახლოებით 1%-ს არ უნდა აღემატებოდეს. ხალხი ძალიან სასიამოვნოა, უღრმესი მადლობა ამისთვის. ვრცელდება ბევრი ცრუ ინფორმაცია იმაზე, რომ თითქოს ქართველები არაკეთილგანწყობილები არიან რუსების მიმართ და რუსები აქ არასასურველი სტუმრები არიან. მინდა ვთქვა, რომ ეს ცალსახად სიცრუეა. ხალხი უზომოდ კეთილია, თავაზიანია. მადლობა ამისთვის. ჩვენ აუცილებლად დავბრუნდებით ისევ. ყველაფერი შესანიშნავადაა. საქართველოს ძალიან სტუმართმოყარე ქვეყანაა. ძალიან მოხარულები ვართ აქ რომ ვართ. ხალხიც უმაგრესია. მაღაზიების გამყიდველები, ტაქსისტებიც კი უზომოდ თბილად და პატივისცემით გვექცევიან. ერთი კვირა დავრჩებით, ხვალ ბათუმში მივდივართ რამდენიმე დღით. იქაც დავისვენებთ კარგად. რაც შეეხება პუტინის გადაწყვეტილებას, ეს ძალიან სამწუხაროა ჩვენთვისაც. გავრილოვის ვიზიტის შემდეგ საქართველოში დაწყებული საპროტესტო აქციების საპასუხოდ რუსეთის პრეზიდენტმა საქართველოსთან პირდაპირი ავიამიმოსვლები 8 ივლისიდან შეზღუდა. რუსეთის პრეზიდენტის გადაწყვეტილების საპასუხოდ სოციალურ ქსელში დაწყებული კამპანიის გამოძახილი შეერთებული შტატებიდანაც არის. ნიუ-იორკში მოქმედი ქართული ბიზნესის წარმომადგენლები კამპანიას გაატარეს შენი ზაფხული საქართველოში შემოუერთდნენ. შეიძლება ითქვას, რომ მსოფლიო მეგაპოლისში საქართველოს ერთ-ერთი საუკეთესო წარდგენი ქართული სამზარეულო აღმოჩნდა. ხშირ შემთხვევაში ამერიკელი ტურისტების გზა საქართველოსკენ მანჰეტენის და ბრუკლინში განთავსებულ ქართულ რესტორნებზე გადის. ერთ-ერთი მათგანი ჩიზბოუთია, ამერიკის ხმა ნიუ-იორკიდან მოგუყვება მასზე.
historical lesson. So that cheese bread came from Georgia. სანქტ-პეტერბურგელი მაქსი ბრუკლინის ქართულ რესტორანში ამერიკელ სტუმრებს აჭარული ხაჭაპურის შესახებ ესაუბრება და ზაფხულის საქართველოში გატარებას სთავაზობს. From Georgia with love, guys. Kargats. Enjoy. ეს არის ნიუ-იორკში მოქმედი ქართული რესტორნის პასუხი კრემლში მიღებულ გადაწყვეტილებაზე. რესტორნის მფლობელი ამბობს, რომ მომსახურე პერსონალი საქართველოს შესახებ სრულად არის ინფორმირებული. თითოეული სტუმარი ქართულ ვახშამთან ერთად ქართული სამზარეულოსა და ტურისტული პოტენციალის შესახებ ამომწურავ ინფორმაციას იღებს. ყოველი მეორე თუ არა, ყოველი მესამე კასტომერი მაინც ვინც შემოდის, ან აპირებს საქართველოში ჩასვლას, ან უკვე იყო და კიდე უნდა, ან აი რა გიждდებიან საქართველოზე. თუნდაც აქედან რომ დაიწყო, უბრალოდ აქ ვინც არის ნამყოფი. ჯერ მარტო სამზარეულოთი და ისეთ პრეზენტაციას ვაკეთებთ ჩვენ ამ საქართველოს ქართული კერძების, რომ ძალიან ინტერესდებიან და ყველა ჩვენი სტაფი, მომუშავე პერსონალი არის დატრეინინგებული, რომ ეს აუხსნას ყველაფერი step by step. ჩიზბოუთის მთავარი დიასახლისი ამბობს, რომ საქართველოს პოპულარიზაცია მათი საოჯახო ბიზნესის ერთ-ერთი მთავარი მიზანია. ამისთვის რესტორნის სტუმრებს სპეციალურ სამახსოვრო ბარათებსაც სთავაზობენ, რომლითაც მოუწოდებენ იმოგზაურონ საქართველოში. ძალიან კარგი აქციაა ეს, რაც ახლა დაიწყო და სრული მხარდაჭერა ჩვენსგან ჩიზბოუთელებისგან და გვიგულეთ თქვენს გვერდით ნიუ-იორკში არის პატარა ადგილი უილიამსბურგში, რომელიც გაკვირდებათ, გულშემატკივრობ თქვენს გვერდზეა ასეთ ძალიან მაგარ კეთილ წამოწყებებში. გახსნის დღიდან ჩვენ ამას ვაკეთებთ და არაერთი ტურისტი ჩიზბოუთის ელჩი იყო საქართველოში, ასე ვთქვათ. არაერთხელ მოგვწერეს, იცით, თქვენი სტუმრობის შემდეგ მეორე დღეს ბილეთი ავიღებთ, გავფრინდით საქართველოში. და ეს რაღაცა ძალიან თბილად ხდება, ანუ რაღაცა მისია შევასრულეთ პატარა. ქართულ ბიზნესმენებთან ერთად კამპანიაში ჩაერთონ ნიუ-იორკში მცხოვრები სხვა ქართველებიც. ლიკა ბერძენიშვილი ერთ-ერთი მათგანია. ის საქართველოს შესახებ ინფორმაციას Times Square-ზე ავრცელებს და ამერიკელებთან ერთად მსოფლიოს თითქმის ყველა კუთხიდან ნიუ-იორკში ჩამოსულ ტურისტებს შვებულების საქართველოში გატარებას სთავაზობს. საბა გუჯაბიძე, ქართულ შარაშაინძე, ამერიკის ხმა, ნიუ-იორკი. შტატების პრეზიდენტის და ჩინელი კოლეგის ასეთ ვისზე წარმატებულმა შეხვედრამ ინვესტორებში სკეპტიციზმი მინიმუმამდე შეამცირა და საფონდო ბირჟებზე აქტივობები გაზარდა. პუტინის განცხადების შემდეგ კი ნავთობის ფასი რეკორდულად გაიზარდა. მოკლედ საინტერესო შეხვედრა იყო G20 სამიტის ფარგლებში და ამ ყველაფერმა ასახვა, რა თქმა უნდა, მსოფლიოს ბირჟებზეც პოვა. გოგა მელიქიძე, გალტენ-დაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი გვერდება საქმე ინტელეს ეთერში, რომელიც უფრო მეტ დეტალს გვეტყვის ამ რეაქციებთან დაკავშირებით. გოგა, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა ანა მიოსამები ტელემაყურებელს. მოდი გასული მიმდინარე წლის პირველი 6 თვე შევაჯამოთ, ანუ პირველი ნახევარი და გასულ კვირაზე ერთი-ორი სიტყვით მოვყვეთ. პირველი წლის პირველი 4 თვე შეიძლება ითქვას, რომ სოფლიოში გლობალურად საფონდო ბაზრები იზრდებოდნენ და საკმაოდ კარგი ზრდა ჰქონდა და ეს ალბათ ძირითადად განპირობებული იყო იმით, რომ გასული წელი 2018 წელი სოფლიოში საფონდო ბაზრები უარყოფითად დაიხურენ. ანუ 2018 წლის მეოთხე კვარტალში მნიშვნელოვანი ვარდნა განიცადა სოფლიოს საფონდო ბაზრებმა და ეს ვარდნა მოატრიალეს მიმდინარე წლის პირველი 4 თვის მანძილზე. მაისის თვეში დავინახეთ საფონდო ბაზრების ვარდნა, რაც ერთად განპირობებული იყო ამერიკასა და ჩინეთს შორის ამ სავაჭრო ეკონომიკური დაძაბულობით და ჩვენ ვიცით, რომ ამ ორ ეკონომიკას შორის მთელი რიგი ესე ვთქვათ დაძაბულობა იყო, სანქციებში გადაიზარდა ეს ყველაფერი, მე ამერიკამ გაუზარდა ტარიფები და ასე შემდეგ აღარ გამომეორდება. ეს ბუნებრივია დააწვა საფონდო ბაზრებს და ამერიკულმა საფონდო ბაზრებმა მნიშვნელოვნად განიცადეს ეს ყველაფერი. მთელი მაისისთვის მანძილზე ამერიკული საფონდო ბაზრები ეცემოდნენ გლობალურადაც, ხოლო ივნისისთვის დასაწყისში ესე ვთქვათ ვარდნა შეაჩერეს და ისევ დაგანაგზეს, რაც ძირითადად კი არა მთავარი მიზეზი ამის გახდა ფედის განცხადება, მასეთ რომ ფედი
ამერიკის ცენტრალურმა რეზერვმა მიანიშნა მკაფიოდ მას, რომ ისინი აპირებენ საპროცენტო განაკვეთის შემცირებას. ბუნებრივი ამან გამოიწვია საფონდო ბაზრების მოტრიალება და ისევ საფონდო ბაზრებას განაგრძეს. გასულ კვირას სუბუქად შემცირდა ამერიკული საფონდო ბაზრები 0.3-0.5%-ით და წლის მანძილზე თუ შევხედავთ Dow Jones ინდექსი, ისეთი მსხვილი ინდექსი როგორც Dow Jones-ია, გაზრდილია 14%-ზე მეტით, S&P 500 გაზრდილია 17%-ზე მეტით და Nasdaq-ი გაზრდილია 20%-ზე მეტით. პირველი მიმდინარე წლის პირველ ნახევარს შევხედავთ ამერიკული საფონდო ბაზრები საკმაოდ კარგს დასაჩვენებენ თან იმ ფონზე, რომ დოლარი შეიძლება ითქვას ისტორიულად გამყარებულია ყველა სხვა ძირითად ვალუტებთან მიმართებაში. მთელი ყურადღება გადატანილია დიდ ოცეული შეხვედრაზე, რომელიც იაპონიაში იმართება და მოლოდინი არის, რომ თავარი ეს დღის წესრიგი, რაც ეკონომისტები რაც ელოდებიან, არის, რომ ამერიკასა და ჩინეთს შორის როგორ დაალაგდება მათ შორის ეს სავაჭრო დაძაბულობა და როგორ გადმერს სხვა ეკონომიკების მიმართულებით როგორ დაალაგდება ეს ყველაფერი და რა მოლოდინები და შედეგები შეიძლება ითქვას გამოიკვეთება. ბუნებრივია ასევე ყურადღება გადატანილია მასზე, რომ ამერიკული კომპანიები მეორე კვარტლის ფინანსური შედეგების გამოქვეყნებას დაიწყებენ და ამას ელოდებიან ანალიტიკოსები, რომ იცით რომ ამერიკაში და სხვა ძირითად საფონდო ბაზრებზე კომპანიები 4 წელი აქვეყნებენ თავის ფინანსურ შედეგებს. ასევე უნდა შევეხოთ საპროცენტო განაკვეთს ფედს რაც დასაწყისში აღნიშნე, ფედმა თავისი მინიშნებებით ასე ვთქვათ საფონდო ბაზრების ვარდნა გააჩერა და საპროცენტო განაკვეთს იმ მინიშნებით, რომ მონეტარული პოლიტიკის შემცირებას აპირებს ივნისის თვის დასაწყისში გააკეთეს ისეთი განცხადებები. ამან საპროცენტო ბაზრები მოატრიალა, გასულ კვირას პირიქით რეალურად განცხადებები გააკეთა და თქვა, რომ არც ისე მნიშვნელოვნად განიხილავს საფონდო ბაზრებზე, ანუ საპროცენტო განაკვეთის შემცირებას და ამან პირიქით ესე ვთქვათ რეაქცია გამოიწვია და შეიძლება ესაც გახდა გასული კვირის ესე ვთქვათ საფონდო ბაზრების არაგაზდის მიზეზიც. ივლისის თვის ბოლოს ჩანიშნულია მონეტარული პოლიტიკის სხვება ფედში და ბაზარები, ეკონომისტები და ინვესტორები ელოდებიან დაახლოებით 50 ბიფსით საპროცენტო განაკვეთის შემცირებას. მაგრამ კიდევ ერთხელ აღნიშნავ, გასული კვირის განცხადებიდან გამომდინარე, ეს მოლოდინი საკმაოდ ესე ვთქვათ შემსუბუქდა და შეიძლება არც კი შემცირდეს მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი, ფედის ესე ვთქვათ განაკვეთი. ასევე მინდა აღნიშნო ობლიგაციების ბაზარი და ობლიგაციების ბაზრის დინამიკა როგორ განვითარდა პირველი მიმდინარე წლის პირველ ნახევარში. ობლიგაციების ბაზარზე ჩვენ ორგზის დავინახეთ გაზრდილი მოთხოვნა, რომელიც მაისისთვის დასაწყისში დაიწყო, როგორც კი მსოფლიოში საფონდო ბაზრებმა მოატრიალეს თავიანთ პერფორმანსს და ვარდნა დაიწყეს, ინვესტორებმა დააფიქსირეს ეს მოგება და გადაინაცვლეს საფონდო ობლიგაციების ბაზარზე. ესეც ხდება ხოლმე და პირველი მოთხოვნა, ესე ვთქვათ, ობლიგაციების ბაზრების მიმართ მნიშვნელოვანი მოთხოვნა, გაზრდილი მოთხოვნა მაშინ დავინახეთ, ხოლო შემდეგი მეორე რაუნდი მნიშვნელოვანი მოთხოვნის ობლიგაციების ბაზრის მიმართ იყო, როცა ფედმა მიანიშნა მკაფიოდ, რომ აპირებს საპროცენტო განაკვეთის შემცირებას. ამან კიდევ უფრო მეტად გაზარდა რეალურად მოთხოვნა ობლიგაციების ბაზრის მიმართ. შესაბამისად, დღეს მივიღეთ სიტუაცია, როცა ამერიკის 10 წლიანი სახელმწიფო ობლიგაციებზე იმდენად გაზრდილია ფასი, რომ ამონაგები 2%-ის დაბლა. ესეთი დაბალი ამონაგები ამერიკის 10 წლიანი სახელმწიფო ობლიგაციებზე არ ყოფილა მისმენად ტრამპი პრეზიდენტი გახდა. შევეხებით ნავთობის ფასსაც რო შევაჯამოთ წლის მიმდინარე დინამიკა, მიმდინარე წლის მანძილზე მნიშვნელოვნად იზრდებოდა. აპრილის მესამე კვირაში დაიწყო ვარდნა ნავთობის ფასმა, აი თუ მაგ ვარდნას არ ჩავთვლით 44%-ით იყო ნავთობის ფასი გაზრდილი. შემდეგ მნიშვნელოვნად დავარდა ფასში, ღირებულება დაკარგა მაისის თვის მანძილზე, აპრილის ბოლო კვირას და მაისის თვის მანძილზე, ივნისის პირველ კვირაში შეაჩერა ვარდნა და შემდეგ 20 განიცადა, გასულ კვირას გაიზარდა 1.8% და წლის მანძილზე 28%-ით არის გაზრდილი. თუმცა აღნიშნავ, რომ აპრილის ესე ვთქვათ ორი კვირას აპრილის თვის შუის პერიოდისთვის გაზრდილი იყო 44%-ით. რაც შეეხება ოქროს ფასი ნაკლებად იზრდებოდა მიმდინარე წლის მანძილზე, იმიტომ რომ საფონდო ბაზრები იზრდებოდნენ, ჩვენ ვიცით რომ ამერიკის საფონდო ბაზრები იზრდება, ოქრო მაგის საპირისპირო პერფორმანს განიცდის. და მაისის თვის მანძილზე დაიწყო ოდნავს და რაც მისმენაც ამერიკული საფონდო ბაზრები ვარდნას განაგზავა, ვარდნა აჩვენეს და შემდეგ ოდნავ კიდე გაიზარდა, გასული კვირის მანძილზე გაიზარდა დაახლოებით 0.7%-ით და წლის მანძილზე გაზრდილია 9.9%-მდე. რაც შეეხება ევროზონაში განსხვავებით ამერიკისგან საფონდო ბაზრები გასული კვირის მანძილზე ოდნავ გაიზარდნენ ფასში, იმ ესე ვთქვათ მოლოდინით, რომ დიდი ოცეული შეხვედრა კარგად ჩაივლის და ბევრი ესე ვთქვათ გლობალური ეკონომიკებისთვის
ზოგადად კაფეო მოლოდინები გამოიკვეთება, შედარებით კაფეო მოლოდინები, ვიდრე დღეს გვაქვს და მინდა აღნიშნო, რომ გუშინდელი ვაჭრობები ამერიკაშიც და ევროპაშიც საკმაოდ კარგად მიმდინარეობს. საფონდო ბაზრებმა ჯერჯერობით დიდი ოცეული შეხვდა, კარგად წაიკითხეს და გუშინ საკმაოდ კარგად გაიზარდა მსოფლიოში ყველა საფონდო ბაზარი, მინდა აღნიშნო. ევროზონაში იგივე ტენდენცია იყო, რაც მსოფლიოს სხვა საფონდო ბაზრებზე ამერიკაშიც, ანუ როგორც ამერიკაზე მოვყევი, მიმდინარე წლის მანძილზე პირველი 4 თვე ევროზონის ინდექსები იზრდებოდნენ, შემდეგ განიცადეს ვარდნა ამერიკასა და ჩინეთს შორის დაძაბული ეკონომიკური ურთიერთობის გამო, შემდეგ როგორც კი ევროზონამაც განაჟღერა, ევროზონის ცენტრალურმა ბანკმა თქვა, რომ ისინი აპირებენ შეამცირონ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი, ევროზონაშიც ინდექსებმა მოატრიალეს ვარდნა და ზრდა გვაჩვენეს. რეალურად თუ შევხედავთ ძირითად ინდექსებს, STOXX 600 წლის მანძილზე გაზრდილია 14%-მდე, თითქმის იგივეს და აქ ნაჩვენები რაც Dow Jones Index ამერიკაში, DAX 30 და CAC 40, ანუ ფრანგული და გერმანული ინდექსი გაზრდილია 17%-ზე ოდნავ მეტით, ბრიტანულ ინდექსებს შევხედავთ, FTSE 250 და FTSE 100 გაზრდილია 11%-ით და 10%-ით. ანუ ევროზონაში საკმაოდ კარგი ზრდებია მიმდინარე თვალსაზრისით, პირველი წლის პირველი ნახევრის თვალსაზრისით საკმაოდ კარგი ზრდებია საფონდო ბაზრების კუთხით. რაც შეეხება ევროზონაში სხვა მნიშვნელოვან მომენტებს, გერმანიაში გამოვიდა სხვა ეკონომიკური მაჩვენებლები, განსაკუთრებით წარმოების მიმართ და ექსპორტის თვალსაზრისით და მაისისთვის და იმაზე მეტი შემცირება, ვიდრე ამას ეკონომისტები ელოდებოდნენ და რეალურად ეს აჩვენებს იმას, რომ გერმანიაში ეკონომიკური შესუსტება მნიშვნელოვნად არის გამოკვეთილი და ბუნებრივია ეს აწვება თელ ევროზონის ეკონომიკას და შესაბამისად დავინახეთ საკმაოდ მაღალი და გერმანიის სახელმწიფო ობლიგაციების, ანუ რეალთელი ესე ვთქვათ ნაკადები გამონთავისუფლდა და გადავიდა დაცულ ურისკო აქტივებში, რაც არის სახელმწიფო ობლიგაციები გერმანიის შემთხვევაში განსაკუთრებით და ამიტომ ამონაგები გერმანიის სახელმწიფო ობლიგაციებზე 10 წლიანი ამონაგები უარყოფით საპროცენტო განაკვეთში კიდევ უფრო მეტად გადავიდა, დაახლოებით -0.3%-ში ივაჭრება გერმანიის 10 წლიანი სახელმწიფო ობლიგაციებიდან, რაც ერთ-ერთი ესე ვთქვათ ისტორიული მინიმუმია. რაც შეეხება აზიას, იაპონიაში საპროცენტო ოდნავ გაიზარდა ინდექსი 0.08%-ით და წლის მანძილზე 6.2%-იან დასაჩვენებს დადებით დადებით პერფორმანსს აჩვენებს Nikkei 225. ზოგადად Nikkei თუ შევადარებთ ევროპულ ინდექსებს და ამერიკულ ინდექსებს, ყველაზე ნაკლებად არის გაზრდილი და იაპონიაში მიმდინარეობს დიდი ოცეული შეხვედრა, მთელი ყურადღება გადატანილი როგორც ჩაივლის ეს დიდი ოცეული შეხვედრა. იაპონიაში იგივე ტენდენციებია იაპონიის ეკონომიკაში, გერმანიის ეკონომიკაში, ძირითადი ეკონომიკური მაჩვენებლები, რაც უკავშირდება წარმოებას და ექსპორტს, მნიშვნელოვნად შემცირებულია და როგორც ევროზონაში, ასევე იაპონიის ცენტრალური ბანკიც საუბრობს მასეთ, რომ ისინი საპირებენ შეამსუბუქონ თავიანთი მონეტარული პოლიტიკა, რაც ავტომატურად ნიშნავს, რომ შეამცირონ საპროცენტო განაკვეთი, თუმცა საკმაოდ საინტერესოა ეს, როგორ განხორციელდება გამომდინარე იქიდან, რომ იაპონიაში მსოფლიოში ყველაზე შერბილებული მონეტარული პოლიტიკა გვაქვს და იქაც უარყოფითი საპროცენტო განაკვეთებია. რაც შეეხება ჩინეთში ოდნავ შემცირდა შანხაი კომპოზიტი 0.7%-ით გასული კვირის მანძილზე. ზოგადად შანხაი კომპოზიტი ყველაზე სწრაფად მზარდი ინდექსი იყო მიმდინარე წლის პირველი 4 თვის მანძილზე. აპრილის ბოლოს მდგომარეობით 24% იყო გაზრდილი, შემდეგ 8% დაკარგა თავის ღირებულების მაისის თვის მანძილზე და ივნისის თვეში ოდნავ ისევ გაიზარდა და წლის მანძილზე 20%-მდეა, 20%-მდე დაასიდარჩუნებს. ჩინეთში ზოგადად მოლოდინი არის საკმაოდ ოპტიმისტური მასზე, რომ ამერიკასა და ჩინეთს შორის უფრო ჩამოყალიბდება და შემსუბუქდება და დასტაბილურდება ურთიერთობა და ეს მათ შორის დაძაბულობა და სანქციები, რომ ამერიკულ კომპანიებს არ შეუძლია ჩინელ კომპანიებთან მუშაობა და პირიქით ეს ყველაფერი ნელ-ნელა მოიხსნება და ამაზე ჩინური პრესა მნიშვნელოვნად და საკმაოდ აქტიურად წერს. რაც შეეხება განვითარებადი ეკონომიკების ინდექსს, განვითარებადი ეკონომიკების ინდექსი გასული კვირის მანძილზე ოდნავ გაიზარდა 0.1%-მდე და წლის მანძილზე 9.9%-ით 10%-მდეა გაზრდილი. მადლობა გოგას, ტრადიციულად საინტერესო მიმოხილვისათვის. გოგა მელიქიძე გალტენდაგარდის საპროკურო მიმართულების ხელმძღვანელი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. ახლა მცირე სარეკლამო პაუზა გოლდება, იქამდე ფრენების განრიგს გადავხედოთ და ანუკა ჭოხათისთან და ბექა პაციკაძის ერთად გიბრუნდებით.
გადაცემის სპონსორია Nova, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova, 12 წელი თქვენს გვერდით. გალფში იტალიური ზაფხული დაიწყო. მხოლოდ გალფ კლუბის ბარათით ყოველი 25 ლარის საწვავის შენაძენზე მიიღეთ გათამაშების 1 ელექტრონული ბილეთი. 3 თვის განმავლობაში მოიგეთ 3 Fiat 500, 9 Vespas მოპედი და 3 საგზური იტალიაში. გამარჯვებულები კი ყოველი თვის ბოლოს პირდაპირ ეთერში გამოვლინდებიან. შენი გზაც რომში მიდის. ამის ყურება მთელი დღე შემიძლია. სამწუხაროდ ეს რეკლამა მთელი დღე ვერ იქნება, მაგრამ როდესაც ლუდი იდეალურია, 10 წამიც კი საკმარისია. Harpy, ნამდვილი ირლანდიული ლუდი გინესისგან. BDK Pipix სტანდარტი, ყინვაგამძლე BDK Pipix 100, უნივერსალური ყინვაგამძლე BDK Pipix 115, უნივერსალური ბათქაში BDK Pipix P40, თვითწორებადი დუღაბი BDK Pipix SL40. BDK Pipix-ი, გახადე საქმე გარანტირებული, წლის რჩეული ბრენდი. ჩემს გათახარა და მოწუხარ ბურჯანის ნაბინია სამეფო და თალადური ცნობილია და გათქმული ბურჯანის ნაბინია სამოდაქებულია იმიტომ რომ კახურია ბურჯანის ნაბინია ეწვიეთ ევროპული ცივილიზაციის საკვანს, მზის, ზღვის და სიყვარულის კუნძულ კრეტას. აქ თქვენ გელით დაუვიწყარი ემოციები, ულამაზესი სანაპიროები და აქტიური ღამის ცხოვრება. გეძლევათ უნიკალური შანსი ერთდღიანი ექსკურსიით მოინახულოთ კუნძული სანტორინი. 64 დედამიწაზე, თეთრი შენობებით, ლურჯი გუმბათებითა და ფირუზის ფერისხმით. დაუვიწყარი 10 დღე კუნძულ კრეტაზე. ყველაზე ხელმისაწვდომ ფასად. პირდაპირი რეისები 17 ივნისიდან თბილისი ჰერაკლიონი. ავიაკომპანია ელინეარით. მუზენიდის ტრეველი, მთელი საბერძნეთი მხოლოდ თქვენთვის. გაინტერესებთ ანალიტიკური ინფორმაცია ბიზნეს სექტორზე? ეძებთ კორპორატიულ და საცალო კლიენტებთან დაკავშირების გზებს? BAG მოგაწვდით საქართველოში მოქმედი კომპანიების შესახებ ინფორმაციის მუდმივად განახლებად მონაცემთა ბაზას. გახდით ხელმისაწვდომი პარტნიორი ათასობით ქართული და უცხოური ბიზნესისათვის. წარმატება დეტალებშია, დეტალები BAG-ში. ფოტოაპარატით ჩანაცვლებული ფუნჯები და მოლბერტი. რა და რატომ ხდება ფოტოგრაფისა და სამოქალაქო აქტივისტის ანა გოგუაძის ობიექტივში? ფოტოსერიის ხიბლი ალბათ არის იმაში, რომ რაღაცა იღბალი დამყვება ამ მოგზაურობის სულ სხვანაირი ჰამლეტი. შექსპირის უკვდავი პიესის კიდევ ერთი სასცენო სიცოცხლე. რა აღმოაჩინა მუდმივად სიახლეების მაძიებელმა რეჟისორმა გენიალური კლასიკოსის ნაწარმოებში. თანამედროვე ჰამლეტი გენერალურ რეპეტიციაზე ნახეთ გადაცემაში პირველამდე. ახალი თაობის აქციების კრეატივი, სამოქალაქო პოზიცია, მოჭარბებული ქართული იუმორით, ზოგჯერ უხამსი პირდაპირობითაც და ერთმნიშვნელოვნად შემოქმედებითი მიდგომით. პროფესიონალებთან ერთად ვსაუბრობთ თემაზე ყველაზე შემოქმედებითი აქციების ანატომია. დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია Nova, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova, 12 წელი თქვენს გვერდით. მეჩნდება, რომ სოფლიოში ჩაი ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სასმელია. თუ სტატისტიკურ მონაცემებს ჩავხედავთ, მარტო ამერიკაში ჩაის იმპორტი 1990 წლის შემდეგ 400%-ით არის გაზრდილი. დღეს ჩვენი სასაუბრო თემა სწორედ ჩაის წარმოება იქნება, სანამ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ ჩვენს ქვეყანაში ამ კუთხით დარგში არსებულ გამოწვევებზე. იქამდე მოდით დავიწყოთ საერთაშორისო ბაზრის მიმოხილვით. ანუკა ჯოხაძემ ერთ სიუჟეტში ის ქვეყნები გააერთიანა, რომლებიც ყველაზე მეტ ჩაის აწარმოებენ. ხშირად გვსმენია სხვადასხვა ლეგენდები იმის შესახებ, რომ ჩაის სამშობლო ჩინეთია და ამ კულტურის განვითარების ისტორიაც სწორედ ამ ქვეყნიდან იწყება.
ისტორიას უკვალოდ ნამდვილად არ ჩაუვლია. დღესაც ჩინეთი მსოფლიოში ჩაის უმსხვილესი მწარმოებელია. მხოლოდ 2017 წელს ჩინეთში 2.473.453 ტონა ჩაი აწარმოეს. ეს მოცულობა კი მთლიანად მსოფლიოს ჩაის წარმოების 30-35%-ია. მეორე ადგილზეა ინდოეთი, რომელიც მსოფლიოში ჩაის მეორე უმსხვილესი მწარმოებელი ქვეყანაა. წლის განმავლობაში წარმოებული ჩაის მოცულობა 1.323.050 ტონას უტოლდება. ჩატარებული კვლევების მიხედვით ქვეყანაში მილიარდზე მეტი ჩაის მომხმარებელი ცხოვრობს. წარმოებული ჩაის 70% ადგილობრივ ბაზარს ხმარდება. დანარჩენი პროცენტული წილი კი ექსპორტზე გადის. მესამე ადგილზე კენიაა. ჩინეთისა და ინდოეთისგან განსხვავებით ეს ქვეყანა ჩაის პლანტაციების დიდი ფართობებით არ გამოირჩევა. თუმცა ჩაის დაახლოებით 90% სწორედ ამ მცირე ზომის პლანტაციებზე იწარმოება. ერთი წლის განმავლობაში ქვეყანაში წარმოებული ჩაის მოცულობა 439.857 ტონას უტოლდება. კენიას ერთი პოზიციით შრი-ლანკა ჩამორჩება. პირველი ჩაის პლანტაცია შრი-ლანკაში 1867 წელს გამოჩნდა. წლების განმავლობაში შრი-ლანკაში ჩაის წარმოება მზარდი ტენდენციით ხასიათდებოდა. დღეს პლანტაციები დაახლოებით 188.175 ჰექტარზეა განთავსებული. ამ სფეროში კი მილიონ ადამიანამდეა დასაქმებული. წლის განმავლობაში შრი-ლანკაში დაახლოებით 350.000 ტონა ჩაი იწარმოება. ხუთეულს ვიეტნამი ხურავს, სადაც წლიურად 260.000 ტონა ჩაი იწარმოება. ქვეყანაში ჩაის წარმოება 1880 წელს დაიწყო, როცა ფრანგებმა ვიეტნამში პირველი პლანტაცია გააკეთეს. 50 წლის შემდეგ კი ჩაი ექსპორტზე ევროპისა და აფრიკის ბაზრებზე გავიდა. წელიწადში კი 234.000 ტონა ჩაის აწარმოებს თურქეთი და საერთო რეიტინგში მე-6 ადგილს იკავებს. უცხოელბად არავისთვის არის, რომ თურქეთში ჩაის კულტურას განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება. თურქეთის შემდეგ ინდონეზია, სადაც ჩაის წარმოება 1700 წელს დაიწყო, თუმცა ამ ქვეყანაში ჩაის კულტურამ საწყის ეტაპზე ვერ გაამართლა. 2017 წელს ინდონეზიამ 139.362 ტონა ჩაის წარმოება მოახერხა. ამ ქვეყანაში კი მთავარი აქცენტი შავი ჩაის სახეობაზე კეთდება. და ბოლოს, ამ ქვეყნების ათეულს ისეთი ქვეყნები ასრულებენ, როგორებიცაა მიანმარი, ირანი და ბანგლადეში. საერთაშორისო ბაზრების მოხილვის შემდეგ მგონი უკვე დროა ქართული ბაზრის პერსპექტივებსაც გადავხედოთ. იზრდება თუ არა წლიდან წლამდე ჩაის ბაზარი, რა მთავარი გამოწვევებია და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ეს დარგი ქვეყანაში განვითარდეს. ამის შესახებ უფრო მეტ დეტალს ანუკა ჯოხაძე მოგუყვება, ანუკა დილამშვიდობის. ბექა დილამშვიდობისა. ალბათ ცოტამ თუ იცის, რომ 1900 წელს პარიზში გამართულ მსოფლიო გამოფენაზე ჩაქვში მოყვანილ ჩაის ოქროს მედალი მიენიჭეს წარწერით კავკასიის ჩაი მსოფლიოში საუკეთესოა. ამ ფაქტმა შეიძლება ცოტათი დაგაბნიოთ კიდეც, მაგრამ მოდით დავიწყოთ თავიდან იმ ისტორიით, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ ნეტგაზეთმა გამოაქვეყნა. ამ ისტორიის მთავარი გმირი კი 23 წლის ლაო ჯონჯაოა. ჩინელი მეწარმე საქართველოში 1899 წლის ნოემბერში ჩამოვიდა და ჩაქვში 20 წელი ცხოვრობდა. სწორედ მის სახელს უკავშირდება ჩაის ნერგების ორანჟერიისა და ჩაის გადამამუშავებელი პირველი მცირე ფაბრიკის შექმნაც. 1926 წელს ლაო ჯონჯაო ჩინეთში დაბრუნდა. მისი სახლი კი ჩაქვში დღესაც შემორჩენილია, რომელსაც ერთ დროს მუზეუმის სტატუსიც უნდა მინიჭებოდა, თუმცა შენობა დღემდე მიტოვებულია. კავკასიის ჩაი მსოფლიოში საუკეთესოა. 1900 წლის ეს ფრაზა კარგად დაიმახსოვრეთ. ახლა კი მოდით დავბრუნდეთ ახლანდელ დროში. რამდენიმე თვის წინ მეჩაიეთა ასოციაციის ხელმძღვანელი თენგიზ სვანიძე ჩვენთან საუბრისას აცხადებდა, რომ წლების წინ საქართველოს დაახლოებით 100.000 ტონა ჩაის მზაპროდუქციას აწარმოებდა. დღეს კი ეს რიცხვი დაახლოებით 1500-2000 ტონას უტოლდება. მიუხედავად იმისა, რომ ქართული ჩაის კომპანიებს თავისი პროდუქცია ექსპორტზე მაინც გააქვთ, ამ მართულებითაც არ არის სახარბიელო მდგომარეობა. მეჩაიეთა ასოციაციაში ამბობენ, რომ აუცილებელია პლანტაციების ინვენტარიზაცია, რათა დადგინდეს რა რაოდენობის პლანტაციის ფართობი აქვს ქვეყანას. ჩაის მწარმოებლები საუბრობდნენ ბაზარზე უსამართლო კონკურენციაზეც. ამ და კიდევ სხვა მნიშვნელოვან თემებზე, რომლებიც ქართულ ჩაის უკავშირდება, დღეს ჩვენ სტუმართან ჩაის მწარმოებელი კომპანიის დირექტორთან ირაკლი ხურჭუმელიასთან ერთად ვისაუბროთ, რომელიც დღეს საქმიანი დილის სტუმარია. გამარჯობათ ბატონო ირაკლი, პირველ რიგში მადლობას გიხდით საინტერესო თემაზე დილა ადრიან სასაუბროთ ჩვენთან რომ მოხვედით. მინდა გითხრათ პირველ რიგში შეფასებითი ნაწილი გვაინტერესებს თქვენგან, როგორც აქტიურად ჩართული ამ პროცესებში და ჩაის ინდუსტრიაში, როგორც შეაფასებდით ზოგადად დღევანდელ ჩაის ინდუსტრიას, რა მთავარი გამოწვევების წინაშე ვდგავართ და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ეს დარგი ქვეყანაში განვითარდეს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისთვის. ზოგადად ჩაის ინდუსტრია, რომ ავიღოთ ბოლო
4-5 წელი საქართველოში საკმაოდ ვითარდება. ამას ძალიან შეუწყო ხელი სახელმწიფოს მიერ გამოცხადებულმა რეაბილიტაციის პროგრამამ. ეხლა რომ შევადაროთ 4 წესიანი და დღევანდელი მონაცემები, ჩაის პლანტაციების და ასე ვთქვათ წარმოებული ჩაის მოცულობაც გაზრდილია, რა თქმა უნდა, საქართველოში და რა თქმა უნდა, ამას კიდევ უნდა ხელშეწყობა და კიდევ უნდა ალბათ თვითონ პირველადი ფერმერების დახმარება ამ კუთხით, რომ იქნებ უფრო მეტი იყოს, იმიტომ რომ ქართული ჩაი საკმაოდ ცნობადი იყო ჯერ კიდე წლების წინ მთელ ასე ვთქვათ აღმოსავლეთ ევროპაში და რუსეთის ბაზარზე და ეს პოპულარობა, რაც ქართულ ჩაის ჰქონდა, ძალიან ადვილი ასაღებრძინებელია დღეს უკვე, თუ ჩვენ გვექნება შესაბამისი წარმოება და შესაბამისი მოცულობები, რა თქმა უნდა. რამდენით არის გაზრდილი პლანტაციების რაოდენობა და ჩაის წარმოება ბოლო წლების განმავლობაში? ინვენტარიზაცია რა ჩატარებული, მაგრამ ხა მოყვარული მოცულობიდან გამომდინარე, ჩაის მოცულობიდან გამომდინარე, ეს ხა შესამჩნევია, უკვე საგრძნობლად შესამჩნევია. წლიდან წლამდე იზრდება. უპირატესობა რა შეიძლება იყოს ჩვენი, ანუ მოცულობაში, თქვა შეიძლება ბევრი ვერ მოიყვანოთ, იქიდან გამომდინარე, რომ ისედაც მცირე მიწიანი ქვეყანაა ზოგადად, ჩაის ნაწილში მithumetes თქვა ბევრი დიდი პლანტაციები არ გვაქვს, მაგრამ უპირატესობა რა არის? ხარისხი თუ განსხვავებული გემოვნური თვისებები. რა შეიძლება გამოვიყენოთ კარგად, რომ კენიის მაგალითს მოვიყვანდი, ზუსტად სიუჟეტში თქვა ნახსენები, მე მგონი დიდ ფართობებზე ვერ აწარმოებენ, მაგრამ სთავაზობენ სხვადასხვა სახეობის სიტებს, რომელიც მაგალითად სოფლიოს სხვა კუთხეებში არ არის გავრცელებული. ზუსტად ქართული ჩაის სპეციფიკა და ის არის, რომ ქართული ჩაი იზრდება ისეთ გარემოში და ისეთ ბუნებაში, ასე ვთქვათ, მთის და ზღვის, ასე ვთქვათ, ხავის დაჯვარი ერთმანეთთან და რაც იწვევს ბუნებრივ და გემოვნურ თვისებებს განსაკუთრებულს ქართულ ჩაის. ზუსტად ამ თვისებების გამო არის, რომ ქართული ჩაი ცნობადი გახდა თავის დროზე და ეხლა ცნობილია რუსეთის და აღმოსავლეთ ევროპის ბაზრებზე. მიუხედავად იმისა, რომ პატარა ფართობია, აი ზუსტად აი ეს გემოვნური თვისებები იწვევს იმას, რომ ქართულ და არ ჭირდება ქართულ ჩაის სხვადასხვა პესტიციდები და სხვადასხვა სახის დაავადებები ზუსტად ამ კლიმატის გამო. თუმცა რო ავიღოთ ახლა ჩინეთი და შრი-ლანკის ქვეყნები, იქ სადაც 12 თვიანი ასე ვთქვათ მოსავლის აღების პერიოდი, იქ მიწას არ ხდება მიწის ასე ვთქვათ გატედინება და აუცილებლად ჭირდება. ჩვენ შემთხვევაში ეს პერიოდი 5 თვეა. დანარჩენი პერიოდი მიწა ისვენებს და შესაბამისად ამ პერიოდში აქედან გამომდინარე ქართული ჩაის თვისებები, გემოვნური და ბუნებრივი თვისებები გაცილებით ასე ვთქვათ მაღალი დონის არის, ვიდრე ნებისმიერი იმ ჩაის ასე ჩვენ ლაპარაკობთ. ასე თქვენ სიუჟეტში იყო წერა, სიუჟეტში იყო წერა. მანას პროდუქცია გადის ექსპორტზე, როგორც ვიცი, ასე ვთქვათ აქტიურად გადის ევროპის ქვეყნებში. საინტერესოა მოთხოვნა რამდენად არის, რამდენად არიან დაინტერესებული სხვადასხვა ბაზრები ქართული ჩაით და ასევე თუ გვაქვს მაგალითად იმის პოტენციალი და რესურსი, რომ მათი მოთხოვნა დავაკმაყოფილოთ. ცოტ როგორ არის, მანას პროდუქცია გადის ევროპის ბაზარზე, ჩვენ გავდივართ ჩეხეთის რესპუბლიკაში, სლოვაკეთში, პოლონეთში, ახლა კიდე დამატებით რამდენიმე ბაზართან მიდის მოლაპარაკება. ზუსტად იმ თვისებების, გემოვნური თვისებების გამო მოეწოდათ ჩვენ პარტნიორებს ჩეხეთშიც და ევროპის ქვეყნებშიც ქართული ჩვენი ჩაი. არა მარტო ბრენდირების და ასე ვთქვათ შეფუთვისდების, ძირითადად იყო გემოვნური თვისებები. რა თქმა უნდა, რთულია ევროპის ბაზარი ძალიან დიდია და მაგის დაკმაყოფილება თუდია, თავარია იპოვოთ ადგილი, სადაც შეიძლება ასე ვთქვათ ჩვენი ასე ვთქვათ ნიშა, როგორც შეიძლება როგორ ვთქვათ, რომ სადაც შეიძლება ქართული ჩაი წარმოდგენილი იყოს. იქიდან გამომდინარე, რომ სახელმწიფოს დახმარება და მე ვიცი, რომ კიდე აპირებს გაზდა სახელმწიფო დახმარების ჩაის მიმართულებით, პლანტაციების რაოდენობა თუ გაიზრდება, ვფიქრობ, რომ კარგი პოტენციალი აქვს ქართულ ჩაის, რომ იყოს საექსპორტო ბაზარზე წარმოდგენილი არა მარტო ევროპაში. აი ამ პროცესში პარტნიორები ბიზნესი რამდენად აქტიურია სახელმწიფოსთან ერთად, ანუ არიან თუ არა ახალი მოთამაშეები, რომლებმაც თქვა ჯერ შეიძლება პროდუქციის გამოშვება და წარმოება არ დაიწყეს, მაგრამ პლანტაციების აღდგენას მაინც მოკიდეს ხელი და რამდენად რთული პროცესია თავად აღდგენა. მე ვიცი, რომ იქ პლანტაციები, რომელიც დიდი ხანია ჩაის მოყვანა არ განხორციელებულა, გაველურებულია, იქ სპეციალური ასე ვთქვათ სამუშაოები ჭირდება და ასე შემდეგ. დიახ, ზუსტად მაგაში, ზუსტად ასეთ ტიპის სამუშაოებს აფინანსებს სახელმწიფო, რომ ეს გაველურებული ჩაი მოხდეს, ასე ვთქვათ, გაკეთილშობილება მის. რადგან ახალ მოთამაშეებს ყოველწლიურად ეს ახალი მოთამაშეები იზრდება, ყოველწლიურად ახალი ასე ვთქვათ ჩაის პლანტაცია შემოდის ასე ვთქვათ ექსპლუატაციაში. განსაკუთრებით აქტიურად წავიდა ბოლო დროს ბიოჩაის წარმოება მოხმარება საქართველოში, ანუ პლანტაციები უკვე დაიწყეს ბიოსერტიფიკატების აღება, საკმაოდ პოპულარულია და საკმაოდ ასე ვთქვათ დიდი ბაზარი აქვს ბიოჩაის მსოფლიოში. რა თქმა უნდა, ბიოჩაი უფრო სხვა კატეგორიაა და ძვირია, რა თქმა უნდა, უფრო სხვა ნებისმიერ ჩაისთან შედარებით. მოთხოვნა არის ბიოჩაიზე, ხო? მოთხოვნა გაცილებით დიდია ბიოჩაიზე და გაცილებით ადვილია ბიოჩაით, ასე ვთქვათ, ბაზარზე შესვლა, ვიდრე ჩვეულებრივი ჩაით.
სოფლის ბაზარზე ვიძახი. და ხარისხობრივად რამდენად აკმაყოფილებს ქართული ჩაი ზოგადად საერთაშორისო სტანდარტებს ამ კუთხით რა სიტუაცია რა მდგომარეობა? გემოვნებით ქართული ჩაი როგორც მე აღნიშნე წერილში საკმაოდ მაღალი დონისაა და საკმაოდ დიდ პოპულარობით სარგებლობს. ხარისხობრივად და დანარჩენი წარმოების ნაწილი, ხა თუ წარმოების ნაწილი სწორად არის წარმართული, რა თქმა უნდა ხარისხობრივად დააკმაყოფილებს. თქვენ აღნიშნეთ, რომ სახელმწიფოს მხრიდან არის ჩართულობა და ელოდებით, რომ კიდევ უფრო მეტად მაგალიზარდოს ეს დახმარებები. რამდენი თვითმყოფად ხდის შემდეგ ამ ბიზნესებს, რაც უკავშირდება ჩაის წარმოებას, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ, რომ მაგალითად ღვინის წარმოების შემთხვევაში ბევრი წელი დაგჭირდა საერთოდ, რომ ეს სუბსიდირებული ნაწილი გამოსულიყო ამ ბიზნესიდან. აი, ეხლა რა ეტაპი არის ჩაისთვის? მოგვიწევს თუ არა გავეორთ იგივე გზა, რაც იყო ღვინოსთან დაკავშირებით, როდესაც ძალიან გაუჭირდათ იგივე ქარხნებს, რომ შემდეგ დამოუკიდებლად ყოფილიყვნენ ბაზარზე წარმოდგენილები და იგივე მევენახეების მხრიდან მუდმივად იყო ფასთან დაკავშირებით ერთგვარი ვაჭრობა, როგორც ქარხნებთან, ასევე სახელმწიფოსთან. ჩაის შემთხვევაში რა სქემა მუშაობს და რა სქემა გჭირდებათ იმისათვის, რომ გარდა დახმარებისა ბიზნესმაც მოახერხოს და თვით განვითარებაზე ორიენტირებულად წარმართოს საქმე. ზუსტად ვერ გეტყვით ახლა რამდენი დრო დაჭირდება თუ არა იგივე დრო რაც ღვინოს დაჭირდება, მაგრამ ფაქტია რომ აგრობიზნეს ნებისმიერ ქვეყანაში სახელმწიფოს მხრიდან ჭირდება სხვადასხვა ტიპის დახმარებები. ეს არის ასე ვთქვათ იაფასიანი კრედიტები, დაბალპროცენტიანი კრედიტები, ასე ვთქვათ სხვადასხვა გრანტის დახმარებები და ასე შემდეგ. ეს პროცესი ახლა ჩაის შემთხვევაში შეიძლება არ გასტანოს იმდენი რაც ღვინის შემთხვევაში, მაგრამ აუცილებელია ამ რაღაცა გარკვეული პროცესის გავლა. ამ პროცესის განმავლობაში თითოეულ ფერმერს და თითოეულ წარმოებას რაღაცა კუთხით აუცილებლად ჭირდება დახმარება. მე ვერ გეტყვით რომ მაგის გარეშე აუცილებლად ვერ განვითარდება. სად შეიძლება იყოს ეს დახმარება? სწორად მიდის თქვა პლანტაციების ნაწილში თქვა აღდგენის დაფინანსება, ანუ რამდენად სწორად ხდება ფულის ხარჯვა და ეფექტურად ალბათ ამას უფრო დრო ანახებს რა მომენტში ჭირდება და როგორ ჭირდება. დღესაც მიდის პირველადი ასე ვთქვათ მეურნეობის განვითარება, პლანტაციების ასე ვთქვათ აღდგენა, რაც პირველი ეტაპი აუცილებლად გასავლელია. ამ ეტაპის გავლის მერე რა თქმა უნდა უკვე დადგება შემდეგი ეტაპები განვითარების. წარმოებასაც ჭირდება ახლა შეწყობა. ზოგადად მე გეუბნებით რომ ყველა აგრობიზნესში, ყველა არა მარტო ჩაიში, ნებისმიერ აგრობიზნესში ჭირდება სახელმწიფოს მხრიდან გარკვეული ტიპის დახმარება. ამის გარეშე ძალიან ძნელია ქვეყანაში აგრობიზნესი განვითარდეს. მსოფლიო პრაქტიკა ეგრე აჩვენებს, ეს საქართველოს არ არის პირველი მაგალითი. ნაწილობრივ სოციალურია თქვა ის. ხო, სოციალურია, მაგრამ სოფლის მეურნეობა და ეგეთია პრაქტიკა სოფლიოში დღეს. სოფლის ბევრ ქვეყანას უფრო მეტი საშუალებები აქვს დახმარების ვიდრე. რა თქმა უნდა, სამწუხაროდ ჩვენ არ გვაქვს იმდენი, მაგრამ რაც აგვაქვს მაქსიმალურად უნდა გამოვიყენოთ ამ მმართველობით რომ დავახმაროთ. ჩვენ მე ჩაიეთა ასოციაციასთან მქონდა რამდენიმე თვის წინ დაახლოებით კომუნიკაცია და ისინი აცხადებდნენ რომ გარკვეულად არასამართლიან კონკურენციაში იყვნენ ქართული ჩაის კომპანიები შემოსულ პროდუქციასთან, უცხოურ პროდუქციასთან. ამ მიმართულებით მინდა კონკურენცია შეგაფასებინათ ქართულ ბაზარზე, რამდენად სამართლიანად ხდება, ასე ვთქვათ, ქართულ ბაზარზე კონკურენციის. რთულია ახლა ამაზულობა კონკურენცია არის რა თქმა უნდა, შემოდის მრავალი კატეგორიის ჩაის სხვადასხვა ქვეყნიდან. უკვე მომხმარებლის არჩევანი რომელი ხარისხის ჩაის მიენიჭებს უპირატესობას. ახლა ქართული ჩაი და ხარისხიანი ჩაი ჯობია ალბათ და ნებისმიერი სხვა იმპორტირებული ჩაის. კონკურენციის გარეშე შეუძლებელია არსებობა და განვითარება. ხო, მაგრამ გაიზარდა თუ არა ქართული ჩაის პოპულარობა? გაზრდილია, მე გეტყვით რომ ადგილობრივ მომხმარებლებში. მე გეტყვით რომ ადგილობრივ მომხმარებელში საკუთარი ბანას მაგალითად მინიძახი, მანას მაგალითად გავუნდა რომ ყოველთვიურად ადგილობრივი ჩაის მომხმარება ქვეყანაში იზრდება. რაღაც შეიძლება პატარა პროცენტი, ყოველთვიურად ეს იზრდება. რაც პირდაპირ გვანახებს რიცხვები, რაც კომპანიის დემპინგი ხო არ არის ამის პრობლემა თქვა ბაზარზე. დემპინგური კანონი აუცილებელია თქვენ ქვეყანაში, მაგრამ რამდენად ახლა ჩაის ბიზნესში ეს აისახება, ვერ მეტყვი. მე ჩაით ასოციაცია რაც აქტიურად ითხოვდა ამ კანონის მიღებას და ამიტომ თქვენი პოზიცია გვაინტერესებს, რამდენად სჭირდება ზოგადად ქართულ ბაზარს. ხო, დემპინგური კანონი ზოგადად ქვეყანაში აუცილებელია. ანუ ახლა მე ცოტა თულად ვეჩვენება, რომ დემპინგური კანონი პირდაპირ აისახოს რაღაც ჩაის წარმოებაზე, მაგრამ არის ყველა ადამიანს ალბათ თავის დასაბუთება ექნებოდა მე ჩაიეთა ასოციაციის წარმომადგენელს ასე რომ ლაპარაკობდა. მე ცოტას ვერ გეტყვით მაგას. ხო, შეიძლება ჩაის ნაწილში არ იყოს დემპინგი, მაგრამ თუ იქნება მე მაგის შემოწმებაც არ არის. ხო, არ არის პრობლემა. თავარია დემპინგური კანონი უნდა არსებობდეს, აუცილებლად ეს ბიზნესისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ახლა დანარჩენი ჩაის პირდაპირ რამდენად კავშირში იქნება, ამას ახლა
ცოტა საექსპერტო გამოს კვლევა ჭირდება ალბათ. უფრო მეტი მინდა გკითხოთ თქვენს კომპანიაზე. ეხლა არსებულ, ასე ვთქვათ, სიახლეებზე, საომალო გეგმებზე, თუ აპირებთ ახალი ბაზრების ათვისებას ამ ეტაპზე, სად გადის მანას პროდუქცია და ასე შემდეგ. მადლობა კომპანია დაინტერესებს. ჩვენი პროდუქცია ძირითადად მანას პროდუქცია წარმოდგენილია საქართველოს ყველა სუპერმარკეტში და ჰიპერმარკეტში, ანუ ხელმისაწვდომია ნებისმიერი მომხმარებლისთვის, ასე ვთქვათ, ექსპორტზე ჩვენ გავდივართ ჩეხეთის რესპუბლიკაში, როგორც გითხარით, სლოვაკეთში, პოლონეთში. ეხლა მუშაობთ აქტიურად ბალტიის რესპუბლიკების მიმართულებით, მუშაობთ ბელორუსიის მიმართულებით და მუშაობთ საუდის არაბეთის მიმართულებით. ამ ქვეყნებთან, ასე ვთქვათ, წინასწარი შეთანხმებები და მოლაპარაკებები გვაქვს. დაკონტრაქტებული ჯერ არა გვაქვს, მაგრამ იმედი გვაქვს მომავალი 1-2 თვის განმავლობაში აქედან რამოდენიმე ქვეყანა უკვე იქნება ჩვენი, ასე ვთქვათ, ჩაის მომხმარებელი. აქტიურად მუშაობთ, ჩვენ მონაწილეობთ, მანა მონაწილეობდა თითქმის ყველა საერთაშორისო გამოფენაზე, რაც აწარმოეს საქართველოს ფარგლებში იყო დაფინანსებული და ასე ვთქვათ, ცნობადობა ჩვენი, ასე ვთქვათ, ბრენდის მანასი უკვე საქართველოს გარეთ საკმაოდ უკვე, ასე ვთქვათ, ცნობილი გახდა. გარდა ამისა, ჩვენ კომპანიაში გაძლიერების კუთხით და კომპანია განვითარების და ახალ ეტაპზე გადადის უკვე იზრდება და განვითარება. შემოვიდა ახალი ინვესტორი, ეს არის Synergy Capital. ჩვენ შემთხვევაში ეს ძალიან წარმატებული ტრანზაქცია იყო იმ კუთხით, რომ არა მარტო ფინანსურად, არამედ ამ კომპანიას გააჩნია know-how, გააჩნია კორპორატული მართვის პრინციპების სწორად დანერგვის პრაქტიკა, რაც კომპანიას ჩვენი აზრით გააძლიერებს და საკმაოდ წარმატებულ და წარმატებულს გახდეს. თან ისეთ სექტორია, სადაც დასაქმების მაჩვენებელი ყოველ შემთხვევაში არის საკმაოდ მაღალი, სხვა სექტორებისგან განსხვავებით. value chain-ი იყო მთელი, ასე ვთქვათ, ფერმერიდან დაწყებული, რომელიც კრიფოს ჩაის და უკვე წარმოებული დამთავრებული, რომელიც აწარმოებს საკმაოდ დიდი დასაქმების პერსპექტივა არსებობს ქვეყანაში. განსაკუთრებით დასავლეთ საქართველოში გურია, იმერეთი, ეს რეგიონი, როცა თუ ჩაი გაღონძინდა და იქნება წარმატებული, ამ შემთხვევაში მე ვიტყვი, რომ ფერმერებიც რაღაცა კუთხით ამოისუნთქებენ. მადლობა ძალიან დიდი. წარმატებას გისურვებთ ბევრ საექსპორტო ბაზარს და რა თქმა უნდა, კიდევ უფრო მეცნობადობას საერთაშორისო ბაზრებზე. ირაკლი ღურჯუმელიას მანას დირექტორს ვასწავლობთ საქმე ინტელის ეთერში. ახლა მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება და უკვე ნინი ლონგურაშვილი შემოგვიერთდება სტუმართან ერთად. გადაცემის სპონსორია Nova. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით. მაშინ როცა აჭარაბეთზე მობილური თამაშობს სპორტს, შენ შეგიძლია მოიგო 40 ავტომობილიდან ერთ-ერთი. შექმენი შენი ზაფხულის მობილური ისტორია. acarabet.com 20 წლის სტატისტიკის მიხედვით, მან 100-ზე მეტ ნომინაციაში გაიმარჯვა და დღეს ყველაზე გაყიდვადი ავტომობილია. 2019 წლის Honda CR-V. უკვე შეგიძლიათ შეიძინოთ. ახალი დიზაინი, ინოვაციური 2.55-10-50. Honda, the power of dreams. ყველაფერი, რაც გიყვარს და რაც შენია. ნამდვილი. ცოცხალი ხილის განუმეორებელი გემო და ნაყინი. ერთდროულად გემრიელი და სასარგებლო. ვიტამინებით მდიდარი ცოცხალი ხილისა და ნაყინის ჰარმონიული შერწყმა. ცოცხალი ხილის ნაყინის უკვე საყვარელი. უნიკალური, დაუვიწყარი და განსაკუთრებული გემოები, რომელსაც ახალი დაემატა. ტყის განუმეორებელი კენკრა. ნაყინი ცოცხალი ხილით. მხოლოდ ბარამბოსგან. აქცია Nova-ში მეტალოგრამიტის და პროფილირებული ფენილის სახურავი ხაოიანი ზედაპირით 9.90-დან, ლამინირებული იატაკი 12.90-დან, კერამიკული ფილა 9.90-დან, სამზარეულო სონგანი 18 ლარიდან, პოლიეთილენის 100 ლიტრიანი ავზი 69 ლარიდან. Nova იყიდე პირველისგან. ისარგებლე განახლებული ენერჯი ბარათით. მიიღე საოცარი ფასდაკლება და დააგროვე ქულები. ფასდაკლება დამოკიდებულია წინათვლის მანძილზე შეძენილი საწვავის რაოდენობაზე. თუმცა სოკარი გთავაზობთ საზაფხულო აქციას. 3 ივნისიდან 3 სექტემბრამდე. ისარგებლე სპეციალური ფიქსირებული ფასდაკლებით. ბენზინსა და დიზელზე 9 თეთრიან მომენტალურ ფასდაკლებას დაემატება 3 ქულა, ხოლო ბუნებრივ აირზე 5 თეთრიან მომენტალურ ფასდაკლებას დაემატება 2 ქულა. 1 ქულა უდრის 1 თეთრს.
დაგროვილი ფულები შეგიძლია გადაცვალოს საწვავში და სხვა პროდუქტებში. გადმოიწერე აპლიკაცია Soccer Geo და მართე განახლებული ენერგი ბარათის სამივე ფუნქცია: დაგროვება, ფასდაკლება და ფულების გადაცვლა. Soccer, მართე ენერგია. ქვეყანაში ხალი ჩადაუგეს მტერს გმირების სისხლიანი დროშა თავზე დაახიეს ერს სადაც სიმართლე უთქვა იქ იყო ჩვენი ხმა მერე ამისათვის გვესროლეს ყვა გახარიას გადადგომის მოთხოვნით ქუჩაში გამოსულ ახალგაზრდებს სოლიდარობა სიმღერით ყოფილმა პირველმა ლედიმ გამოუცხადა ჩვენ გეტყვით რომ ვერ შეგვაშინებს სხვა და ჯერა რომ ვერ გამამეფებთ ბნელს ჩვენ მაინც გადავცურავთ ზღვას და ყველას ერთად ჩამოვარდმევთ ხელს მისი თქმა სურდა ამ სიმღერით მაკაჩიჩუას და რატომ მივიდა რუსთაველის გამზირზე საპროტესტო აქციაზე ჯერ თავად მეორე დღეს კი მისი მეუღლე საქართველოს მეოთხე პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი ახალგაზრდები ვერ დავიცავი ვერანაირად იმ სისხლიან ღამეს მინდოდა რომ მე ერთ-ერთი მყოფილიყავი ოღონდ ნუ იქნებოდა ის გოგო რომელმაც თვალი დაკარგა ნუ იქნებოდნენ სხვები ვაგარი სიმართლე და აგარი ძალა და აგარი ჭეშმარიტი სურვილი საქართველოს მომავლის მე ვახები მაკაჩიჩუას პოლიტიკური პროტესტი 20 ივნისის მოვლენებზე ახალი კლიპით და ყოფილი პირველი ლედის რეაქცია დღეს საღამოს 8-ზე TV პირველზე ოთხმოცდათოთხმეტი მომხრე არც ერთი წინააღმდეგი არჩილ თალაკვაძე არჩეულია საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარედ საპარლამენტო არჩევნებამდე დარჩენილი 1 წლით ადრე ის პარლამენტის თავმჯდომარე გახდა. ვინ შესთავაზა პარლამენტის პირველი სავარძელი და ვისი კაცია ახალი სპიკერი? დღეს საღამოს არჩილ თალაკვაძის რეაქციას წარმოგიდგენთ. სიტყვის 20 ივნისის ღამეზე რა აქვს სათქმელი 36 წლის პარლამენტის თავმჯდომარეს იმ ახალგაზრდებისთვის, ვინც პროტესტმა ქუჩაში გამოიყვანა და ვისაც ხელისუფლება რეზინის ტყვიებით გაუსწორდა. არის პასუხისმგებელი მომხდარზე და რატომ გადაეფარა სახელისუფლებო გუნდი შინაგან საქმეთა მინისტრს რას ფიქრობს ახალი პარლამენტის თავმჯდომარე დარჩება თუ არა 20-20-ის არჩევნებამდე გახარია მთავრობაში და შეინარჩუნებენ თუ არა მთავრობის სხვა წევრები პრემიერ-მინისტრის მეთაურობით საკუთარ თანამდებობებს მისმა თავად გააკეთა განცხადებები და ფიქრობ ეს იყო ძალიან სწორი პოზიციები როდესაც მან თქვა რომ დაელოდება გამოძიების შედეგებს პროპორციული არჩევნები და 0%-იანი ბარიერი კარგი შანსი ოპოზიციისთვის თუ ოცნების სტრატეგიული სვლა რაც შეიძლება ბევრი მისიანი მოახვედროს მომავალ პარლამენტში და ამ გზით შეინარჩუნოს უმრავლესობა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები ჩატარდეს პროპორციული სისტემით ნულოვანი საარჩევნო ბარიერის პირობებში საღამოს 8-ზე მთავარ პოლიტიკურ თემებზე პარლამენტის ახალი თავმჯდომარის რეაქცია. ფოტოაპარატით ჩანაცვლებული ფუნჯები და მოლბერტი. რა და რატომ ხდება ფოტოგრაფისა და სამოქალაქო აქტივისტის ანა გოგუაძის ობიექტივში? ფოტოსერიის ხიბლი ალბათ არის იმაში, რომ რაღაცნაირი იღბალი დამყვება ამ მოგზაურობის
სულ სხვანაირი ჰამლეტი. შექსპირის უკვდავი პიესის კიდევ ერთი სასცენო სიცოცხლე. რა აღმოაჩინა მუდმივად სიახლეების მაძიებელმა რეჟისორმა გენიალური კლასიკოსის ნაწარმოებში. თანამედროვე ჰამლეტი გენერალურ რეპეტიციაზე ნახეთ გადაცემაში პირველამდე. ახალი თაობის აქციების კრეატივი, სამოქალაქო პოზიცია, მოჭარბებული ქართული იუმორით, ზოგჯერ უხამსი პირდაპირობითაც და ერთმნიშვნელოვნად შემოქმედებითი მიდგომით. პროფესიონალებთან ერთად ვსაუბრობთ თემაზე ყველაზე შემოქმედებითი აქციების ანატომია. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. ზონალურ საათობრივი პარკირების სისტემაში მოსახლეობის რეგისტრაციის და ინფორმაციული უზრუნველყოფის მიზნით თბილისის მერიის სპეციალური პავილიონების განთავსება უკვე დაიწყო. საათობრივი პარკირება კოტე აფხაზის ქუჩასა და მიმდებარე ტერიტორიაზე 1 აგვისტოდან ამოქმედება. ნინი ლონგურაშვილი ტრანსპორტის საკალოქ სამსახურის ხელმძღვანელთან ერთად გვერდება. ნინი დილომშვიდობის მოგესალმებით. დილომშვიდობისა ბექანე მივესალმებით ჩვენ მაყურებელს. გუშინ ბექას ხათაშორის საქმეინდილის გუნდმა მოვინახულეთ აღნიშნული პავილიონი, რომელიც კოტე აფხაზის ქუჩაზე არის განთავსებული და აღსანიშნავია რომ ადგილობრივი მაცხოვრებლებისათვის პარკირება უფასო იქნება. აი რაც შეეხება ფასიანი პარკირების ზონას, თუ რა ეღირება და როგორ ნაწილდება ის კატეგორიების მიხედვით, სწორედ ამ თემაზე გვერდება საქმეინდილის სტუდიაში მამუკა მულაძე, თბილისის მერიის ტრანსპორტის საქალაქო სამსახურის ხელმძღვანელი. დილომშვიდობისა და მადლობა რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად. ბატონო მამუკა, პირველ რიგში განვუმარტოთ მაყურებელს და კატეგორიების მიხედვით ჩავუშალოთ, თუ ვინ გადაიხდის თანხას პარკირებაში და ვის არ მოუწევს ამ შემთხვევაში საათობრივ ზონალურ საათობრივ პარკირების შემთხვევაში ფასის გადახდა. დიახ, ნამდვილად 1 აგვისტოდან მოიხსენებათ უკვე ძალაში შედის საათობრივ ზონალური პარკირების სისტემა. აღნიშნულზე ჩვენ თქმის წელიწად ნახევარი ვიმუშავეთ. პირველი მონიტორინგი ჩატარდა იმ უბნების, სადაც პრობლემა არის ქუჩების გამავლობის კუთხით, იდენტიფიცირება მოხდა აღნიშნული ქუჩების, ძირითადად არის ეს ძველი თბილისი და ვაკე-საბურთალო. პირველი მონაკვეთი აღებული იქნა ძველი თბილისის ნაწილში, ლესელიძის ქუჩა, აფხაზის ქუჩა და აბანოთ უბანი. დაახლოებით 12 ლოტი არის ჯამში. ჯამურად ძველი თბილისი არის 800-მდე საპარკინგე სივრცეს მოიცავს, თუმცა მცირე მონაკვეთით დავიწყეთ. ჩვენ ამისთვის ძალიან დიდი სამუშაოები ჩავატარეთ, რომ ავტობუსების ქსელი გადავალაგეთ. ლესელიძის ქუჩა თვითონ ავტობუსებისთვის მიუწვდომელი იყო და ავტობუსები მოზრდილი. ეხლა უკვე ახალი ავტობუსი გადაადგილდება ხომ წონეფერს. ახალი ავტობუსები გადაადგილდება და სხვა მარშრუტებით გაძლიერება მოხდა, რომელიც თავისუფლების მოედანზე ხდება, მეიდანზე ხდება და ლესელიძის ქუჩაზე ხდება. ანუ ეს იქნება ვიზიტორებისთვის ალტერნატივა რეალურად, რომ თქვენ თუ თქვენი ავტომობილით მოსვლა გიძვირდებათ, როგორც ვიზიტორისთვის და იქვე მიმდებარე ოფისში მუშაობის გამო, ალტერნატივა ახალი ავტობუსებით კომფორტული მომსახურება შეიქმნა ამისთვის. რაც შეეხება ზონალურად დაყოფას, დავყავით ჩვენ სამ ნაწილად, ვინაიდან საათობრივი ზონალური პარკირების იდეა არის მივიღოთ შედეგი, თავისუფალი ადგილები და რეალურად გამოიყენოს იმ ადამიანებმა, რომელიც მიდის მოკლე დროით, რომ ჭირდება გაჩერება. ამისთვის დღეს რომ მივიდეთ ლესელიძის ქუჩაზე, ვერ ვნახავთ პრაქტიკულად თავისუფალ ადგილს და დაკავებულია ესეთი ავტომობილებისგან, რომელიც დილიდან საღამომდე დგას და არ იძრება ფაქტობრივად არ და საპარკინგი იმიტომ არის, რომ მოძრავი უნდა იყოს რეალურად. შესაბამისად, ჩვენ დავთვალეთ ფეიბოქსები, რომლებიც არის განთავსებული მიმდებარე ტერიტორიაზე და გავაკეთეთ ისე განლაგება, რომ ყოველ 50 მეტრში იყოს, იმიტომ რომ ორი გადახდის სისტემა იქნება, ერთი აპლიკაცია. საიდანაც მოქალაქეებს მოუწევთ გადახდა, ხო, ამ საათობრივ აპლიკაციით, მობილური ტელეფონის საშუალებით, ვისაც არ ექნება თქვა მობილური და იშვიათია, რომ აპლიკაციის საშუალება არ ქონდეს, ამისთვის ფეიბოქსები იქნება არსებულის გამოყენება. ან გარდა ფეიბოქსისა ჩვენ შეგვიძლია აპლიკაციით ვისარგებლოთ, რომლის მეშვეობით ტრანზაქციას განვახორციელებთ. ეს სისტემა დამუშავდა და შემდეგ ვიფიქრეთ უკვე, რომ ის ვისაც შეიძლება არ ქონდეს, თქვა ეს კომფორტი, ну არის გარკვეული კატეგორია, ამისთვის ფეიბოქსებზე მიჩვეული არიან, სადაც გადასახადების გადახდას და ერთ-ერთი პუნქტი დაემატება. რა ეტაპზეა ეს აპლიკაცია? 1 აგვისტოდან უკვე იქნება მუშამდგომარეობაში. უკვე მზად არის. ჩვენ აპლიკაცია რამდენიმე თვის წინ ქონდა უკვე მზად და გატესტილი, თუმცა პირველი დავალება
განმარტება იყო ჩვენი, ანუ სიტუაციიდან გამომდინარე, რომ ავტობუსების ქსელი მოწესრიგებული იყო განსაკუთრებულად ლესელიძის ქუჩაზე და თავისუფლების მოედნის მიმართულებით ყველა უბნიდან, ვარკეთილიდან, დიღომიდან, გლდანიდან და ეს მიწდომადი გაგვეხადა. იდეაც ეს არის დედაქალაქში ავტომობილების რაოდენობა იმ მიზეზით მოხდა, გაზრდა, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტის მომსახურება არ იყო პრაქტიკულად. ჩვენ სუსტად სისტემას ვაწყობთ ისე, რომ ადამიანებს საშუალება მიეცეთ ავტობუსებით სწრაფი გადაადგილების მომსახურების საშუალება. კონტროლი და ანგარიშებაში გულისხმობ იმას, ან საშუალებებს ვთქვათ აპლიკაციას, ან Paybox, ანუ როდის ხდება ანგარიშწორება, როდის აკეთებს ადამიანი მოქალაქე, ვინც მიღება გააჩერებს მანქანას, გაჩერდა დაყენების დროს თუ და კონტროლის მექანიზმი რა არის. ლესელიძის ქუჩაზე მივედით ნიშანზე თვითონ იქნება აღნიშნა, რომ ეს არის A ზონა, ჩვენ გვაქვს AB და C ზონა. ეს პირველი A ზონა ნიშნავს 1 ლარს, B 2 ლარს, C 3 ლარს. ჩვენ ავიღეთ ტარიფი 1 ლარი და ზრდას დავიწყებთ იმ შემთხვევაში, რომ შედეგზე ვართ ორიენტირებული. ანუ შედეგი უნდა მივიღოთ თავისუფალი რაღაც გარკვეული პროცენტულობა, 15% ეს მაქსიმუმ კარგი მოცემულობა იქნება, რომ 15% უნდა თავისუფალი იყოს, ხო? საპარკინგ გადასახადში შედებით, გარდა იმისა, რომ თვითონ ნიშანზე, პარკინგის ნიშანზე იქნება A001, A002 თვითონ სივრცე მითითებული, ასევე მონიშნაზე იქნება დატანილი, სადაც დახაზული იქნება საპარკინგო სივრცე, რომ თქვენ გახართ A002 სივრცეში. შესაბამისად, აპლიკაციაში შეგხვავს მონაცემი, მანქანის ნომერი და აქედან უკვე 10 იწყებს თვითონ გადასახადის გადახდის 10 იწყებს სისტემა. ან მეორე ვარიანტი არის, მივდივართ და რა დროითაც გაჩერება გვინდა, იმ დროის მონაკვეთ საათი 0 ლარი ეღირება. ამ შემთხვევაში Paybox-ით ვახდენთ გადახდას. ასევე მოგეხსენება გვაქვს ჩვენ 4 დღის განმავლობაში უფასოდ გამოყენება 15 წუთიანი, ოღონდ ეს შეიძლება გამოყენებული იყოს სხვადასხვა ლოტზე. შესაბამისად, აქაც ფიქსირდებით, რომ 15 წუთით ვიყენებთ აღნიშნულ საპარკინგო სივრცეს. ძალიან მარტივი არის, თუმცა ვინაიდან პირველი არის, სიახლე არის და მნიშვნელოვანი ის არის, რომ ძალიან ბევრი შეღავათები დაუშვით ჩვენ პირველ ეტაპზე, იმიტომ რომ მოსახლეობამაც უნდა იგრძნოს ამ ნაწილში კომფორტი, შემთხვევაში ხდება, რომ მოსახლეს ვერ აჩერებს თავის კუთვნილ განსაზღვრულ ადგილას. შესაბამისად, მათთვის ეს ჯიხური განათავსეთ, რომ ზუსტად ეს მოსახლეობის ნაწილი მინდა გითხოთ, არწმუნებულად კიდევ უფრო მეტად მოხდება ინფორმირება სწორედ ასეთი ჯიხურების და თქვა კომუნიკაციის საშუალებით, მაგრამ თავიდან იყო კითხვები, მათ შორის მე თუ ცხოვრობ ლესელიძეზე და ამ ბინაში არ ვარ რეგისტრირებული, შეიძლება სხვა ბინაში ვარ რეგისტრირებული, ან ავტომობილი არის, თქვა, ჩემი ოჯახის სხვა წევრის კუთვნილება, რომელსაც მე ვიყენებ და მისი თქვა რეგისტრაციის ადგილი არის სხვა. ამ შემთხვევაში როგორ ახდენთ იდენტიფიცირებას მუდმივი მაცხოვრებლის ეს იმ ტერიტორიაზე, ანუ აღრეთ სხვაზე უნდა გავიდნენ თუ ამ შემთხვევაში უნდა მოხდეს როგორც ავტომობილის თქვა საკუთრების დადასტურება, ისევე ამ მიმდებარე ტერიტორიაზე საცხოვრებლის იდენტიფიცირება. პირველი, რასაც ვაკეთებთ, ეს ნიშნავს, რომ უნდა მოუწესრიგდეთ, მოწესრიგებული უნდა იყოს. შესაბამისად, ჯიხურის მაგიდო განათავსეთ, იქ არიან ადამიანები, რომლებიც დეტალურად კონსტატაციას მიცემენ, კონსტატაციის გარდა მიეხმარებიან რეგისტრაციაში. რა თქმა უნდა იყოს ჩაწერილი, ჩაწერილი არ არის, ხა მარტივი არის ჩაწერა უნდა მოხდეს და მაცხოვრებელს შეუძლია, რომ თავის ოჯახის წევრის ავტომობილი ან ორი ავტომობილი შეუძლია ერთ ოჯახმა, რომ რეგისტრაცია გააკეთოს და მიბმა გააკეთოს. აქ ჩვენ დაშვება გვაქვს, რომ ერთი თვის შემდეგ შეუძლია თქვა მანქანის ცვლილება განახორციელოს. ყოველდღიურ ცვლილებაზე დაშვება არ გავაკეთეთ, იმიტომ რომ რაღაც საფრთხე შემცველი იყოს და ერთი თვის დაშვება გავაკეთეთ. ანუ მარტივი არის ყველა ეს პროცესი, მთავარი არის კარგად წავიკითხოთ ვებგვერდზე რა ინფორმაცია არის გავრცელებული. ანუ ყველა მოთხოვნას რო ვაკმაყოფილებდა, რომ ცხოვრობდე ლესელიძეზე, რეგისტრირებულიც იყო და ავტომობილი ჩემი საკუთრება იყოს, აღრიცხვა მაინც უნდა გავიარო. რა თქმა უნდა, რეგისტრაცია უნდა გავიაროთ. მაგ შემთხვევაში ზნოვი იქნება. ყველა განვითარებულ ქვეყანაში ეს არის უფრო მეტი მოთხოვნები არის სხვადასხვა ქვეყნებში, მიდიან გამგეობები თვარ მუნიციპალიტეტებში, მთელი დოკუმენტაციის რუსხამიან და ხო, რთული ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ რაღაც გამარტივებული იყოს აპლიკაციას Paybox-ს ავფიქრობდით, მაგრამ ნუ დღეს არის კატეგორია, რომელსაც ჭირდება Paybox-ით თქვენ ახსენებთ, მთელი დღე იდგა გარკვეული ტიპის მანქანები, ხო, ხშირად ანუ ბიზნესი იყო, ასე ვთქვათ,
რესურსების შეთავაზება ხდებოდა და ის მათ ეკავათ პარკირების ადგილები. აი ამ ადამიანებს ნახეთ ეს საგნაწილია. 15 წუთი იყო თქვი ჩვენ სხვადასხვა ჩვენ აქტიური შეხვედრები დავიწყეთ თვითონ ტურისტულ კომპანიებთან და ინიციირება გახდა ამ ნაწილში პარლამენტში ტურისტულებს ჭირდებათ რომ ვიყოთ მოწესრიგებულები. ჩვენ ტაქსებისთვის მოგესალმებით რეფორმის ნაწილში გამოვყავით მათთვის უფასო ადგილები, იქ სადაც პარკირების ზონალური სტრატეგიული ჩაერთვება, აი ლესელიძის ნაწილში მაგალითად 12 ტაქსის უფასო ადგილი იქნება მონიშნული, სადაც არანაირი გადასახადი არ ექნებათ გადასახდელი. შესაბამისად, ამ ნაწილში აქტიურად ვმუშაობთ ჩვენ, რომ მათთვის სივრცეები შეიქმნას შესაბამისი, რადგან წამოვიდა უკვე მოთხოვნა კომფორტულად გააჩერონ. 15 წუთიანი საგრილობა შესაძლებელი ექნებათ, მათთვის დამაკმაყოფილებელია ვინაიდან ტურისტული ჯგუფი, რომელიც მოყავთ სადღაც 5-დან 8 წუთამდე ჭირდებათ, მათი ინფორმაციით, რომ ჩამოვიდეს ეს ტურისტები ავტობუსიდან და შესაბამისად ისინი რომ აიყვანონ. ეხლა დღეს ლესელიძის ქუჩაზე ვერც გააჩერებს პრაქტიკულად, თუმცა ამ სისტემით როდესაც რჩება იმის საშუალება, გამოჩნდება იმის საშუალება, რომ საპარკინგო სივრცეს რაღაც გარკვეული სარგებლობის საშუალება გაუჩნდეს. რამდენი ხანი იქნება სატესტო რეჟიმში, როცა შეგეძლება თქვათ, რომ ლესელიძე და აბანათუბანში დაგეგმებმა ამ სისტემამ გაამართლა და შეგვიძლია სხვა უბნებზე გავავრცელოთ, რა თქმა უნდა, ამაში გულისხმობა იმ კონკრეტული პოტენციური უბნების მოწყობაც ინფრასტრუქტურულად, რომლებსაც ისინი საჭიროებენ. ინფრასტრუქტურა ძალიან მარტივი არის, ის პარკინგის ნიშანი, რომელიც არის განთავსებული, დამატებითი განთავსება ხდება, სადაც აღნიშნება. თუმცა ფეიბოქსებით ისეთი დატვირთული შეიძლება არ იყოს სხვა ქუჩა, როგორც არის მაგალითად ლესელიძე, იმიტომ რომ ისეც აქტიურია, ხო, ეკონომიურად. ფეიბოქსების ნაწილში აღრიცხული არის ძველი თბილისი და ამ ნაწილში 54-ის დამატების საჭიროება გახდა, რაზეც შესაბამისმა კომპანიებმა, რომელიც განთავსებულიც არის ფეიბოქსები, სიხარულით შეხვდნენ ამ პროცესს და როცა ეთქვით მაშინ დავანთავსებდო და ეს პროცესი პრობლემა არ არის, ასევე 200-მდე საჭიროება გახდა ვაკე-საბურთალოს ნაწილში, ვაჟა-ფშაველა, პეკინი, შარტავა, კოსტავა, ამ ნაწილში და მისკევიცის ქუჩა არის ჩართული და მათი გადამკვეთი ქუჩები, აქაც პრობლემა არ არის მაგ ნაწილში, უბრალოდ დამატებითი სერვისი უნდა იყოს, რომ მისდომადი იყოს. ამ ნაწილში პრობლემას ნამდვილად არ წარმოადგენს. რამდენი ხანი დატესტავთ და რამდენი ხანი? ეს რეჟიმი, ეს საპილოტო რეჟიმი არის, შეიძლება იყოს თვე, 2 თვე, 3 თვე. ჩვენი მიზანი არის ვიყოთ შედეგზე ორიენტირებული. თავდაპირველად ჩვენ ქონდა ეს არის მაქსიმალური კარგი შედეგი, 100% თავისუფალი მუდმივად. თუმცა დღეს ჩვენ გვაქვს ამოცემულობა დედაქალაქში, რომ ძალიან ბევრი ავტომობილები არის, ძალიან ბევრი ავტომობილების ყოფა გამოწვეულია იქიდან, სისტემა არ იყოს ავტობუსზე გამართული. ჩვენ ძალიან ბევრ ქუჩებს, რომლებსაც ვაკეთებთ და გეგმავთ, იგივე ჭავჭავაძის ქუჩა, ხიზანიშვილი ვეკუას ავიღებთ, ყველგან იქნება სისტემა მსგავსად ჩარტავა კოსტავასი, რომ ავტობუსებისთვის პრიორიტეტი როგორც ჩუქნიშნები და ესე ავტობუსის გამოყოფილი ზონები სწრაფი გადაადგილების სისტემა შექმნათ, რომ კერძო ავტომობილების მოხმარება მინიმუმზე ჩამოიყვანოთ. ეს პრობლემაც არის. შესაბამისად, ეს ადგილები კი გამოთავისუფლება ესეთი ავტომობილებისგან, რომლებიც იკავებენ დილ და საღამომდე, იმიტომ რომ ფიში მუშაობენ მიმდებარედ ადამიანები, მაგრამ დაიკავებენ სხვა ავტომობილები, რომლებიც ვთქვათ მაცხოვრებლები შეიძლება იყოს. ამ ნაწილში ელექტროავტომობილებზე გვაქვს ჩვენ შეღავათი, რომ უფასო იქნება გადასახადი მათთვის. ფასიც აქედან გამოიყვანეთ. ჩვენ ქონდა თავიდან ფასი 50 თეთრი, თუმცა საკრებულოში შეხვედრის დროს არასამთავრობოებისგან უფრო ხისტი პოზიცია წამოვიდა და ძალიან ცოტა არის და ამიტომ მოდი იქნებ მაშინ თავიდანვე 3 ლარი დავადოთ, 5 ლარი დავადოთ. იყო ესეთი პოზიციების, თუმცა არ არის სწორი ვინაიდან ტარიფის დადების დროს ხდება დაკვირვება, როგორი მოძრაობები იქნება ამ ავტომობილების გადაადგილებების მონიტორინგი უნდა ჩაუტარდეს. ამ მონიტორინგს მინიმუმ 1 თვე დაჭირდება. შესაბამისად, რეგულაციაც იწყებს ამ მოქმედებას, ის 10 ლარიანი ჯარიმა მოგეხსენებათ მიეჩვია თითქოს ადამიანები და არღვევენ, შემთხვევაში ხდება დარღვევების გამო რომ ქუჩა არის ხოლმე გაუვალი და შეიძლება პრობლემის დროს, როდესაც ხანძარი იყოს პროფესიონალური, თუმცა ამ დროს გადაადგილება შეუძლებელია და პატრონს უწევს ხოლმე დამატებითი მუშაობა გაწმინდოს. მაგალითად ინიციირება არის პარლამენტში, რომ 10 ლარიანი ჯარიმა გახდეს 50 ლარიანი. ანუ შეშემო პირების ადგილზე გაჩერებისთვის და არასწორი პარკირების გამო, რაც იქნება ბიძგი იმისთვის, რომ არ უნდა დავარღვიოთ და საგზავნო ნიშნები უნდა დავიცვათ. ანუ არასწორ პარკირებაზე 10 ლარია. 10 ლარია ჯარიმა პირებსაც საკუთარ ეგრევე კონცესიას ექვემდებარებოდა. თუ არ გაქვს გადახდილი მაგნაცი, ეგეც გაცრდება პარკირების საფასური. გადახდილი ხდება კი ჯარიმა. ეგეც 50 ლარიანი ხდება თავისუფლის.
სხვა გამოსავალი არ არის თვითონ მოსახლეობიდან არის მოთხოვნა მოუწესრიგდეთ, მოგაწესრიგდეთ. კი ბატონო, განსაკუთრებით დავასრულებთ. ჭავჭავაძის გამზირსაც შევხვდით იქ მიმდინარე ამ რეაბილიტაციას. ხომ არ არსებობს იმის საფუძველი, რომ აი კახაკალაძემაც რომ აღნიშნე, რომ შესაძლოა ცოტა ხნით შევჩერდეთ და მეორე ნაწილი რეაბილიტაცია არ ჩავატაროთ გამომდინარე შექმნილი ვითარებისა. რა ეტაპი არის ამ დღეის მდგომარეობით და სხვათა შორის სოციოექსპერტში ეს არ გვიგურძნია რომ ჭავჭავაძეზე გადატვირთული ან თავისუფლად გადაადგილდებიან. ერთად გავიარეთ და პირველი დღისთვის ძალიან დამაკმაყოფილებელი იყო, ნამდვილად არ იყო საცობი სისტემა კარგად აეწყო, მოსახლეობასაც მადლობას ვუხდი კიდევ ერთხელ, რომ ძალიან კარგად შეხვდნენ მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელება ხდება. ეს რაც ითქვა პირველ ეტაპზე, მაინც იყო გარკვეული შიში, ვინაიდან განსაკუთრებულად ატვირთული ქუჩა არის 5000 ავტომობილი საათში, ეს არის მაქსიმუმი ქუჩებისთვის დედაქალაქში. შესაბამისად, მიწისქვეშ რა ხდებოდა კომუნიკაციების ნაწილში ჩვენ არ ვიცოდით, თუმცა სამუშაოები ძალიან კარგად წავიდა. რაც გვაქვს დაგეგმილი, უცხოელი ექსპერტები მუშაობენ უკვე ჭავჭავაძიდან, არ შეიძლება რომ მაქსიმუმი ვიღოთ სიკეთე, როგორც საზოგადოებრივი ტრანსპორტის გადაადგილების კუთხით, ისე კერძო ავტომობილებისთვის, ველობილი კი შეიძლება თუ არა გავითვალისწინოთ, რომელ მონაკვეთში, ქვეითებისთვის რა სიკეთე შეიძლება შევქმნათ, მსგავსად ჩატავა კოსტავასი სააკაძის მოედანი მოგესალმებით ქვეითების განსაკუთრებულად მიცდომადი გახდა და ასევე ჭავჭავაძესთან ერთად მნიშვნელოვანი პროექტი არის ხიზანიშვილი გვეკუვა, სადაც ასევე მოუწესრიგებელი არის 3000 ქვეითი გადადის მარტო მეტროს მიმდებარე ტერიტორიაზე, რომელიც ქუჩას კვეთავს და არის საშინელი ქაოსი. ეს ყველაფერი მოწესრიგდება, აქაც ასევე ავტობუსების გამოყოფილი ზოლები გაკეთდება, კვლევის შესაბამისად, რითაც ჩვენ ყველაფერი დასრულდება. ჩვენ დაახლოებით 2 თვეში გვეცოდინება უკვე დეტალური დიზაინი, მოდელირებით, პარამეტრების ჩვენებით, თუ რა სიკეთე შეიძლება მივიღოთ აღნიშნული ქუჩებიდან, ევროპული სტანდარტის დანერგვის კუთხით, თუ რა სამუშაოებით, თუ ინფრასტრუქტურის სამსახურის მიერ წლის ბოლომდე არის დაწერილი, მაქსიმალური პერიოდები არის აღებული, თუმცა მიწისქვეშ კიდევ არ მოხდება დანარჩენ კომუნიკაციებში ამ ინფორმაციას დავუკვირდებით ორ თვეზე ადრეც გიმოსპინძლოთ, ბევრი სიახლე გექნებათ, მით უმეტეს ძალიან ბევრი იყო დაანონსებული, მათ შორის ატენდერო წინადადება, რომელიც მერიამ შესთავაზა დაინტერესებულ კომპანიებს. მადლობა იმის, რომ ვიყავით დღეს ჩვენთან ერთად და უახლოეს მომავალში აუცილებლად გავაახლებთ ინფორმაციას. მამუკა მომლაძე, ტრანსპორტის საქალაქო სამსახურის ხელმძღვანელის მასპინძლობით საქმე ინდირის ეთერში. რეკლამის შემდეგ დაგებრუნდებით სულ რამდენიმე წუთში. გადაცემის სპონსორია ნოვა, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა, 12 წელი თქვენს გვერდით. ვაფლი უნდა იყოს ხრაშუნა. ბავშვებისთვის ჰაეროვანი, ახალგაზრდებისთვის მადი სახელმწიფო, შეყვარებულებისთვის მრავალფეროვანი. ახალი სიცოცხლისთვის ჯანსაღი და სანდო. გურმანებისთვის კი სრულყოფილი. ეს ბარამბოს ვაფლია. ვაფლის ფირფიტებში მოქცეული გემოთა მრავალფეროვანი ჰარმონი. ბარამბოს ვაფლი, ყოველთვის და ყველასთვის. არის რაღაცეები, რაც უსარგებლოა მაშინ, როცა ვიყენებთ არასწორად.
გამოიყენებისთვისაც არის შექმნილი. ამექსი შექმნილი გადახდებისთვის, შექმნილი ყოველდღიურობისთვის. კარტლის აგროსისტემების ისტორია 22 წლის წინ დაიწყო. ამ ხნის მანძილზე დავამუშავეთ 50,000-ზე მეტი სასოფლო-სამეურნეო მიწის ფართობი. 5,000 ჰექტარზე მოვაწყეთ წვეთოვანი სარწყავი სისტემა და მცენარეთა დაცვის საშუალებების, სასუქების, სათესლე მასალებისა და სარწყავი სისტემების მიმართულებით ლიდერ კომპანიად ჩამოვყალიბდით. კარტლისი, მათთვის, ვინც ცარიელ მინდვრებში ხედავს უსაზღვრო შესაძლებლობებს. დეველოპერული კომპანია 7 წლიანი გამოცდილებით საქართველოს მასშტაბით გთავაზობთ. კერძო და კომერციული ფართების მშენებლობას უმაღლესი ხარისხით, უმოკლეს დროში. საიმედო სახლი მშვიდი ცხოვრებისთვის. გაინტერესებთ ანალიტიკური ინფორმაცია ბიზნეს სექტორზე? ეძებთ კორპორატიულ და საცალო კლიენტებთან დაკავშირების გზებს. BAG მოგაწვდით საქართველოში მოქმედი კომპანიების შესახებ ინფორმაციის მუდმივად განახლებად მონაცემთა ბაზას. გახდით ხელმისაწვდომი პარტნიორი ათასობით ქართული და უცხოური ბიზნესისათვის. წარმატება დეტალებშია, დეტალები BAG-ში. ფოტოაპარატით ჩანაცვლებული ფუნჯები და მოლბერტი. რა და რატომ ხდება ფოტოგრაფისა და სამოქალაქო აქტივისტის ანა გოგუაძის ობიექტივში? ფოტოსერიის ხიბლი ალბათ არის იმაში, რომ რაღაცა იღბალი დამყვება ამ მოგზაურობის დროს. სულ სხვანაირი ჰამლეტი. შექსპირის უკვდავი პიესის კიდევ ერთი სასცენო სიცოცხლე. რა აღმოაჩინა მუდმივად სიახლეების მაძიებელმა რეჟისორმა გენიალური კლასიკოსის ნაწარმოებში. თანამედროვე ჰამლეტი გენერალურ რეპეტიციაზე ნახეთ გადაცემაში პირველამდე. ახალი თაობის აქციების კრეატივი, სამოქალაქო პოზიცია, მოჭარბებული ქართული იუმორით, ზოგჯერ უხამსი პირდაპირობითაც და ერთმნიშვნელოვნად შემოქმედებითი მიდგომით. პროფესიონალებთან ერთად ვსაუბრობთ თემაზე ყველაზე შემოქმედებითი აქციების ანატომია. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებით 2019 წლის იანვარ-მაისში სახელმწიფო სტრუქტურებში ქრთამის აღების ფაქტები წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 56.52%-ით გაიზარდა. უფრო კონკრეტულად, შინაგან საქმეთა სამინისტრო აღნიშნავს ამ სტატისტიკაში, რომ ამ წელს დანაშაულის 36, ხოლო 2018 წლის იანვარ-მაისში 23 ფაქტი დაფიქსირდა. ზოგადად, სამოხელეო დანაშაულის სტატისტიკა პირველ 5 თვეში ამ მიმდინარე წლისა გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით არის 12.78%-ით შემცირებული. თუ მიმდინარე წლის საანგარიშო პერიოდში სამოხელეო დანაშაული იყო 258 ფაქტით აღრიცხული, 2018 წლის ამავე პერიოდში მაჩვენებელი 284 შეადგენდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს სტატისტიკის მიხედვით 2019 წლის იანვარ-მაისში სამოხელეო დანაშაულის რეგისტრირებული ფაქტებიდან ყველაზე მეტი 127 შემთხვევა სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტებას ეხება. გარდა ამისა 2019 წლის იანვარ-მაისში 36 ქრთამის აღების, 38 სამსახურეობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების, 28 სამსახურეობრივი გულგრილობის, 14 სამსახურეობრივი სიყალბის და 5 ქრთამის მიცემის შემთხვევა დაფიქსირდა. სტომართან ერთად განვაგრძობთ თემაზე საუბარს ერეკლე ურუშაძე საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ანტიკორუფციული პროგრამების ხელმძღვანელი გვერდება პირდაპირ ეთერში. დიმამშვიდობთ მე რეკომენდაცია გადაცემის შემოგზავნებისთვის. ეს იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ბოლოს გამქვეყნებული სტატისტიკა. თქვენ ამთვის დასაწყისში ქონდათ კიდევ ანგარიში ამ მიმართულებით. ჯერ სტატისტიკაზე კითხავთ იმ მოკვლევის საფუძველს და იმ ინფორმაციის საფუძველს, რაც არც დიდი ხნის წინ დაამუშავეთ, რამდენად ინდობით ამ სტატისტიკას და რამდენად არის პრობლემური ის რიცხვები, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტრომ რიცხვებში გვაჩვენა ყოველ შემთხვევაში. არ გვაქვს არავითარი მიზეზი, რომ არ ვენდოთ, არ დაუჯეროთ შინაგან საქმეთა სამინისტროს. პრობლემურობას რაც შეეხება ქრთამის აღების ფაქტები, ზოგადად თქვა ამ სფეროში ვინც მუშაობს, იმ ორგანიზაციებს თუ მკვლევარებს შორის არის კონსენსუსი იმაზე, რომ საჯარო სერვისების სფეროში ქრთამი
ნაკლებად არის დღეს პრობლემა საქართველოში. ჩვენ გაზაფხულზე გამოკითხვაც ჩავატარეთ საჯარო სერვისების მომხმარებელთა შორის და იქ რაღაც 1%-ზე ნაკლები იყო იმ რესპონდენტების რიცხვი, რომლებიც ამბობდნენ, რომ მათთან მათი ოჯახის წევრებს ბოლო 12 თვის განმავლობაში მოსთხოვეს ქრთამი საჯარო სერვისების სანაცვლოდ. ამიტომ ეს პრობლემა დღეს ნაკლებად დგას და ისიც არ მგონია, რომ თქო 23-დან 36-მდე ზრდაც რამე პრინციპულ სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს. თან უნდა გვახსოვდეს ერთი რამ, რომ კრიმინალური სტატისტიკა ზოგადად არ არის მაინც და მაინც კარგი მეთოდი კორუფციის სიხშირის გაზომვის ქვეყანაში, იმიტომ რომ აქ 23-დან 36-მდე რომ გაიზარდა, ეს რას ნიშნავს, რომ ფაქტები გაიზარდა თუ უფრო მეტი გახსნეს, ხომ კორუფცია სხვა ტიპის დანაშაულია, ეს არ არის მაგალითად მკვლელობა, ხომ მკვლელობა ვერ დაემან მოხდა ფაქტი მკვლელობის, ადამიანი მოკლეს და ნუ ყველამ ვიცით, შეგვიძლია აღვიცხოთ ობიექტურად რამდენი მკვლელობა მოხდა წლის განმავლობაში. კორუფცია ეს არის დანაშაული, სადაც ხშირად ორივე მხარეს აქვს ინტერესი რომ დამალოს, შესაბამისად არ ვიცით, რეალურად არ ვიცით რამდენი მოხდა. ვიცით რომ 23 შემთხვევა გახსნა შარშან პოლიციამ და პროკურატურამ, თუ სამართალდამცავ მოუწყებმა და წელს გახსნეს 36. მაგრამ ეს მიუთითებს იმაზე, რომ მეტი მოხდა თუ უკეთესად იმუშავეს, ამის ინტერპრეტაციაც მეია. აღქმა და განცდა ამ ნაწილშიც ინდექსები ძირითადად აღქმის ნაწილს ითვლიან ხოლმე. ფლად ობიექტური შეიძლება იყოს ბევრი მიზეზის გამო, მაგრამ ანუ ესეც მოქმედებს საბოლოო ჯამში საერთო სიტუაციაზე, ხო? ობიექტური ერთი რაღაც უნივერსალური სრულყოფილი მეთოდი კორუფციის გაზომვის სამწუხაროდ არ არსებობს. შესაბამისად, ამიტომ ვიყენებთ სხვადასხვა მეთოდს ერთობლიობაში, კრიმინალურ სტატისტიკასაც უყურებთ, საზოგადოებრივ აზრის გამოკითხვებსაც უყურებთ, ფაქტების ანალიზებს უყურებთ და მოგეთ ბევრი სხვადასხვა ტიპის ინფორმაციის შეჯერებით ვიღებთ რაღაც სურათს იმასთან დაკავშირებით, თუ რა მდგომარეობა გვაქვს ქვეყანაში. თქვენს ანგარიშს და კვლევას რაც შეეხება, იქ რა ძირითადი მიგნებები იყო, იქ საუბარია რომ მიმდინარეობს თქო ანტიკორუფციული სისტემის განვითარება და შემდეგ რა ტიპის მიგნებები იყო, როგორია განწყობაც იყო იქ საზოგადოების და ჩვენი თავარი მიგნება, ნუ საზოგადოებრივი განწყობა ასეთი იყო, რომ ერთის მხრივ მოქალაქეებს უშუალოდ თქვა წვრილმანი კორუფცია ნაკლები პრობლემაა და მოქალაქეებს თუ აქვს შეხება, პირადი შეხება კორუფციასთან, ეს არის როგორც წესი ეგრეთ წოდებული წვრილმანი კორუფცია, ან კორუფცია საჯარო ქრთამის ფაქტები საჯარო სერვისებში, იმიტომ რომ ცხადია რომ მოქალაქეების უმრავლესობას ნაკლებად აქვს შეხება იმ სფეროებთან, სადაც კორუფციის უფრო კომპლექსური ფორმები არსებობს. არა მაგალითად ხა სახელმწიფო შესყიდვების პროცესში, ან პრივატიზაციის პროცესში და ასე შემდეგ მოქალაქეების უმრავლესობა არ მონაწილეობს, მათ მხოლოდ სხვა წყაროებიდან იღებენ ინფორმაციას ამის თაობაზე. უშუალო შეხებას არის წვრილმან კორუფციას რაც შეეხება, იქ მართლაც მოქალაქეების უმრავლესობა ამბობს, რომ მათ აბსოლუტურად ძალიან დიდი უმრავლესობა და 99% ამბობს, რომ ამასთან შეხება არ ქონია. თუმცა ბევრად დიდი რაოდენობა მოქალაქეების ამბობს, რომ მათი აზრით მაინც გავრცელებულია საქართველოში თანამდებობის პირების მიერ ამ თავიანთი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების ფაქტები, პირადი გამორჩენისთვის ბოროტად გამოყენების ფაქტები. და გარდა ამისა, რაც უფრო შემაშფოთებელია კიდევ, გამოკითხულთა ნახევარზე მეტი ფიქრობს, რომ ხელისუფლება ხელს აფარებს კორუფციაში ჩართულ პირებს, ანუ არიძიებს, ხელისუფლება არიძიებს სათანადოდ კორუფციის შემთხვევებს, მაშინ, როდესაც საქმე ეხება მაღალი თანამდებობის პირებს ან მმართველ პარტიასთან დაკავშირებულ გავლენიან ადამიანებს. ჩვენი ძირითადი მიგნებაც აი მეორე ანგარიშზე თუ კვლევაზე თუ ვისაუბრებთ, რომელიც თქვენ ახსენეთ, იყო ეს, რომ ერთის მხრივ ჩვენ სამართალდამცავ უწყებებს არავითარი პრობლემა არ აქვს პროფესიონალიზმის მხრივ ვერ ვიტყვით, რომ მათ უჭირთ კორუფციის შემთხვევების გამოძიება. ამიტომ, როდესაც საქმე ეხება თქვა დაბალი ან საშუალო დონის მოხელეების მიერ ქრთამის აღებას ან კორუფციაში სხვა ფორმით მონაწილეობას, ხდება უამრავი ასეთი ფაქტის გამოძიება, გახსნა ხდება და შემდეგ სასამართლოშიც ბევრი ასეთი განაჩენი გვინახავს. მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ გვაქვს არაერთი შემთხვევა და ჩვენი ქსიაც გვქონდა მთელი ამ შემთხვევების კი, როდესაც ჟურნალისტები საგამოძიებო ჟურნალისტიკის საშუალებით ან არასამთავრობო ორგანიზაციების კვლევების საშუალებით ჩვენ ვიგებთ ამა თუ იმ მაღალი თანამდებობის პირის, ან თქვა გავლენიანი ადამიანის შესაძლო მონაწილეობის შესახებ კორუფციაში და ასეთი ფაქტების გამოძიება საერთოდ არ ხდება. აქედან გამომდინარე ჩვენი მოსაზრება არის ასეთი, რომ რეალურად სამართალდამცავ უწყებებს შეუძლიათ კორუფციის გამოძიება და წარმატებით იძიებენ კორუფციას მაშინ, როდესაც მათ ამას ხელს არავინ არ უშლის ამაში, მაგრამ ისინი არ არიან საკმარისად დამოუკიდებელი და პროფესიონალური ავტონომია მათი თუ დამოუკიდებლობა არ არის სათანადოდ უზრუნველყოფილი, მმართველ პარტიას ხელისუფლებას შეუძლია ჩაერიოს
სამართალდამცავი უწყებების კი საქმიანობაში და შესაბამისად მათ უბრალოდ არის შემთხვევები, როდესაც მათ არ ეძლებათ საშუალება, რომ რეალურად გამოიძიონ კორუფციის სავარაუდო ფაქტი. პროფესიონალიზმი ახსენეთ და მეორე ეს არის გავლენები, რომელიც შეიძლება სუბიექტურ გავლენას ახდენდეს ინსტიტუტების დამოუკიდებლად ფუნქციონირებას, მაგრამ არის კიდევ ერთი, რომელიც ანტიკორუფციულ საქმიანობას და ევროკავშირთან თავსებადობის ნაწილს გულისხმობს. ამ შემთხვევაში საკანონმდებლო გაუმართლობასთან გვაქვს საქმე, დაგვიანებულ თქვათ საკანონმდებლო ცვლილებებთან გვაქვს საქმე, აქაც რეალურად სურვილთან რომ ეს იყოს გამართული, თუ რა პრობლემა გვაქვს აი იმისათვის, რომ ევროკავშირის მოთხოვნები იყოს დაკმაყოფილებული. ხო, თავარი პრობლემა არის მაინც უფრო პრაქტიკაში, ჩვენი კანონმდებლობა მეტნაკლებად შეესაბამება საუკეთესო საერთაშორისო სტანდარტებს თუ ავიღებთ ანტიკორუფციული პოლიტიკის კუთხეში, ჩვენი კანონმდებლობა შეიძლება ცალკეულ ხარვეზებზე ვისაუბროთ, მაგრამ მთლიანობაში კანონმდებლობა მეტნაკლებად შეესაბამება ამ სტანდარტებს. აქ უფრო პრობლემა არის, ისევ გავიმეორებ, დამოუკიდებლობის ნაკლებობა, ინსტიტუციური დამოუკიდებლობის ნაკლებობა. რაც თავის მხრივ გამომდინარეობს იქიდან, რომ ჩვენ გვაქვს ხელისუფლების ძალაუფლების კონცენტრაციის უკიდურესად მაღალი ხარისხი, გვაქვს პრაქტიკულად ერთპარტიული მმართველობა და როდესაც ერთ პოლიტიკურ პარტიას, რომელი პარტიაც არ უნდა იყოს ეს, აქვს პრაქტიკულად შეუზღუდავი ძალაუფლება და შეუზღუდავი გავლენა ყველა სახელმწიფო ინსტიტუტზე, ძნელად წარმოსადგენია, რომ ასეთ სისტემაში ამ პარტიასთან დაკავშირებული პირების ანგარიშვალდებულება იყოს სათანადოდ უზრუნველყოფილი. ამიტომ ჩვენ ორი რეკომენდაცია გვქონდა ძირითადი. ერთი ეს არის, რომ საქართველოს უნდა გაითვალისწინოს თქვათ ზოგიერთი სხვა პოსტკომუნისტური ქვეყნის გამოცდილება, რომლებმაც წარმატებას მიაღწიეს ამ სფეროში, ეს არის ლიტვა, ლატვია, პოლონეთი, სლოვენია და იფიქროს დამოუკიდებელი, ანუ ცალკე არსებული ანტიკორუფციული სააგენტოს შექმნაზე, რომელიც მაქსიმალურად დაცული იქნება გარეშე ჩარევისგან და სხვადასხვა მექანიზმები არსებობს, როგორ შეიძლება ეს იქნეს უზრუნველყოფილი. მეორე უფრო გრძელვადიან მიზნებზე თუ ავიღებთ, თუ დავიზრუნოთ იმაზე, რომ უფრო პლურალისტური პოლიტიკური სისტემა გქონდეს, სადაც ძალაუფლების კონცენტრაციის ხარისხი იქნება ნაკლები და საშუალება მიეცემა ჩვენ საჯარო სამსახურს, მათ შორის სამართალდამცავ უწყებებს, რომ დამოუკიდებლად იმუშაონ. გვექნება 2020-ში ალბათ. ხო, ნუ ჩვენ დავწერეთ ეს ანგარიში, სანამ ეს ამბები მოხდებოდა და სანამ პროპორციულ სისტემაზე გადასვლა გამოცხადდებოდა. საინტერესო ანგარიში არის ნამდვილად, რომელსაც დეტალურად ნებისმიერი გაეცნობა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ვებგვერდზე. ეს კი სტატისტიკა იყო, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტრომ განაახლა. მადლობა მინისტრ ვიყავ ჩვენთან ერთად. ერეკლე ულუშაძის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ანტიკორუფციული პროგრამების ხელმძღვანელის მასპინძლობით საქმე ინდირის მიწროს. მასთან ერთად ვდა დავასრულოთ დღევანდელი ეთერი. ხვალდილის ვალზე შევხვდებით ერთმანეთს. იქამდე საქმის კურსის ეთერები გელოდებოდა, რა თქმა უნდა, BMG-ზე მუდმივად განახლებადი ამბები ბიზნესსა და ეკონომიკაზე. ბედნიერ დღეს გისურვებთ. გადაცემის სპონსორია Nova.